ედისონ რისერჩის კვლევის შედეგების სანდოობა დატესტილია შემოწმებულია საერთაშორისო მასშტაბით და ქართულ რეალობაშიც. ედისონ რისერჩი ტელეკომპანია ფორმულას გარდა 2020 წელს საარჩევნო ეგზიტ პოლებს წამყვან ამერიკულ არხებს CNN-ს, NBC-სა და CBS მიაწოდებს. და ეს კვლევა ედისონ რისერჩმა თებერვალში ჩაატარა, რომელშიც მონაწილეობა მიიღო საქართველოს ყველა რეგიონში მცხოვრებმა 2000-მა ადამიანმა ოკუპირებული აფხაზეთისა და დე-ფაქტო სამხრეთ ოსეთის რეგიონის მოსახლეობის გარდა. არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლების მქონე რესპონდენტები შემთხვევითი შერჩევის პრინციპით აირჩნენ. კვლევა 95%-იანი სანდოობისაა, ხოლო შესაძლო ცდომილების ზღვარი 2%-ია. მაშასე როგორია საზოგადოებრივი განწყობები, პოლიტიკური რეიტინგები და ინსტიტუციებისადმი სანდოობა. დღეს რომ არჩევნები იყოს, რა შედეგს მიიღებდნენ პოლიტიკური სუბიექტები და რა ამოცანების გადაჭრას მოსთხოვდა მათ ამომრჩეველი, ანუ თქვენ. და პირველი კითხვა, როგორი მიმართულებით ვითარდება ქვეყანა? თავად ხედავთ, რომ პროცენტი ძალიან მაღალია, 73% გამოკითხულთა მიიჩნევს, რომ არასწორი მიმართულებით ვითარდება ეს ქვეყანა. ხოლო 27%-ს გონია, რომ ქვეყანა მიდის სწორი მიმართულებით. ეხლა ჩამოგეთხით სხვადასხვა ქვეყნებსა და გაერთიანებებს, გთხოვთ შეაფასოთ, როგორია თქვენი განწყობა თითოეულის მიმართ. პოზიტიურ განწყობებში ლიდერობს ევროკავშირი, ევროგაერთიანება 89% საქართველოს მოსახლეობის დადებითად არის განწყობილი ამ გაერთიანების მიმართ, უკრაინის მიმართ დადებით განწყობას 88% გამოხატავს ჩვენი მოსახლეობის, ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ 85%-იანი პოზიტიური განწყობა, ნატოს გაერთიანების მიმართ 84%-იანი და დიდი ბრიტანეთი 84%. და გავაგრძელოთ პოზიტიური განწყობა ისრაელის მიმართ გამოკითხულთა 72%-ს აქვს, მეზობელი აზერბაიჯანის მიმართ 65%-ს, მეზობელი სომხეთის მიმართ 62%-ს. თურქეთი 60%, ირანი 44%, აი რუსეთთან მიმართებაში კი აშკარად ნეგატიური განწყობა ჭარბობს სრულიად ობიექტურ მიზეზების გამო, 65% ჩვენი მოსახლეობის ნეგატიურად არის განწყობილი რუსეთის ფედერაციის მიმართ. და გადავდივართ შემდეგ კითხვაზე, ემხრობით თუ ეწინააღმდეგებით საქართველოს ნატოში გაწევრიანებას, ამ კითხვაზე სასიხარულოდ ძალიან მაღალი პროცენტი არის დადებითი, 85% ამბობს, რომ ემხრობა ნატოში გაწევრიანებას. რაც შეეხება ევროკავშირს, აქ კიდევ უფრო უკეთესი შედეგები გვაქვს. საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების მომხრეა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა, ფაქტობრივად მთლიანად სულ რაღაც 10%-ია, რომელსაც დიდად არ ესიამოვნებოდა საქართველოს ევროკავშირის ევრობა. და როგორ აფასებთ საქართველოს ახლანდელი მთავრობის ურთიერთობას რუსეთთან? წინა კითხვების ფონზე ძალიან საინტერესო კითხვაა, პასუხები ასე ჟღერს. 73% ნეგატიურად აფასებს ახლანდელი მთავრობის ურთიერთობას რუსეთთან, პოზიტიურად კი მხოლოდ 27%. გასათვალისწინებელია ეს მაშინ, როდესაც ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის ერთ-ერთი მთავარი მოლოდინი უკავშირდებოდა სწორედ რუსეთის ფედერაციასთან საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებულების გარკვევას და ეგრეთ წოდებულ ურთიერთობის დალაგებას. და ანაკლია, ისევ მივუბრუნდეთ საქართველოში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს. კითხვა ასე ჟღერდა, საქართველოს მთავრობამ ახლახანს გააუქმა ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან გაფორმებული ხელშეკრულება, რომელიც ანაკლიაში ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობას ითვალისწინებდა. თქვენი აზრით, სწორია თუ მცდარი საქართველოს მთავრობის ეს გადაწყვეტილება? და ეს გადაწყვეტილება მცდარია, მიიჩნევს 84% გამოკითხულთა, მხოლოდ 16%-ს გონია, რომ მთავრობამ სწორი გადაწყვეტილება მიიღო. საინტერესოა, როგორი არის სურვილი ჩვენი მოსახლეობის, ვის ისურვებდა მთავარ ინვესტორად ანაკლიის პორტის მშენებლობაში. ამერიკის შეერთებული შტატები ლიდერობს 64%-ით, ევროპის სახელმწიფოები 56%, დიდი ბრიტანეთი 19%, კანადა 12% და რუსეთიდანაც ისურვებდა ინვესტიციებს გამოკითხულთა 11%. და ინსტიტუტების სანდოობა ყველა კვლევაში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო. გადავდივართ ახალ ძალიან მნიშვნელოვან კლასტერზე, რომელიც ზოგადად ინსტიტუციებისადმი ნდობას უკავშირდება და ჩვენ ცოტა უფრო მოგვიანებით, როდესაც ამას განვიხილავთ ექსპერტებთან და სპეციალისტებთან ერთად, გვექნება შესაძლებლობა შევადაროთ წინა კვლევებს და ტენდენციებზე ვისაუბროთ. რასაკვირველია და ასევე შეიძლება შევადაროთ უკვე წინა კვლევას და წინა კვლევაშიც, რომელიც ედისონმა ჩაატარა, პირველ ადგილზე ამ გამოკითხვაში იყო ჯარი, ახლაც ჯარს შენარჩუნებული აქვს ლიდერობის პოზიცია. აღსანიშნავია, რომ მთელი წინა წლების განმავლობაში ეკლესია ლიდერობდა როგორც ინსტიტუტი და საზოგადოების განწყობა, ასე ვთქვათ, ჩემპიონი იყო სწორედ ეკლესია. ეკლესია უკვე მეორე ადგილზეა, შემდეგ მოდიან უნივერსიტეტები 68%-ით,
ძალიან საიმედო და პოზიტიური სიგნალია, რომ ქართული მედიის მიმართ ნდობა 67%-ია და ასევე ქართული პოლიციის მიმართ ნდობა 65%-იანი. ვაგრძელებთ სახალხო დამცველს ენდობა გამოკითხულთა 58%, ადგილობრივ ხელისუფლებას 51%, არასამთავრობო ორგანიზაციებს 49%, აი პრემიერ-მინისტრს 44% ენდობა და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ამ გვერდზე გახლავთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის ნდობის მაჩვენებელი, რომელიც 41%-ია. დანარჩენი პროცენტი არ ენდობა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. ეს მნიშვნელოვანი მაჩვენებელია იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ საარჩევნო წელში ვართ და ბუნებრივია საარჩევნო ადმინისტრაციების ნდობა უნდა იყოს უფრო მაღალი. ქართული ბანკებისადმი ნდობა მოსახლეობის 41%-ს არ აღემატება, სასამართლოების და ზოგადად მართლმსაჯულების მიმართ როგორ ჩანს ნდობა კიდევ უფრო მეტად დაქვეითდა, კონკრეტულად სასამართლოები 41%, პროკურატურა მხოლოდ 39%, ანუ 61% არ ენდობა მის საქმიანობას. და მთავრობის კაბინეტი, როგორც ასე ვთქვათ, კოლეგიალური აღმასრულებელი ორგანოსი, მხოლოდ 38% არის ნდობა გამოკითხულების. და კიდევ ერთი საინტერესო მაჩვენებელი საპარლამენტო ქვეყანაში, საქართველოში, საქართველოს პარლამენტს არ ენდობა 64%, მით უმეტეს არჩევნების წელს. პოლიტიკურ პარტიებს არ ენდობა 65%, საქართველოს პრეზიდენტს კი რეკორდული მაჩვენებელი აქვს ნეგატივში, არ ენდობა 71%. აქ საინტერესოა, რომ შევადაროთ ქალბატონი სალობე ზურაბიშვილის მიმართ ნდობის და დამოკიდებულების მაჩვენებელი სულ რაღაც რამდენიმე თვის წინანდელ კვლევას. ზევით თქვენ უყურებთ ედისონ რისერჩის კვლევის შედეგს, სადაც 30% მისდამი პოზიტიურად იყო განწყობილი და მხოლოდ 70 ნეგატიურად. ამჯერად უკვე აი თებერვლის ბოლოს ჩატარებული კვლევის შედეგად საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის მიმართ თავის ნეგატიურ განწყობას გამოხატავს მოსახლეობის 77%. რაც ნამდვილად საგანგაშო მაჩვენებელია. და გადავდივართ ახლა ორი პერიოდის შეფასებაზე, კითხვა ასე იყო დასმული კვლევაში, როგორ შეაფასებდით 2004-2012 წლების პერიოდს საქართველოს განვითარებისთვის. პოზიტიურად პასუხობს 74%, 26% მიიჩნევს, რომ ნეგატიური იყო ეს პერიოდი საქართველოს განვითარებისთვის. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესოა შედარება 2012 წლიდან დღემდე ქვეყნის განვითარების დინამიკასთან და გესთან დაკავშირებით. ამ მხრივ ჩვენ ვხედავთ, რომ ეს მაჩვენებელი უფრო ნეგატიურია და 57%-ია გამოკითხული მოსახლეობის, ვისაც არ მოწონს განვითარების ის ტემპები და გეზი, რომელიც აქვს საქართველოს მთავრობას 2012 წლიდან დღემდე, მხოლოდ 43% იწონებს და შედარებით კიდევ ერთხელ ვამბობ 2004-დან 12 წლამდე ქვეყნის განვითარების დინამიკისა, სადაც 74% მოსახლეობის ამ პერიოდს საკმაოდ დადებითად აფასებს. გიორგი, აი შედარებისთვის, რომ ვთქვათ, ეს არის ორი პერიოდი, 9 წლიანი და 8 წლიანი, შეიძლება ასე ითქვას, ანუ ვარდების რევოლუციის შემდგომი პერიოდი და ქართული ოცნების ხელისუფლების შემოსვლიდან შემდგომი პერიოდი, ხო? და აი ლურჯად არის პრინციპში 2%, რომელსაც შორისაც ძალიან დიდია სხვაობა. პირველად დავფიქრდი ახლა ამ პერიოდებზე მე პირადად ასე, ალბათ პოლიტიკური პარტიებისთვისაც და საზოგადოებისთვისაც ეს რაღაცნაირად რა თქმა უნდა და დამაფიქრებელი სლაიდია. გადავდივართ პოლიტიკურ რეიტინგებზე, ეს არის ამ კვლევის ის ნაწილი, რომელიც თავისთავად ცხადია განსაკუთრებული ინტერესი იწვევს, რადგან ჩვენ შევედით უკვე საარჩევნო წელში, იმის გათვალისწინებით, რომ გუშინ მნიშვნელოვან შეთანხმებას მოეწერა ხელი ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის, ფაქტობრივად ჩვენ დღეს ვნახავთ, როგორია სასტარტო პირობები, სასტარტო მოცემულობა პოლიტიკური სუბიექტებისათვის. დავიწყოთ, ქართული ოცნება, მმართველი პოლიტიკური ძალა დღესდღეობით 16%-იანი მხარდაჭერით სარგებლობს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ოპოზიციურ პოლიტიკურ ფლანგზე ყველაზე, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებით ძლიერი ორგანიზაცია 23%-იანი მხარდაჭერით სარგებლობს. ევროპული საქართველო მისდამი კეთილგანწყობას გამოხატავს 32%, ლეიბორისტული პარტიის მიმართ პოზიტიური განწყობა აქვს 30%-ს, ხოლო პატრიოტთა ალიანსის მიმართ 24%-ს. ვაგრძელებთ სამოქალაქო მოძრაობის მიმართ ალეკო ელისაშვილის მოძრაობაა, ეს 31%-ია პოზიტიურად განწყობილი. გიორგი ვაშაძის ახალი საქართველოსთვის პოზიტიურად 33%-ია განწყობილი, გირჩის 13%-ია მის მიმართ პოზიტიურად განწყობილი და ახლად შექმნილი ლელო პოლიტიკურ ასპარეზზე შეიძლება ითქვას ახალი პოლიტიკური ორგანიზაცია, მისი პოზიტიური მაჩვენებელი 25%-ია და ნინო ბურჯანაძის დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველო პოზიტიური 22%. გრძელდება ეს კლასტერი, როგორია თქვენი დამოკიდებულება პარტიების მიმართ თავისუფალი საქართველო,
კახაკუკავას ლიდერობით 18%, სამართლიანობისთვის ქალბატონი ეკა ბესელიას ხელმძღვანელობით 5%-ის პოზიტიური განწყობას ფლობს, ირაკლი ოქრუაშვილის გამარჯვებული საქართველო 19%-იანი პოზიტიური განწყობით გამოირჩევა და რესპუბლიკური პარტია 18%-ით. და რამდენად სავარაუდოა, რომ მონაწილეობას მიიღებთ ამ არჩევნებში, ეს არის კითხვა, რომელზე პასუხიც ყველას აინტერესებს, რაც იმის დასტურია, როგორ ფიქრობს ხალხი, რამდენად მაღალი იქნება აქტივობა ამ არჩევნებზე. კითხვაზე მიიღებთ თუ არა მონაწილეობას ამ არჩევნებში, 89% ამბობს, რომ დიახ. რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მოსახლეობის მზაობა საკმარისზე დიდიას იმის მოლოდინის გათვალისწინებით, რომ ჩვენ წინ გველის მნიშვნელოვანი საპარლამენტო არჩევნები. საპარლამენტო არჩევნები დღეს რომ ჩატარდეს, ვის მიცემდით ხმას, გადავედით მართლაც ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილზე ამ გამოკითხვის პარტიულ რეიტინგებზე, ასე რომ დავარქვათ. ქართული ოცნების მაჩვენებელი არის 29%, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 17%, 6% ევროპული საქართველოს სასარგებლოდ, 4% ლეიბორისტული პარტია და პატრიოტთა ალიანსი ასევე 4%. და ლელო 3%, სამოქალაქო მოძრაობა 2%, ახალი საქართველოსთვის დემოკრატიული მოძრაობა ასევე 2%, გირჩი 1%. თავისუფალი საქართველო სამართლიანობისთვის გამარჯვებული საქართველო 1%-ის ფარგლებში არიან. აქ მნიშვნელოვანი აღინიშნოს ის, რომ გუშინდელი შეთანხმების რეალიზების პირობებში ჩვენ გვექნება 1%-იანი ბარიერი მომავალი საპარლამენტო არჩევნებისთვის, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა ამ პოლიტიკურ პარტიას აქვს ძალიან სერიოზული შანსი, თუნდაც 1 ან 2 დეპუტატი გაიყვანოს საქართველოს პარლამენტში. და ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ამ რეიტინგისა ეს არის გადაუწყვეტელთა რაოდენობა, როგორც ხედავთ, რაოდენობა 28%, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ამომრჩეველთა 1/13-ზე მეტი ჯერ კიდევ არ არის ჩამოყალიბებული თუ ვის უბოძებს თავის ერთადერთ ინდივიდუალურ დამოუკიდებელ ხმას. მაღალია 28%. ბატონო, და წავიდე ცოტა წინ და ედისონ რისერჩმა გამოიყენა ეგრეთ წოდებული ალოკაციის მეთოდი, შეწონილი ხმების შეწონვის მეთოდი, რომელიც გულისხმობს კითხვაზე პასუხის არ მქონე ან პასუხის სურვილის არ გამცემი ადამიანების გარეშე დაჯამებას, მონაცემების, რომელიც რა თქმა უნდა ამ კონკრეტული მონაკვეთისთვის ძალიან პირობითი მონაცემია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის საარჩევნო სტრატეგიის დამგეგმავებისათვის და ამ შემთხვევაში, ანუ ალოკაციის პირობებში, ქართული ოცნება მიიღებდა 39% საარჩევნო ხმებისა, 23%-ს მიიღებდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, 8%-ს ევროპული საქართველო, ლეიბორისტული პარტია და პატრიოტთა ალიანსი 6%-ს გაინაწილებდნენ. ლელო მიიღებდა 5%-ს, სამოქალაქო მოძრაობა 3%-ს, ახალი საქართველოსთვის დემოკრატიული მოძრაობა 2%-ს, გირჩი ასევე 2%-ს. და თავისუფალი საქართველო კახაკუკავას ბესელიას სამართლიანობისათვის და ირაკლი ოქრუაშვილის გამარჯვებული საქართველო ასევე 1%-ის ფარგლებში იქნებოდა. ვიმეორებ, რომ ყველა ამ პარტიას აბსოლუტურად რეალური შანსი აქვს შეთანხმების მიხედვით 1%-იანი ბარიერის პირობებში საქართველოს პარლამენტში იყოს წარმოდგენილი. და ძალიან მნიშვნელოვანი სლაიდი ახლა, კითხვა ასე ჟღერს, მოდით წარმოვიდგინოთ ასეთი სცენარი, დღეს რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, რომელ პოლიტიკურ პარტიას ან პარტიათა ბლოკს მისცემდით ხმას. 53% ხედავთ, რომ ყველა ძირითადი ოპოზიციური პარტიის გაერთიანებას მისცემდა ხმას, ქართული ოცნება 40%-ს, პატრიოტთა ალიანსსა და სხვებს 7%-ს. ნუ ჩვენ შეგვიძლია ამ მონაცემების შემხედვარე აბსოლუტურად თამამად და მკაფიო ვთქვათ, რომ დემოკრატიული ოპოზიციის ერთიანობის შემთხვევაში ალბათობა იმისა, რომ დემოკრატიული ოპოზიცია კოორდინირებისა და ხმების კონსოლიდაციის მიღების შემთხვევაში, მათ შორის მაჟორიტარულ ოლქებშიც მიიღებს წარმატებას, საკმაოდ ნათელი არის, ეს არის მკაფიო შანსი ოპოზიციის სხვადასხვა სუბიექტებისათვის, რათა ნათლად დაინახონ, თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს მათ შორის მათივე ამომრჩევლისთვის, მათ ერთიან პოლიტიკას. აი ამ პოლიტიკის დასაგეგმად მათ ასევე გამოადგებათ ამ კითხვაზე პასუხები, გიორგი, აი საპარლამენტო არჩევნებზე თქვენ საარჩევნო ოლქში თუ თქვენი რჩეული პარტიის მიერ მხარდაჭერილი სხვა ოპოზიციური კანდიდატი იყრის კენჭს, მისცემთ თუ არა მას ხმას ქართული ოცნების დასამარცხებლად. და აქ პასუხებს თუ დააკვირდებით, აუცილებლად მისცემს ხმას 49%, ანუ გამოკითხულთა თითქმის ნახევარი, ალბათ მისცემს ხმას 33%, ალბათ არ მისცემს ხმას 8%, დანამდვილებით არ მისცემს ხმას 10%. ამ პირველი და მეორე მონაცემის შეწონვის შემთხვევაში დიდი ალბათობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ოპოზიციას, დემოკრატიული ოპოზიციის ერთ კანდიდატს გაერთიანებას აქვს
გადამწყვეტი შანსი მოიგოს მაჟორიტარული არჩევნები ოპოზიციის მხრიდან. და როგორია ბიძინა ივანიშვილის პერსონალური რეიტინგები მისი მმართველობის 8 წლის თავზე, როგორ შეაფასებდით ბიძინა ივანიშვილის როლს დღეს ქართულ პოლიტიკაში? პოზიტიურად მას მხოლოდ 37% აფასებს, ნეგატიურად კი აფასებს 63%. და ემხრობი თუ ეწინააღმდეგებით ბიძინა ივანიშვილის დაბრუნებას საქართველოს პრემიერ-მინისტრის პოზიციაზე, წინააღმდეგობას უარყოფით პოზიციას გამოხატავს გამოკითხულთა 71% და პრემიერ-მინისტრის სავარძელში კვლავ ბატონი ივანიშვილის ხილვას ისურვებდა მხოლოდ 29%. და ამის შემდეგ სიმბოლურია კითხვა, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის, რომ ცხოვრობდეთ ქვეყანაში, რომელიც დემოკრატიულად იმართება. პასუხები ჩემთვის პირადად ძალიან სასიამოვნოა, ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ დემოკრატიულ ქვეყანაში ცხოვრება 79%-ისთვის, მეტნაკლებად მნიშვნელოვანია 20%-ისთვის და მეტნაკლებად უმნიშვნელო მხოლოდ 1%-ისთვის. და ამ განწყობის გათვალისწინებით როგორ აფასებს მოსახლეობა ხალხი იმ ვითარებას, რომელიც არის საქართველოში დემოკრატიის თვალსაზრისით, სავსები დემოკრატიულად იმართება ქვეყანა, ასე ფიქრობს მხოლოდ 8%, მეტნაკლებად დემოკრატიულად 42%, მეტნაკლებად არადემოკრატიულად 26% და აბსოლუტურად არადემოკრატიულად 24%. ეს საკმაოდ საგანგაშო ციფრებია, რამდენადაც ფაქტობრივად ქვეყნის არადემოკრატიული მართვის განცდა აქვს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის თითქმის ნახევარს. და თქვენი აზრით, რამდენად პატივსცემენ ადამიანის უფლებებს საქართველოში და აქაც ციფრები ბევრ ამას ამბობს, არ სცემენ საკმარის პატივს, მიაჩნია 65%, ანუ ამდენ პროცენტს მიაჩნია, რომ ამ ქვეყანაში ადამიანის უფლებები სათანადოდ დაცული არ არის. და კიდევ ერთი საინტერესო კვლევის შედეგი, რომელიც უკავშირდება თბილისის მერის 3 წლიან ხელახალ პატიმრობას, მესამეჯერ ციხეში მის შებრუნებას. იცის თუ არა მოსახლეობამ საერთოდ ამ გადაწყვეტილების შესახებ უზენაეს სასამართლოს იცის, 95% არის კაფეოდ ინფორმირებული ამის თაობაზე. იცით თუ არა, რომ საქართველოს უზენაეს სასამართლო მიიღო ეს გადაწყვეტილება, როგორც თქვით, თითქმის 100%-იანად არის ინფორმირებული, ხოლო თქვენის აზრით ეს გადაწყვეტილება სამართლიანია თუ უსამართლო, ამაზე 61%-ს გამოკითხულებისა კაფეოდ ნეგატიური პოზიცია აქვს და მიაჩნია, რომ ეს გადაწყვეტილება იყო უსამართლო. და ამ მოვლენებმა საქართველოში კანონის უზენაესობის რწმენა გაგიღრმავათ თუ პირიქით კანონის უზენაესობის ნაკლებად გჯერათ? ამაზე პასუხი გახლავთ, რომ კანონის უზენაესობის ნაკლებად სჯერა 74%-ს, ანუ მას ეს რწმენა შეერყა, კანონის უზენაესობის რწმენა გაუღრმავდა მხოლოდ 26%-ს. სოფო, ჩვენ შეგვიძლია ნაწილობრივ განმაზოგადოთ კიდეც გიგი უგულავასთან დაკავშირებული გადაწყვეტილებისა და მართლმსაჯულებისადმი დამოკიდებულება ნეგატიური მოსახლეობის, ზოგადად პოლიტიკური მოტივით დაპატიმრებულ ადამიანებზე. ეს მეტყველებს სწორედ იმაზე, რომ გადაწყვეტილება, რომელიც გუშინდელი შეთანხმების შედეგია და უკავშირდება ამ ადამიანების სხვადასხვა ფორმით განთავისუფლება საპატიმროდან, იყო აბსოლუტურად დროული და მათ შორის ეს შედიოდა საქართველოს ხელისუფლების ინტერესებშიც, რამდენადაც მოსახლეობის აბსოლუტური უმეტესობა ამ ტიპის გადაწყვეტილებებს მართლმსაჯულების ავტორიტეტის შემარყეველ გადაწყვეტილებებად მიიჩნევდა. და აი ასეთი იყო დღევანდელი კვლევის შედეგები, ედისონ რისერჩის მეორე კვლევა, რომელიც ფორმულას დაკვეთით ძალიან ავტორიტეტულმა კვლევითმა ორგანიზაციამ ჩაატარა, ჩვენ კი ის თქვენამდე მოვიტანეთ. ეს კვლევა შეგახსენებთ, რომ ამ თებერვლის ბოლოს ჩატარდა, კიდევ უფრო მეტ დეტალს მოვისმენთ კვლევის ხელმძღვანელისაგანაც და დღეს საღამო ჩვენი სტუმრები იქნებიან პოლიტიკური ლიდერები, პოლიტიკური კომენტატორები, მკვლევარები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რადგან ჩვენს ამოცანას წარმოადგენს გუშინდელი შეთანხმების მიღწეული კონსენსუსის ფონზე, კონტექსტში განვიხილოთ ამ კვლევის შედეგები და ვისაუბროთ ერთად და ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორი იქნება ეს საარჩევნო კამპანია, როგორი გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს, როგორც ხელისუფლებამ, ასევე პოლიტიკურმა ოპოზიციამ საიმისოთ, რომ მათ მიზნებს მიაღწიოს და თქვენი, ანუ ამომრჩევლის ინტერესები დააკმაყოფილოს. ასე რომ არ გადართოთ, დაგველოდეთ სულ რამდენიმე წუთში ჩვენ დავბრუნდებით. სიმშვიდე, სტაბილურობა და დემოკრატია ჩვენი საერთო მიზანია. განაცხადა სალომე ზურაბიშვილმა შეთანხმებაზე, რომელსაც ამ შეთანხმებისთვის არც ერთ ეტაპზე არაფერი არ გაუკეთებია. ექორდეისადია ჩვენი სტუმარი, მწერალი, მუსიკოსი, არტისტი, კიდევ არის და კარატისტი ხარ? მართლა დადიოდი? მან ბევრ სპორტში დავდიოდი. აბა, საყვარელი სურვაში. სურვაზე? ალი რო არ იყო. იქ დადიოდი?
თითქმის ყოველდღე მიშამ შულდაძესთან ერთად. დღეს 23 საათზე ფორმულაზე. 10 მარტს დილა ფორმულაზე ნახავთ. დაღლილობა, მოთენთილობა, უმადობა, თავის ტკივილი თუ წნევის ცვალებადობა. ეს ის სიმპტომებია, რომელიც ხშირად სეზონის შეცვლას ახასიათებს. რა გავითვალისწინოთ და როგორ მოვამზადოთ ორგანიზმი გაზაფხულისთვის? ალერგოლოგ, იმუნოლოგი ბიძინა კულუმბეგოვი გვირჩევს. მარიკო ებრალიძის მიერ მომზადებული ფრანგული კერძი კრემ სიუზეტი ფორთოხლით. ჩვენ სამზარეულოში ნახავთ, როგორ მოირგო მომღერალმა სუშეფის ამპლუა. უფი პოპულარული რბილი ავეჯი, რომელიც უკვე ნებისმიერ სივრცეში შეიძლება შეგხვდეთ. განსაკუთრებით კომფორტულია ღია ცის ქვეშ, თანაც თუ გრილს აღამოს გათხოვთ. გაიცანით ქართული სტარტაპი ხუნღულა ჩვენი გადაცემიდან. ინგლისური ენის ყველაზე მოთხოვნადი 2 საერთაშორისო სერტიფიკატი, TOEFL და IELTS-ი. როგორ უნდა მოვემზადოთ და სად ჩავაბაროთ? ყველაფერი, რაც საზღვარგარეთ სწავლის გასაგრძელებლად არის აუცილებელი. თუ კითხვა გიყვართ სულაკაურის გამომცემლობა თავად მოვა თქვენთან. ასე რომ არ გაგიკვირდეთ თბილისის ქუჩებში სხვადასხვა გამოცემით დატვირთული სამარშრუტო ტაქსი თუ შეგხვდებათ. წიგნის მოძრავ მაღაზიაზე ხვალ დილით მოგიყვებით. ვახტანგისეული სახარების 21 ეგზემპლარი და რამდენიმე ათასი სხვა უნიკალური გამოცემა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკა რარიტეტული წიგნების კოლექციით ამაყობს. იშვიათი გამოცემების რესტავრაციის პროცესს ანი მარღანია დაესწრო. ნახეთ მსოფლიო და ქართული სიახლეები ხვალ დილის 8:30-დან დილა ფორმულაზე. საღამო მშვიდობისა, ჩვენ ვაგრძელებთ ფორმულას ეთერში საგანგებო თქვენთვის მუშაობას. გიორგი თარგამაძე და მე სოფო ზურაბიანი ისე ვაგრძელებთ უკვე ედისონ რისერჩის მოსმენილი კვლევების შეჯამებას და განხილვას პოლიტიკური პარტიის ლიდერებთან თუ ანალიტიკოსებთან. ჩვენ საკმაოდ საინტერესო მონაცემთა ბაზა ვიხილეთ. ვეცადეთ ორ-ორიოდე სიტყვით მცირე კომენტარებიც დაგვერთონ, მაგრამ ბუნებრივია ამისთვის ცალკე ეთერი გვაქვს განკუთვნილი და დღეს ამ თვალსაზრისით საინტერესო სტუმრიანობა გვექნება ჩვენს ახალ სტუდიაში, ფორმულას ახალ სტუდიაში. პირველ რიგში უმასპინძლებთ ნიკა მელიას, ნაციონალური მოძრაობის ლიდერს, შემდეგ ჩვენი სტუმარი იქნება დავით ბაქრაძე, ლელოდან ბადრი ჯაფარიძე, გიორგი ვაშაძე, გია ხუხაშვილი, გია ნოდია, ნოდარ ხარშილაძე, ექსპერტები, ასევე ჩვენთან ერთად გაანალიზებენ ამ შედეგებს და ისაუბრებენ როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის საარჩევნო სტრატეგიაზე, განსაკუთრებით გუშინ მიღწეული შეთანხმების კონტექსტში. ასევე საინტერესოა ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციების ლიდერების მოსაზრებები ამ კვლევის შედეგებთან დაკავშირებით და არჩევნებთან დაკავშირებით და თავად ამ არჩევნების ორგანიზატორი, კომპანია ფორმულას გენერალური დირექტორი, კვლევების ორგანიზატორი დამკვეთი ჩვენი ტელეკომპანიის გენერალური დირექტორი ზუკა ხუმბარიძე და ასევე ნინო ჯაფარიძე, ედისონ რისერჩის ვიცე-პრეზიდენტი და მიშამ შულდაძე შემოგვიერთებიან ნოდნა მოგვიანებით კვლავ ვისაუბრებთ ამ კვლევების შედეგებს. მივსალმოთ ჩვენ სტუმარს. დიდი მადლობა და გილოცავთ. არაჩვეულებრივი სტუდია. მე პირადად პირველად ვარ ესეთ რაც განსხვავებულ სტუდიაში და პატივი მხვდავ, როგორც ვატყობ, წილად რო ყოფილიყო პირველი სტუმარი, ხო მე მგონი? მე ხარ ჩვენი თოქ-შოუს შეგვიძლია ვთქვათ, პირველი სტუმარი. ფეხად იხარ ნიკას. გაოცებული ბავშვები ვიყურები და ასე რომ თქვენ ფეხზე ბევრი რამ იქნება დამოკიდებული თუმცა ხელზე მე მგონი ჯერ კიდევ სამაჯური დადიხარ და სხვა შორის პირველი კითხვა რაც მინდა დაგისვა, ამ შეთანხმების შედეგად ეს სამაჯური არ დადგა დრო რომ მოგიხსნას? დიახ, ვაპირებთ რომ შუაღობით მიმართოთ მორიგ ჯერზე სასამართლოს და ნახოთ რა პასუხს გავცემენ. სამაჯურში როგორც ასეთში არ მაქვს პრობლემა იმდენად შევეგუე. პრობლემა არის შეზღუდვები, რომელიც მაქვს დაწესებული მაგალითისთვის
მე სიტყვის უფლების, ანუ ჩამორთმეული მაქვს საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილას სიტყვის თქმის უფლება. ანუ ხვალ და ზეგ მე თუ მაჟორიტარულ კანდიდატად წარმადგენენ, ამ ხელა პარადოქსია. მე მიკროფონთან მისვლის უფლება არ მაქვს, სასამართლო გადაწყვეტილებით და იმედია ამ შეზღუდვას მოვიხსნია. ანუ თქვენ გარეთ ხართ, მაგრამ მაინც შეზღუდული უფლებებით პოლიტიკური აქტივობა ფაქტობრივად მაჟორიტარის პირობებში. მე თქვენთან აქ რომ მოვიდოდი პროკურატურა ჩავაყენე საქმის კურსში, უთხარი რომ მივდივარ ტელეკომპანია ფორმულაში და ასე გადავადგილდები. როდის უნდა მიმართოთ სასამართლოს ნიკა? უახლოეს დღეებში და ვნახოთ და იქ რეალურად გამოჩნდება, ანუ შეთანხმება უწერია ახსულება თუ არ უწერია. ამ ნაწილში, ჩემ ნაწილში. ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ამ შეთანხმების კონტექსტში შინაარს. თქვენ ალბათ გქონდათ საშუალება მოგისმინათ და გენახათ ფორმულას ეთერში ედისონ რისერჩის კვლევის შედეგები. ძალიან საინტერესო სურათი დაიდო, გარკვეული დინამიკა შეგვიძლია შევაფასოთ წინა კვლევებთან და პარალელურად აირაის NDA-ის და სხვა კვლევებთან კონტექსტში. რა სიტყოდით, რა არის თქვენი მთავარი მიგნებები აი ამ კვლევის შედეგებთან? რა არის, არ ვიქნები ორიგინალური და ყოველთვის ვცდილობ, როდესაც ვეცნობი მსგავს კვლევებს, პირველ რიგში ყურადღება მივაქციო არაპოლიტიკურ რეიტინგებს, რომელიც ცვლადია და დროთა განმავლობაში თვითონ შეიცვალოს. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემთვის აი ორი სლაიდი, ერთი რომელიც ეხება როგორ უყურებენ ქვეყნის განვითარებას, ქვეყნის მოსახლეობა და იქ არის ხელისუფლებისთვის საგანგაშო ვითარება, პროცენტული მაჩვენებელი. 73% მიიჩნევს, რომ ქვეყანა არასწორად უარყოფითად არის, დიახაც განწყობილი და ბევრ რამეზე მეტყველებს, რომელიც საბოლოო ჯამში აისახება ხელისუფლებისთვის უარყოფითად, ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში და მეორე სლაიდი შეფასება პერიოდების, ანუ თითქმის 1-9 წელიწადი რო არის შედარებული, თითქმის უკვე, არა, 1-9 წელიწადი სრული, თითქმის მეორე 9 წელთან, სადაც ასევე მკვეთრად უარყოფითად აფასებს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი არსებულ ხელისუფლების დროს უკვე 8 წელიწადს. ამიტომ მიმაჩნია, რომ ეს არის ის მონაცემები, რომელიც ჩვენ გვაფიქრებიებს, რომ ხელისუფლებისადმი ნდობა არის მნიშვნელოვნად შემცირებული სამწუხაროდ მათ და რა თქმა უნდა, ხა ოპოზიციას აქვს ძალიან ბევრი სამუშაო. აი სამუშაოს ნაწილში ნიკა, აქ არის კიდე ორი სლაიდი, თქვენ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით, როგორ უნდა იმუშაოთ, რომ ხალხის დაკვეთას უპასუხოთ, იგივე მაჟორიტარებთან დაკავშირებით არის ესეთი ასეთი სლაიდი და პირდაპირ ცალსახაა პასუხები, რომ ამომრჩეველი ის ადამიანები, ვინც აქ გამოკითხულები არიან, ამბობენ, რომ მაჟორიტარებში თქვენ უნდა ითანამშრომლოთ. აუცილებლად და მე ვფიქრობ, თითქმის ყველა ოპოზიციური პარტია თუ რაიმე სიურპრიზი არ დახვდა წინ, უკვე მზად არის, რომ აი ამ 30 მაჟორიტარულ ოლქში, უმრავლეს ოლქებში მაინც შეთანხმებით ვიყოთ წარდგენილები, რაც გულისხმობს შემდეგ მოცემულობას. აი პირობითად ვამბობ, თუ კი ერთ კონკრეტულ ოლქში იქნება კანდიდატი ოპოზიციური ერთი პარტიიდან ბატონი დათო ბაქრაძე თავისი პარტიიდან, ჩვენ ნაციონალურ მოძრაობამ იმ ოლქში კანდიდატი არ უნდა დავაყენოთ, ასევე ლეიბორისტული პარტია, სადაც იქნება ბატონი შალვა-ნათელაშვილი, იქ არ უნდა შეუშალოთ ხელი ერთმანეთს და ასეთ შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ და თქვენი კვლევაც ადასტურებს, რომ პირველ ტურში არის მოგებადი. ანუ თუ კი იქნება კონსენსუსის საფუძველზე შერჩეული ოპოზიციის მიერ ერთი კანდიდატი ერთ საკითხულ მაჟორიტარულ ოლქში, ხელისუფლება დამარცხება პირველივე ტურში და მე ვფიქრობ, ამაზე არის კიდევ უფრო მეტი სამუშაო, რაც შეიძლება მალე შეთანხმება შედგეს და მე რასაც ვაკვირდები ხა ოპოზიციურ სპექტრში, ყველას აქვს ამისი მზადყოფნა, ბუნებრივია, იქ არის. ბადრო? ყველას? ამ წუთის მდგომარეობით ყველათვის ცნობიერებს, რომ ეს არის აუცილებელი თუ გამარჯვებაზე ვფიქრობ. პირდაპირ გეტყვით და სხვაზე რო არ ვისაუბროთ. თუ ნაციონალური მოძრაობა იტყვის უარს საერთო მაჟორიტარულ ოლქებში საერთო კანდიდატებზე შეთანხმებით წარდგენაზე, თქვენ ლეგიტიმური კითხვა უნდა დამისვათ, ესე იგი არ გვინდა ჩვენ ბიზინა ივანიშვილის დამარცხება და მზად ვართ რომ ოპოზიციურ კანდიდატებს წავართვათ ხმა? რა თქმა უნდა, სწორი იქნება და ძალიან უხერხულ მდგომარეობაში ჩავარდებოდი. სწორედ ამ კითხვას დაგისვა და სხვა ფორმით, აი, რო დავაკვირდეთ, იქ მოცემული იყო პარტიული რეიტინგებიც. პირველ ეტაპზე გამოკითხვაში პარტიული რეიტინგებით ჩანს, რომ ეს ჯერჯერობით არის არასრულყოფილი სურათი, ბუნებრივია, 29%-ს გამოკითხულები ჯერ საკუთარი სიმპათია არ ჩამოუყალიბებია, თავისი არჩევანი არ აქვს, ანუ
1/3 თითქმის ჯერ გადაუწყვეტელი არის და საინტერესოა საიწავა, აი მათთან სამუშაო გაქვთ ყოველას რა თქმა უნდა, მაგრამ ეგრეთ წოდებული ალოკაციის, ანუ შეწონილი ხმების პრინციპით, რომელიც არ არის ზუსტი, მაგრამ სახელმძღვანელოდ მაინც საინტერესო არის, ქართულ ოცნებას საკმაოდ მაღალი პარტიული რეიტინგი უფიქსირდება დაახლოებით 38%-ია. ამით იმის თქმა მინდა, რომ მაჟორიტარულ ოლქებში ყველგან ქართულ ოცნებას აქვს შანსი, რომ მისი კანდიდატი გავიდეს პირველ ადგილზე, შეიძლება ვერ გაიმარჯვოს, მაგრამ პირველ ადგილზე შედეგობრივად. თქვენი კვლევაც საპირისპიროს ადასტურებს, არა? იმ შემთხვევაში თუ კი პირველ ტურში ოპოზიციის კანდიდატების ერთი კანდიდატი შეთანხმება ვერ მოხდა. ხო, ეს ზუსტად უბრალოდ ციფრები შემოგაშველეთ. მნიშვნელოვანია, ამას ვამბობ, ანუ მნიშვნელოვანია, რომ ყველა გაითვალისწინოს მნიშვნელობა ერთობისა ამ შემთხვევაში განსაკუთრებით. და ეხლა პირობითად ვამბობ რა, ეხლა თუ კი ქუთაისში იქნება კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე, ხომ? მე დარწმუნებული ვარ, რომ ევროპული საქართველოს ლეიბორისტული პარტია არ დააკარგებინა გრიგოლ ვაშაძე აუცილებლად პირველ ტურში გაიმარჯვებს. და ასე იქნება სხვა დანარჩენი ოპოზიციური პარტიის ლიდერები. ასევე სლაიდი, რომელსაც მე მოვკარით, თვალ უბრალოდ ბევრი დრო არ მქონდა და ყურადღებით გავეცანი, ჩანს ნათლად რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც გაერთიანებული, ანუ მთელი ოპოზიცია გება ერთად და უპირისპირდება არსებულ ხელისუფლებას, ეგ მნიშვნელოვან უპირატესობას ფლობს ოპოზიცია. არ არის გასაკვირი გიორგი სოფო, რომ მსგავს კვლევებში და ყოველთვის ესე იყო, პირველ ადგილზე ყოველთვის არის ხელისუფლება არჩევნებამდე, ასე იყო ყოველთვის და ასე იქნება. ის უარი პასუხებზე, რომელიც არსებობს, ან არ ვიცი პასუხები, აქ რამდენადაც მე ხა ვატყობ, არის უბრალოდ პროპორციულად გადანაწილებული, ვინ პირველი, ვინ მეორე, ვინ მესამე ადგილზე, ასე პროპორციულად გადანაწილდა. როდესაც გაკეთდება კლასიკური, ასე ვთქვათ, მეთოდოლოგიით, ალოკაციით გადანაწილება უარი პასუხებისა, მე ვფიქრობ, სხვა შედეგი იქნება და ამის შესაძლებლობა ექნება როგორც ჩანს. ედისონს თქვენ ვფიქრობთ, რომ მაჟორიტარებში ერთიანობა არის პრინციპული გაერთიანების ჩვენ ამისთვის მზად ვართ, მეტი ჩვენ 77-73 პროპორციულ სისტემისთვის ვიყავით უკვე მომზადებულები უმეტეს ოლქებში. 30 მაჟორიტარი დაგჭირდა გასანაწილებელი. კამპანიის ბუნებაც და ხასიათით სხვა იქნება განსხვავებულ ოლქებში. რა თქმა უნდა, უპირატესობა კიდევ უფრო მიენიჭება პოლიტიკურ ლიდერებს და მე ვფიქრობ, რომ და არა პარტიულ რეიტინგს? პარტიული რეიტინგებით ახლა ჩვენ თუ მეუდგებით გადაწყვეტილების მიღებისას მაშინ გამოვარო რა 30 ოლქში უნდა დადგეს ნაციონალური მოძრაობა და არ ვიცი მე ევროპული საქართველოს და შემდეგ და შემდეგ უბრალოდ ეს არ გამოვა რა. ანუ ავტორიტეტული ლიდერები ასე გამოვა. პირველ რიგში ჩემი კონსენსუსი არის საფუძველი ამ გადაწყვეტილების. ახლა ის რომ ნაციონალური მოძრაობა არის ძლიერი ოპოზიციური პარტია არ ნიშნავს რომ ყველა კანდიდატი ნაციონალური მოძრაობიდან იქნება ანგარიშ გასაწევი, ხო? ის რომ მაგალითად ევროპული საქართველოს არის ძლიერი ოპოზიციური პარტია ან ლეიბორისტული პარტია არ ნიშნავს რომ ყველა მისი კანდიდატი იქნება ისეთივე წარმატებული როგორც შესაძლებელია იყოს მათი ლიდერები, ელექტორალური ღირებულების მატარებლები და ასე შემდეგ. ჩვენ ამ ყველაფერს გავითვალისწინებთ. შესაძლებელია რაღაც ოლქებზე ვერ შევთანხმდეთ იმ პარტიებთან ერთად და დავსწრებით. არის რამდენიმე გამოსავალი ბოლო-ბოლო შეიძლება დავუკვირდოთ კვლევა. სოციოლოგიური კვლევა, რაც გვიჩვენებს, ვის აქვს მეტი. ჩვენ შეთანხმება რა შეჭირდება? ჩვენ შეთანხმება იმიტომ კი არ ვჭირდება, რომ თავი მოვიწონოთ თქვენთან და ვთქვათ, რომ შევთანხმდით და მომგები კანდიდატი უნდა და ჩვენ გვინდა რომ ოლქი წავართვათ არჩევნებზე ქართულ ოცნებას. და ახლოს ვართ ამ მიზანთან და ანუ სახელებით და გვარებით გავლილი გაქვთ უკვე ნიკა ეს არის? არა, უახლოდ მინდა გითხრათ, რომ ახალი პროპორციებით არ გვაქვს გავლილი. 120-ის შემთხვევაში. ანუ თქვენც არ ელოდით ოცნებისგან ამაზე წამოწევას. არა, ველოდი იმას რომ იქნებოდა, იქ მოუწევდათ დათმობა და ამაზეც მინდა ორი სიტყვა ვთქვა, მართლაც მისასალმებელია რომ იპოვეს ძალა წამოსულიყვნენ ამ კომპრომისზე და ოპოზიციაში შესაბამისი მზადყოფნა ჰქონდა და მივიღეთ ის ოპტიმალური სისტემა ამ დროისათვის, რაც მივიღეთ ამ საარჩევნო სისტემაში პროპორციული წილი იქნება მაქსიმალურად გაზრდილი, ვიდრე დაუშვათ ეს იყო 77-73-ის პირობებში. მაგრამ ამას დღისინათლე არ უწერია
ამ შეთანხმების აღსრულებას, თუ კი არ აღსრულდება მეორე შეთანხმების მეორე კომპონენტი, ანუ პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლების საკითხს გულისხმობ და პოლიტიკური დევნის შეჩერებას, ხო? ხო და აი ამ ნაწილში სხვადასხვაგვარად კითხულობთ მაინც ამ დოკუმენტს, მე დღეს ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა ყოველ შემთხვევაში, თუ თვალე ადევნეთ თქვენ გიორგი ვაშაძისა და ირაკლი კობახიძის განცხადებებს, ისინი რადიკალურად განსხვავდებოდა ერთმანეთისგან, მათ უარაც კი უწოდა ერთმა მეორეს, ასე რომ აქ რა ხდება? არ არის ასეთი შეთანხმება თუ ხელისუფლებას არ უნდა ამაზე საუბარი ჯერ? არ არის ოპოზიცია აკეთებს იმდაგვარ განცხადებებს, რასაც თulis საჭიროდ და ხელისუფლება აკეთებს იმ განცხადებებს, რასაც თავად თulis და უბრალოდ ამ პატიმრებთან დაკავშირებით მე მგონი ცოტა შემოგეშველები და ცოტა მარტივად მოშევხევთ ამ სიტუაციას. ოპოზიციას თავისი ელექტორატი ყავს და მხარდამჭერები, ხელისუფლებას თავისი. ორივე ეცდება საკუთარი ინტერპრეტაციით შეთავაზოს. თავარია შედეგი დარჩეს. თავარია ნიკა მელიას ხელიდან მოეხსნეს სამაჯური. თავარია გიგი უგულავა გამოვიდეს გარეთ, თამლიანი გამოვიდეს გარეთ, რუა გამოვიდეს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი უახლოეს პერიოდში უნდა მოხდეს. როდესაც დავინახავთ რომ ეს მოხდა, დიახაც ევროპული საქართველოს როგორც საპარლამენტო ოპოზიციური პარტია და ნაციონალური მოძრაობა როგორც საპარლამენტო ოპოზიციური პარტია შევალთ დაბრუნდებით პარლამენტში, კენჭისყრაში მივიღეთ მონაწილეობას და ხმას მივცემთ იმ საარჩევნო სისტემას, რომელზეც შევთანხმდით გუშინ. წინააღმდეგ შემთხვევაში უბრალოდ შეთანხმება ვერ მოხდება და მე მინდა საჩქარებ. თქვენ ამბობთ რომ გიგი უგულავა მაგალითისთვის ვიდრე არ გათავისუფლება საპატიმროდან, მისი ერთადერთი შეწყალება რჩება, ხო? გათავისუფლების გზა. მანამ თქვენ ხმას არ მისცემთ ამ კანონპროექტს. რო არის საკმარისი იმისათვის, რომ ყველანი დავწუნოთ, რომ შეთანხმება აღსრულდება. ჯერ უნდა მოხდეს ინიცირება, ამის შემდეგ პროცესი იქნება დაახლოებით ერთთვიანი, თვენახევრიანი, მაქსიმუმ ორთვიანი და მე კენჭისყრაზე დადგება ეს საკითხი და ეხლა ჩვენ თუ დავწუნდით, რომ ადამიანები არ ასრულებენ სამწუხაროდ სიტყვას, რისიც არ მინდა რომ დავიჯერო, იმიტომ რომ ეს სულ სხვა ვითარებაა, ჩვენ ერთ-ერთზე არ ვსაუბრობთ, ხო? აქ იყო თანამონაწილეობა ჩვენი ამერიკელი და ევროპელი პარტნიორების. ასევე მინდა გამოვხატო ოპტიმიზმი ამ საკითხთან მიმართებაში, რატომ? აი, რამდენიმე დღის წინ უკვე გათავისუფლდა ერთი გავრილოვის პატიმარი, დიახაც. ბევრი აფასებს მათ როგორც ჩვენთვის პოლიტიკური ამ შემთხვევაში 20 ივნისის შემდეგ გავრილოვის პატიმრები არიან პირველ შემთხვევაში და მე არიან დიახ პოლიტიკური პატიმრები, ამ პირიქით რა მნიშვნელობა? დიახ, კოშაზე გათავისუფლდა. მაგს მოვუდინე რომ უახლოეს დღეებში გათავისუფლდება ბატონი რურუა, თამლიანი, ხუხაშვილი, ბატონი უგულავა და ქართული ოცნების მესმის. ისინი როგორც ჩანს ღელავენ და ფიქრობენ რომ იცით რა თავიანთმა ამორჩევლებმა ეს ნაბიჯი მათ ჩაუთვალეს სისუსტეში, რაც აბსოლუტურად სტარი პოზიციაა. პირიქით მე რომ ვკითხო, ეს მათი სიძლიერეა. როდესაც ხელისუფლება რაღაცას თმობს, ეს არ არის სისუსტე, ეს არის სიძლიერე და რიტორიკის დონეზე საუბრობენ იმას, რასაც საუბრობენ, მაგრამ არ მჯერა ახლა გიორგი უსმენ ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერს ნიკა მელიას, რომელიც საუბრობს ქართული ოცნების სიძლიერეზე. ამ გადაწყვეტილების მეგრემერე. არა, მე რა შემთხვევაში თუ კი რამე კარგს გააკეთებენ და დაუფასო. დღეს დავინახე მე რამდენიმე არ მინდა დაკონკრეტე რამდენიმე ქართული ოცნების წარმომადგენელი, რომელიც ღელავს, იმიტომ რომ გახსოვთ თქვენ ქართულ ოცნებას არც თუ ისე ცოტა ქართული ოცნების ხარდაჭერი პრეტენზიად რას უყენებდა, რომ კოჰაბიტაცია, როგორ გაბედეთ ჯერ იყო კოჰაბიტაცია, ხან სახლებში გვივარდებოდნენ და ხან აგურით ხელში მოგძებდნენ და ხან თავში სად იყო კოჰაბიტაცია, მაგრამ რაღაცა რო არ მოწუდა კოჰაბიტაცია და ეხა წარმოვიდგინეთ, ეხა გუშინდელი შეხვედრის შემდეგ, როდესაც ცნობილი გახდა მთელი ქვეყნისთვის, რომ რაღაცა შეთანხმება მოხდა ოპოზიციასა და ხელისუფლების შორის, მე არ გამოვრიცხო, რომ ხელისუფლება შეშინდა, რომ იქნებ ეს არ მოეწონა ჩემს ამორჩევას და ეხა ბრიფინგზე ატარებენ და ამბობენ, რომ იცით არაფერი შეთანხმება გავრილოვის პატიმრებთან დაკავშირებით არ მოხდა რა, რაც რა თქმა უნდა არ შეესაბამება სიმართლეს. მაშ ვინ იყო ბატონი კოშაძე, ხო? გათავისუფლდა ბატონი რურუა ვინ არის, ბატონი უგულავა ვინ არის, ბატონი ხუხაშვილი. ამას გულისხმობ, რომ ამას როდესაც აღასრულებ, ეს არის სიძლიერე შენი და არა სისუსტე. და 10 მარტს თქვენი პროცესია დაგეგმილი, კი, ხვალ არის. მე იმდენჯერ მოგიწვიეთ სტუმრად და სულ 10 მარტია, თუ აგერ ხვალაც მოვიდა და ხვალის წინ უკვე ისეთი შეთანხმებაა, რომ მე პირადად არ ველი, რომ თქვენთან დაკავშირებით რადიკალური გადაწყვეტილება იქნება. თქვენ რა ხოს ეცემვა ჩვენთან ბოლო მომენტში რაღაცა გაუძრები ხოლმე მელიასავით და მე მგონი ხვალინდელი დღეც ხო საბოლოოდ გამოსწრებით მაქსიმალურად არ ველოდები არანაირად
ამ ყველაფრის შემდეგ აი ბატონი დათოა ბაქრაძე და ისაუბრა ამ ყველაფრის შემდეგ ამ შეთანხმების შემდეგ ეხა კვლავ კიდე ერთი პატიმარი შეაგდონ იქ საიდანაც ველოდებით რომ ხალხი გამოვიდეს არელით თეორიულად არაფრის გამორიცხვა არ შეიძლება მაგრამ რაც თავარია თქვენი ახალი სტუდია ვნახე პირადად ფიზიკურად და ჩვენ მივადევნებთ ალყურს მოვასწარი როგორ დასრულდება თქვენი დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ გილოცავთ დიდი მადლობა ეს იყო ნიკა მელია და ჩვენ სტუდიას კიდევ ერთი ახალი სტუმარი ყავს დავით ბაქრაძე, რომელიც ხშირად სტუმრობს საქაურობას, მაგრამ დღეს გარემო განსხვავებული გვაქვს, არა მარტო იმიტომ, რომ ახალი სტუდიიდან დავიწყეთ მაუწყებლობა, არამედ იმის გამოც, რომ ძალიან საინტერესო საბაზისო მონაცემები დაიდო საქართველოში მოსახლეობის განწყობებთან დაკავშირებით. თქვენ ხელმძღვანელობთ იმ პარტიას, რომელიც აი ამ თუნდაც პარტიულ რეიტინგის ჩამონათვალში, ასევე თქვენი პიროვნულად თქვენ დამიკეთილ განწყობის კუთხით ასე ვთქვათ, პირველ სამეულშია და საკმაოდ კარგ პოზიციებს ფლობს, მაგრამ რა არის თქვენი ძირითადი შემჩნევები იმ ციფრებში, რომელიც ყველამ ერთად ვნახეთ დღეს? კი ბატონო, მივესალმებ მაყურებელს, მოგესალმებით და გილოცავთ პირველ რიგში ძალიან კარგ სტუდიაში გადმოსვლას და სრულფასოვანი მაუწყებლობის დაწყებას, იმიტომ რომ ძალიან ჭირდება ამ ქვეყანას მართლაც ნორმალური, ობიექტური, თავისუფალი და კრიტიკული ტელევიზია და ამიტომ მივესალმები და მხარს უჭერთ თქვენი მაუწყებლობის პირობების და თქვენი დაფარვის ბადის და პოპულარობის გაზრდას, იმიტომ რომ ეს კარგია ქვეყნისთვის, არა მხოლოდ იმიტომ რომ თქვათ შეგიძლიათ განმიხილოთ როგორც თქვენი ტელევიზიის მეგობრად, არამედ იმიტომ რომ ეს ჭირდება ქვეყანას და ჭირდება ჩვენ საზოგადოებას. რაც შეეხება კვლევას, ძალიან საინტერესო რიცხვებია და არის მონაცემები, რომელიც კიდევ ერთხელ ცალსახად ადასტურებს იმას, რაც ყველა სხვა კვლევიდანაც ჩანდა. პირველი გახლავთ ის, რომ დღეს ქართული ოცნების მხარდაჭერა ამ ქვეყანაში არის ძალიან დაბალი და მოდით იმ 39%-შიც, რომელიც იძახის, რომ ქართულ ოცნებას მხარს უჭერთ, მოდით გადავხედოთ, სხვა ციფრებს შევადაროთ. დავაზუსტოთ, ეს 39 არც იძახის, უბრალოდ ალოკაციის მეთოდაა დაჯამებული, თუმცა უარებია გამოკლებული. იქ ციფრი არის 26 თუ არ ვშტები. დიახ, მაგის თქმას ვაპირებდი. დაახლოებით 27%-ია მოსახლეობის, ვინც ამბობს, რომ ქვეყანა ვითარდება სწორი მიმართულებით. დაახლოებით იგივე 27-28%-ია მოსახლეობის, ვინც ამბობს, რომ ივანიშვილის ნახვა უნდა პრემიერ-მინისტრად და დაახლოებით იგივე 27-28%-ია, ვინც ამბობს, რომ ქართულ ოცნებას უჭერს მხარს. თუ სწორად მახსოვს რიცხვები, ხო ესეა დაახლოებით. ანუ აი ეს არის ქართული ოცნების მხარდამჭერები. ადამიანები, ვისაც მიაჩნია, რომ ქვეყანა სწორად მიდის, ვისაც უნდა ივანიშვილის ნახვა ლიდერის პოზიციაზე და ვინც მხარს უჭერს ქართულ ოცნებას. ანუ აი ეს 26-27%-ია მათი საბაზო მონაცემი და ძალიან საინტერესო იყო შედარება ერთიანი ოპოზიციის და ქართული ოცნების, სადაც აბსოლუტურად ცალსახად ძალიან დიდი უპირატესობით ყველა ძირითადი ოპოზიციური პარტიის გაერთიანებას 13%-იანი უპირატესობით იგებს ოპოზიცია. ეს ნიშნავს მხოლოდ ერთს, რომ ერთიანი ოპოზიციის პირობებში, იმ გეგმის პირობებში, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ ყველა რაიონში, ყველა ოლქში იყოს ერთიანი ოპოზიციის მაჟორიტარობის კანდიდატი, ყველგან ოპოზიციის კანდიდატი იბრძოლებს გამარჯვებისთვის და იქნება ფავორიტი. რაც ნიშნავს იმას, რომ რეალურად წელს შემოდგომაზე ჩვენ უნდა ველოდოთ საქართველოში ხელისუფლების ცვლას. აი ამიტომ იყო ჩვენი სურვილი და მოთხოვნა, რომ საარჩევნო სისტემა ყოფილიყო სამართლიანი, საარჩევნო გარემო იყოს ნორმალური, ეს არჩევნები არ იყოს კიდევ ერთხელ შუბლებით ერთმანეთზე შესყიდობა, იმიტომ რომ ჩვენ ვაპირებთ ეს არჩევნები მოვიგოთ. ჩვენ გვინდა მოვიგოთ მშვიდად, ჩვენ გვინდა ეს ქვეყანა გადავიბაროთ მშვიდად, ჩვენ გვინდა ეს ქვეყანა წინ წავიყვანოთ ზედმეტი რყევების და ჯანჯღარის გარეშე. ამიტომ გვინდოდა მათ შორის საარჩევნო სისტემის შეცვლაც და ეს მონაცემები კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ სრულიად რეალური და რეალისტურია და უნდა გქონდეს ძალიან მაღალი მოლოდინი იმის, რომ ამ შემოდგომაზე ქართული ოცნება ხელისუფლებას დაემშვიდობება. ბატონ დავით, ეს კვლევები კიდევ ერთ რამეს ადასტურებს და აჩვენებს, რომ ვერცეთ პარტიას, რაც არ უნდა ძლიერი იყოს, ცალკე აღებულს საქართველოში მთავრობის ფორმირება ვერ შეეძლება. ეს მოცემულობა გვაქვს ჩვენ დღესაც და ეჭვი მაქვს, რომ ეს სურათი არ შეიძლება შემოდგომისთვის. ეს ამოცანა მათ შორის ოპოზიციისთვის და ოპოზიციის მხარდამჭერებისთვის. ჩვენ გვექნება პირველი არჩევნები საქართველოს ისტორიაში, როდესაც ამ არჩევნებმა ფაქტობრივად ორუცნობიანი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, ვის აძლევს ხმას და ვისთან ერთად შეიძლება იხილოს კოალიციაში, სამთავრობო კოალიციაში მისი მხარდაჭერილი პოლიტიკური ორგანიზაცია. ამ თვალსაზრისით უკვე საარჩევნო კამპანია გაიხსნა, შეგვიძლია ვთქვათ, და ოპოზიციას მათ შორის იმ 29%-თან, რომელსაც ჯერ არ გადაუწყვეტია ვის მისცემს ხმას, ამის ახსნის მეშვეობითაც შეუძლია დამატებითი მხარდამჭერების მოპოვება. თუ ფიქრობს ამაზე თქვენი პოლიტიკური ორგანიზაცია ევროპული საქართველო და როგორ გესახებათ კონტურები სამომავლო კოალიციის მთავრობაში?
რა თქმა უნდა, აბსოლუტურად სწორია გიორგი და მიმაჩნია რომ ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ქვეყანა სადაც გაჩნდა მოთხოვნილება ნორმალურ მრავალპარტიულ პოლიტიკაზე, ქვეყანა სადაც საზოგადოებას აღარ უნდა ერთი პარტიისგან ან ერთი ადამიანისგან მართული სახელმწიფო. ეს არის დემოკრატიულად მომწიფებული და წინწასული და შემდგარი საზოგადოება, ხო? მთელი ამდენი წლების განმავლობაში ჩვენთან პრობლემა იყო იმაში, რომ ყოველთვის არსებობდა ერთი ადამიანი, რომელიც იყო პოლიტიკური სიმძიმის ცენტრი, რომელიც იყო გადაწყვეტილებების მიმღები და რომელსაც შეეძლო სხვების გარეშე ემართა ქვეყანა. წლების მანძილზე. მაგრამ ამოცანა გაქვთ კოალიციის შექმნა ვისთან, ეს იყო გიორგის. კი ბატონო, მივალ ამაზეც, სოფო, მივალ ამაზეც. ანუ იმ ფორმატს, სადაც ახლა ლეიბორისტების ოფისში ხეთხართ, ასე ავიღებთ და გადავიტანთ კოალიციური მთავრობის შექმნაში. არა, ასეთლიანად არ გადავიტანთ, მაგრამ აზრს დავასრულებ, ანუ ამ ქვეყანაში ყოველთვის პრობლემა იყო ხელისუფლების ზედმეტი კონცენტრაცია ერთ ხელში, ვიღაცას არ მოწონდა ეს ხელისუფლება სააკაშვილის ხელში, ვიღაცას არ მოწონს ივანიშვილის ხელში, ვიღაცას არ მოწონდა შევარდნაძის ხელში, ვიღაცას არ მოწონდა გამსახურდიას ხელში, მაგრამ ანატომია პრობლემის იყო ერთი. ერთ ხელში თავმოყრილი ზედმეტი ძალაუფლება. აი დღეს მივდივართ იქამდე და მათ შორის ამიტომ გვინდოდა პროპორციულ სისტემაზე გადასვლა. დღეს მივდივართ იქამდე, რომ საზოგადოება მომწიფდა კოალიციური მთავრობისთვის, სადაც ერთი ადამიანი გადაწყვეტილებას ვეღარ იღებს, სადაც ყველა პოლიტიკოსი კეთილს ინებებს, გაითვალისწინებს სხვების აზრს, ექნება შეკავება სხვების მხრიდან, აი ეს შეკავების და გაწონასწორების მექანიზმები, რაც ამუშავებს ამერიკულ დემოკრატიას, უნდა მუშაობდეს საქართველოშიც და ამიტომ აი ეს მოთხოვნა მრავალპარტიულობაზე, მოთხოვნა კოალიციურობაზე ნიშნავს ჩვენი საზოგადოების წინსვლას. რაც შეეხება კოალიციის კონტურებს, ლეიბორისტების ოფისში შეკრებილი კოალიცია თავის შინაარსით უფრო ფართოა და ის ემსახურებოდა ერთ კონკრეტულ ამოცანას, რომელიც იყო საქართველოში საარჩევნო სისტემის შეცვლა და ასე ვთქვათ, პროპორციულთან მაქსიმალურად მიახლოებული სისტემის მიღება, თუმცა ამ კოალიციიდან, ამ ერთიანობიდან შეიძლება გამოიკვეთოს მომავალი კოალიციური მთავრობის ბირთვიც, აქ უკვე ბევრი სხვა ფაქტორი იმუშავებს. ხა ჩვენ ხშირად ვამბობდით, რომ ფუნდამენტური შეუთავსებლობების მიუხედავად ჩვენ ერთ მაგიდასთან ვისხედით, მაგალითად პრორუსულ პარტიებთან, ხო, ვინც მაგალითად არ ხედავს საქართველოს მომავალს ნატოში. კი, როცა საუბარი არის სასიცოცხლო თემაზე, რომ საარჩევნო სისტემა შეიცვალოს, ყველა შეიძლება ერთ მაგიდასთან დასხდეს, მაგრამ როცა საუბარი არის ხელისუფლების დაკომპლექტებაზე და კოალიციურ მთავრობაზე, იქ უკვე სხვა კრიტერიუმები ჩდება. იქ ჩემთვის მაგალითად და ჩვენი ძალისთვის კაფიო კრიტერიუმია პროდასავლურობა. იქნება თუ არა პოლიტიკური ძალა, აბსოლუტურად ცალსახად ყოველგვარი მაგრამების გარეშე მხარდამჭერი საქართველოს ნატოში და ევროკავშირში ამორჩევლების დაკვეთაც ეგ არის, აი ამ კვლევაში გიორგი დამეთანხმება ნატოს მხარდაჭერა და ევროკავშირის მხარდაჭერა უპრეცედენტოდ მაღალია. ეს არის მოქალაქეების დაკვეთა. ეს იქნება ჩვენთვის ერთ-ერთი გამსაზღვრელი. ასევე გამსაზღვრელი იქნება, რამდენად მზად არის ეს პოლიტიკური ძალა გაითვალისწინოს ის დაკვეთა, რომელიც მოდის ჩვენი საზოგადოებისგან, რომ ისევ მართვა იყოს კოალიციური, მართვა იყოს პოლიტიკური და არა ერთი ადამიანის ხელში. რამდენად მზად არიან პოლიტიკური ძალები გაითვალისწინონ წარსულის გამოცდილება და შეცდომები და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. მზად ვართ და აი ნახავთ ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ ვიწყებთ ამის გაკეთებას. მე იმედი მაქვს, რომ დღევანდელი შეთანხმება, გუშინდელი შეთანხმება ბოდიშ შესრულდება და ეს გახსნის პოლიტიკურ სივრცეს ნორმალური საარჩევნო კამპანიისთვის და ნორმალურ საარჩევნო კამპანიაში ძალიან ბევრს დაინახავს ჩვენი საზოგადოება. აი მაგალითად ჩვენ პრაქტიკულად უკვე მზად გვაქვს ჩვენი ხედვა, ოპოზიციის ხედვა საქართველოს სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სასამართლო დღეს არის ძალიან მტკივნეული თემა, ადამიანის უფლებების დაცვა და პირადი თავისუფლებების დაცვა არის ძალიან მტკივნეული თემა, ამიტომ ჩვენ საზოგადოებას ყველა პარტია ამას არ შეუერთდება, მაგრამ რაღაცა ნაწილი პარტიების წარუდგენთ საზოგადოებას ერთობლივ ხედვას, როგორ უნდა მოხდეს სასამართლოს რეფორმა. ასე მგონია, რომ ჩვენი კვლევის შედეგებს ანზოგადებთ ახლა, იმიტომ რომ მე და გიორგი მას მაგას მომზადებული გვაქვს პრაქტიკულად. მე და გიორგი მივახციეთ ყურადღება. მიმდინარე მოლაპარაკებები. აი, დემოკრატიულია, არა დემოკრატიულია ეს ქვეყანა და რამდენად დაცულია როდესაც თუ არ ოპოზიცია არის. კუჩი კი არ მისდევს საზოგადოების განწყობებს, არამედ თავად ხდება მონაწილე ამ დაკვეთა საზოგადოების მხრიდან ეს არის გასაგებია. საზოგადოებას, ანუ ჩვენი ამოცანა ის არ ყოფილა არასდროს, რომ მარტო ოცნებას შევასხდეთ შუბლით და არაფერზე არ ვილაპარაკოთ. პირიქით, ოცნება რომ სახში უნდა გაუშვათ. ამაზე ყველა თანხდება. მაგრამ ამოცანა არის ის, რას უპირებთ, იქ შეკრებილ ოპოზიციას გულისხმობთ. თვითონ ოცნების გარდა, აი მამუკა მდინარაძემ დღეს ნახეთ რა გითხრათ, არც კი უშვებ რომ კოალიციის შექმნის საჭიროება საერთოდ დადგესო. კი, არც მე არ უშვებ, იმიტომ რომ რომც მოინდომონ ვერ შექმნიან კოალიციას, არავინ არ ყავთ ვისთანაც კოალიციას შექმნია და ამიტომ ამ ნაწილში სულ სხვა мотивაციით, მაგრამ ვეთანხმები და სხვადასხვა ძალიან გულწრფელები იყო შემოდგომაზე, როცა პროპორციულ არჩევნებს აუქმებდნენ, პირდაპირ ამბობდნენ მაშინ, რომ კოალიციას ვერავისთან ვერ შექმნით და აბა რა ვქნათო, ხო გახსოვთ.
რომ გავიხსენოთ მაშინდელი რიტორიკა, ასე რომ კოალიციას ვერ შექმნიან, ეგ დაივიწყონ. არავინ არ ყავთ. ხევანდელი კვლევის მონაცემები თვითონ ალოკაციის პრინციპის გათვალისწინებით და თუნდაც პატრიოტთა ალიანსთან რომ შეკრან კოალიცია, ეს ხმები არ ყოფნის თავრობის ფორმირებას. თუ ოპოზიცია მოახერხებს საერთო ენის გამონახვას პარლამენტის შიგნით და პლუს ამისა იმ 30 მაჟორიტარულ ოლქში შეძლებს ერთმანეთთან თანამშრომლობას. კაფიო ნიშნები იკვეთება ამ შემთხვევაში ოპოზიციის კანდიდატებს. აბსოლუტურად კაფიო ნიშნები იკვეთება, არახოლოდ ნიშნები, საფუძველი არსებობს კაფიო აბსოლუტურად და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამას ბოლომდე მივიყვანთ, იმიტომ რომ ნახეთ ხო, ბევრჯერ ახსოვს საქართველოს რაღაც ცდელობები ოპოზიციის გაერთიანებებიც ახსოვს, სხვადასხვა ფორმატებიც ახსოვს, არასდროს ჩემს ვეხსიერებაში და საქართველოს 30 წლიან უახლეს ისტორიაში არ ყოფილა ასეთი ყოვლისმომცველი გაერთიანება ოპოზიციის და არასდროს არ ყოფილა რომ ასე გააზრებულად, ასე ჭკვიანურად, ასე დაგეგმილად ემუშაოს ოპოზიციას და ამხელა შედეგი მიიღოს ხელისუფლებისგან, იმიტომ რომ ჩვენ რა თქმა უნდა არ გვინდა ამ თემის გამწვავება, ჩვენი ამოცანა არ არის რომ ფეხი დავაჭიროთ ქართულ ოცნებას, ვინ რა მიიღო ამ შეთანხმებით და შეთანხმება კარგი იყო ქვეყნისთვის, მაგრამ ფაქტი არის ერთი, რომ არასდროს ოპოზიციას საკუთარ მოთხოვნებზე ამხელა ნაბიჯი ხელისუფლების მხრიდან არ მიუღია. ამიტომ ესეც მიუთითებს და მიანიშნებს ოპოზიციის სიმწიფეზე და იმაზე, რომ ჩვენ ბოლომდე მივიყვანთ ამ პროცესს და ბოლო იქნება ქართული ოცნების სახში გაშვება. სანამ დაგემშვიდობთ, ჩვენ ყველანი ვაკვირდებით, საკმაოდ თავშეკავებულები არის ეს კომენტარები, ხა თქვენ პირადად არც მანამდე გამოირჩეოდით ესეთი ძალიან რადიკალური შეფასებებით, მაგრამ თქვენი პარტიის ერთ-ერთი მთავარი ინტერესი პარტიის ერთ-ერთი ლიდერის გიგი უგულავას საპატიმროდან დროული გამოსვლა. თუ გაქვთ რაიმე ვარაუდი პროცედურულად ან შეთანხმება თუ არის როგორ შეიძლება შედეგები ღწეული იყოს, იმიტომ რომ დღეს პრეზიდენტმაც გააკეთა ამ საკითხზე განცხადება და რაიმე კონკრეტული ჯერჯერობით ვერ მოვისმინეთ, როდის და რას უნდა ველოდეთ. თუმცა მომმართოსო ეს იგრძნობოდა მისი განცხადება. მომმართოს ნიშნავს, რომ ალბათ შეწყალებაზე უნდა მიმართოს, ხო? ეს იგულისხმებოდა მე ასეთი დავეჭირება დამჭა. ქართველები ზოგადად სულსწრაფები ვართ, მაგრამ მოდით ერთ დღეში შედეგს ნუ დაველოდებით. ვაცალოთ ჯერ ქართულ ოცნებას, დღეს გვესმოდა ქართული ოცნების მხრიდან ძალიან წინააღმდეგობრივი განმარტებები, ვიმეორებ, მე არ მინდა კონფრონტაციაში შესვლა, მე მესმის მათი, მესმის რომ ხელისუფლება გუშინდელის შემდეგ ერთ დღეში რიტორიკას ვერ შეცვლის და ვერ იტყვის, რომ ქვეყანაში პოლიტპატიმრები არიან, მესმის რომ მათ რაღაც ჭირდებათ, რომ უთხრან საკუთარ ამორჩეველს და ამიტომ ცდილობენ ეს შეთანხმება გამოიყვანონ მათთვის მომგებიანი კუთხით, ეს ყველაფერი გასაგებია და ეს ყველაფერი პოლიტიკის ნაწილია. მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მათ ბოლომდე აქვთ გაცნობიერებული ის ძალიან დიდი პასუხისგებლობა, მათ შორის საერთაშორისო პასუხისგებლობა, რომელიც გუშინ აიღეს ამ დოკუმენტზე ხელმოწერით. და ამ დოკუმენტს ისევ ვიმეორებ აქვს ორი შემადგენელი. მე ზუსტად ერთი დღით ადრე ვიყავი თქვენთან გიორგი და ძალიან კაფიოდ თქვი ოპოზიციის დამოკიდებულება, რომ ორი საკითხი უნდა მოგვარდეს. საარჩევნო რიცხვები და პროპორცია ეს არის საკითხის ნახევარი და ამ საკითხს აქვს მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი ნახევარი, ეს არის პოლიტიკური დევნის შეწყვეტა და ვითარების სტაბილიზაცია. გუშინ ხელი მოეწერა ორ დოკუმენტს. ხელი მოეწერა დოკუმენტს საარჩევნო პროპორციებზე და ხელი მოეწერა დოკუმენტს სასამართლო სისტემის პოლიტიზაციის დაუშვებლობის შესახებ. მაგრამ თავარი შედეგი დადგეს, როცა ორ მოთხოვნაზე ორ ცალ-ცალკე დოკუმენტს ეწერება ხელი თავად ეს ფაქტიც მეტყველებს, ჩვენი ამოცანა არ არის რომ შეთანხმებული რიტორიკა გქონდეს ქართულ ოცნებასთან, კი ბატონო, მათ იძახონ რომ პოლიტპატიმრები არ გვყავს, ჩვენ ვიძახოთ რომ პოლიტიკური დევნა მიდის, ჩვენი ამოცანა არის კონკრეტული შედეგის დადება და ვიმეორებ, მე მათგან არ ველოდები რიტორიკის შესვლას, ეს არ მაინტერესებს, მე მაინტერესებს რომ შედეგი დაიდოს და ის დიდი პასუხისგებლობა, რომელიც ოცნება აიღო ქვეყნის შიგნითაც და განსაკუთრებით ამჯერად ქვეყნის გარეთ. ეს დიდი პასუხისგებლობა მათ გააჩერებს, რომ კიდევ ერთხელ არ გააკეთონ იგივე, რაც იყო ნოემბერში და ველოდები შედეგს. შედეგის დადგომის შემთხვევაში, ვინც რა უნდა ის თქვას, ვინც როგორ უნდა ისე შეაფასოს, ვინც როგორ უნდა ისე დაამშვიდოს საკუთარი ამორჩეველი. მე ამას ჩემებურად გავაკეთებ, დინარაძემ თავისებურად გააკეთოს, მაგრამ მოდით დავდოთ შედეგი, ახალი ადამიანები არ წავიდნენ ციხეში, აგერ ნიკა მელია იყო ჩემს წინ, ბადრი ჯაფარიძე იქნება ჩემს მერე, ორი ცოცხალი მაგალითი პოლიტიკური დევნის და პასუხისმგებლობა და შედეგი არის ის, რომ არც ერთი ეს ადამიანი ციხეში არ წავა მათი პოლიტიკური აქტივობის გამო, შედეგი არის ის, რომ გიორგი რურუა, თაბლიანმა და ხუხაშვილმა დატოვონ პატიმრობა და შედეგი არის ის, რომ გიგი უგულავა და ეს პროცედურაც გარკვეულია წინასწარ შეწყალების შედეგად გამოვიდეს და ამითი ეს ტოქსიკური თემა აი ამ ოცნების პოლიტპატიმრების დონეზე შეთანხმებულია ეს შეწყალების თემით. ეს ითქვა არაერთხელ. კი ბატონო, ეს არაერთხელ. უბრალოდ შედეგი დაიდოს. ველოდები ყოველი თავი არის შედეგი დაიდოს და ჩვენი ჩვენ მომხრეებსაც მოუწოდებ, რომ რიტორიკაზე ნუ ინერვიულებენ, ოცნების მომხრეებსაც მოუწოდებ, რიტორიკაზე ნუ ინერვიულებენ. თავარია წინ გზა არსებობს.
შედეგი უნდა დაიდოს და იმედი მაქვს ყველა მხარე გამოიჩენს პასუხისგებლობას, რომ ამ გზაზე კისერი არ მოვიტეხოთ და ქვეყანას არ მოვტეხოთ კისერი. აი ეს არის თავი. დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა. შედეგებთან ერთად თქვენს მომავალ სტუმრობას ველოდებით და შეფასებებს. და ბადრი ჯაფარიძე ლელო ორგანიზაცია, რომელიც მართლაც ახალია ქართულ პოლიტიკურ კონფიგურაციაში, იბრძვის თავისი ნიშის მოსაპოვებლად, იბრძვის ახალი ამორჩევლის ტიპის ფორმირებისთვისაც. თქვენ ალბათ გქონდათ საშუალება გეყურებინათ, მოგესმინათ ფორმულას დაკვეთით გასული ედისონ რისერჩის კვლევის შედეგების თაობაზე და გარდა პარტიული რეიტინგებისა, იქ ნიშანდობლივი იყო ასევე ამორჩეველთა მესამედის ჯერჯერობით გაურკვევლობა, საით წავიდეს, ვის მიცეს ხმა. ალბათ ახალი პოლიტიკური პარტიისა და ახალი პოლიტიკური ლიდერებისათვის ეს ასე ვთქვათ ნაწილი განსაკუთრებულ სამიზნეს წარმოადგენს, იმიტომ რომ ტრადიციული და ძველი პოლიტიკური პარტიების მხარდამჭერთა საბაზისო ელექტორატი უკვე ჩამოყალიბებული არის. როგორ შეაფასებთ ამ კვლევას და სხვა რომელიმე კომპონენტსაც, რომელიც თქვენთვის საინტერესო იყო? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის, სამომშვიდობისა კიდევ ერთხელ. მე ვფიქრობ, რომ ყველა კვლევა, რომელიც ტარდება პროფესიონალების მიერ, ყურადღებას იმსახურებს, რა თქმა უნდა, ეს კვლევაც მათ კატეგორიაშია. საინტერესო მონაცემია ჩვენ შემთხვევაში სახეზე გვაქვს ზრდა, ეს ზრდა გაგრძელდება შემდგომ თვეებში და ეს არის ჩვენი გეგმის შესაბამისად. უნდა გითხრათ, რომ თვითონ რაც შეეხება გადაუწყვეტელ ელექტორატს, ეს პროცენტი დიდია და მე ვფიქრობ, არამხოლოდ გადაწყვეტილი მიუღებელი ელექტორატი არის ჩვენი სამიზნე, არამედ სხვა ელექტორატის მე ვფიქრობ, რომ ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ პასუხების გაცემა არ ხდება, ასე ვთქვათ, იმის საფუძველზე, რომ ეს გადაწყვეტილება საბოლოოა. იმიტომ რომ ჩვენ ნახავთ, რომ ბევრი რამე შეიცვლება არჩევნებამდე, კიდევ საკმაოდ დროა დარჩენილი, აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, ეს არის საკმაოდ დიდი რაოდენობა ადამიანების, რომლებიც თავის აზრს ჩამოიყალიბებენ არჩევნებამდე და ეს აზრი დღეს ასახული არ არის ამ გამოკვლევაში, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. საზოგადოდ მინდა გითხრათ, რომ ჩვენც რა თქმა უნდა მუდმივად ვატარებთ გამოკვლევებს, ჩვენ გვაქვს სიღრმისეული გამოკვლევა ჩატარებული 4500 ადამიანზე, სადაც ჩანს, რომ ლელო არის პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელსაც აქვს დიდი პოტენციალი ზრდის. მე ციფრებით ჟონგლირებას არ დავიწყებდი ამ შემთხვევაში, მაგრამ პოტენციალი სახეზეა და ჩვენ ვხედავთ, რომ ყოველთვიურად რეიტინგი იზრდება. იზრდება არა იმიტომ, რომ ეს თავისთავად ხდება, არამედ იმიტომ, რომ თქვენი მუშაობის შედეგია. საზოგადოებას სჭირდება გამოსავალი, სჭირდება ახალი გზა იმ კრიზისის დასაძლევად, სადაც ქვეყანა შევიდა. ამიტომ ჩვენ როგორც ახალი პოლიტიკური ძალა, რომელიც სთავაზობს ახალ სტანდარტს, სთავაზობს ახალ მიდგომებს და ჩვენ საკუთარ მოდელს, რომელსაც ლელოს მოდელი ჰქვია, მე ვფიქრობ, რომ ამით შევძლებთ ჩვენ დავარწმუნოთ ჩვენი საზოგადოება, რომ პოლიტიკური გაერთიანება ლელოს შეუძლია ქვეყანა გამოიყვანოს კრიზისიდან და აქვს ამისთვის საკმარისი კომპეტენცია, აქვს ამისთვის საკმაო მზაობა. ბანო ბადრი, თქვენ ახსენეთ მზარდი რეიტინგი თქვენი, მაგრამ აი ჩვენი კვლევა დღეს აჩვენებს, რომ ვერც ერთი პარტია დამოუკიდებლად ვერ მიაღწევს შედეგს, მას სჭირდება თანამშრომლობა დანარჩენ ოპოზიციასთან. განსაკუთრებით საინტერესო იყო მაჟორიტარების ნაწილში თანამშრომლობის მოთხოვნა, კითხვა იყო დასმული თუ დაუჭერთ სხვა პარტიის კანდიდატს მხარს თუ თქვენი რჩეულის მიერ იქნება მხარდაჭერილი. დემოკრატიული ოპოზიციის ფლანგის წარმომადგენელს სხვა პოლიტიკური პარტიის არ. აი, აქ თქვენ ოდნავ განსხვავებული პოზიცია გქონდათ, ელოდებოდით რამდენი მაჟორიტარი დარჩებოდა საბოლოო ჯამში, დარჩა 30. რა პოზიცია აქვს ლელოს თანამშრომლობასთან? ეხლა მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენ ყოველთვის ვამბობდით და მინდა გითხრათ, ჩვენი პოზიცია იგივეა, ვამბობდით იმას, რომ ჩვენ მომხრევად კოორდინაციის. ჩვენ არ ვიღებდით მონაწილეობას საერთო კანდიდატის და ეხლაც არ მივიღებთ ესეთ შეთანხმებაში მონაწილეობას, რაც შეეხება საერთო კანდიდატს, ამა თუ ოპოზიციური პარტიების მიერ შეთანხმებულ საერთო კანდიდატს. მაგრამ რაც შეეხება კოორდინაციას, ეს აუცილებლად მიგვაჩნია ოპოზიციურ პარტიებს შორის და ცხადია, რომ ეს კოორდინაცია იქნება. და მიგვაჩნია, რომ ეს არის კარგი ქვეყნისთვის, იმისათვის, რომ ჩვენ მაქსიმალურად მოვახერხოთ მოსახლეობის განწყობილებების დაკმაყოფილება და შევძლოთ ის, რომ ოპოზიციამ გაიმარჯვოს სამარჩევნებზე. ჩვენი მაბადი ამ კვლევის ერთ-ერთი მთავარი მიგნება ჩემთვის პირადად აი განწყობა რაც დამჭა განწყობის დონეზე არის ის რომ თავად ჩვენი მოსახლეობა ელექტორალურად დაყოფილი ან გადაუწყვეტელი
იმ აზრზეა, რომ მას სურს რამდენიმე ღირებულებითად დაახლოებული სუბიექტის ერთად ხილვა სამთავრობო კოალიციის სახით საქართველოს მთავრობაში. აი, ევროპული ტიპის პოლიტიკისკენ მივდივართ ნელ-ნელა, მოსახლეობაში არის ეს განწყობებიც, მოლოდინებიც და პირდაპირ ვიტყვით დაკვეთა პოლიტიკური ოპოზიციისადმი. ლელოს ამ შემთხვევაში მოქმედების უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ლუფტი აქვს რა, სივრცე აქვს, იმიტომ რომ არ არის რაღაც წარსული პოლიტიკური ვალდებულებები დამძიმებული და ასე შემდეგ. ამიტომ ჩემს აზრით კიდევ უფრო თამამი ნაბიჯების გადადგმა შეუძლია იმისთვის, რომ მოსახლეობას რაღაც ახლებური ტიპის პოლიტიკური შეთავაზებები გაუკეთოს. ჩვენ ვაპირებთ ესე თამამი ნაბიჯების გადადგმას, პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენ გვინდა რომ შევქმნათ პლატფორმა, სადაც მართლაც მოხდება გაერთიანება ღირებულებების საფუძველზე, ევროპული ორიენტაციის საფუძველზე, დასავლური ღირებულებების და დასავლური ორიენტაციის საფუძველზე. ჩვენ გვინდა რომ ესეთი მჭიდრო პარტნიორობა ჩამოვაყალიბოთ ისეთ პოლიტიკურ პარტიებს შორის, რომლებიც ამ ღირებულებებს იზიარებენ და აქვთ ევროპული და დასავლური ორიენტაცია. ამიტომ ჩვენ ამ ნაბიჯებს გადავდგავთ იმისაც, რომ ხელი შეუწყოთ ასეთი ერთობის შექმნას. ზოგადად ვფიქრობთ, რომ ერთობა მხოლოდ სასიკეთო იქნება და ამაში ვერანაირ პრობლემას არ ვხედავ, თუმცა, რა თქმა უნდა, ეს არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ მაინც დამოუკიდებლად მივიღებთ მონაწილეობას არჩევნებში, როგორც ლელო. და მიიღებთ დამოუკიდებლად მონაწილეობას, მაგრამ ეს ღირებულებითი ერთობა გჭირდებათ სამომავლოდ კოალიციური მთავრობის კონტურებისთვის. დიახ, თუნდაც ამისთვის და მიმაჩნია რომ ზოგადად მოსახლეობამ მე მგონი ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში საზოგადოებაც ასახად გამოხატავს იმას, რომ მათ არ უნდა დაინახოთ ერთპარტიული მმართველობა. შეთანხმება, რომელიც იქნება მოწეული, უშინდა თქვენც ამ მოლაპარაკების მაგირის წევრი იყავით, თქვენი მონაპოვარიც არის, ლელოს მხარდამჭერების მონაპოვარიც არის ეს, აშკარად ამ გადაწყვეტილებამ ჩაკეტა შემდგომი რადიკალიზაციისა და ასე ვთქვათ, შემდგომი პოლარიზაციის პროცესი და შედარებით უფრო მეშინია ხოლმე ამ სტუის, მაგრამ კონსტრუქციულ თუ არა, კონკურენტულ, მაგრამ უფრო მშვიდობიან გარემოში გადაიყვანა პოლიტიკური პროცესი. ყოველ შემთხვევაში ყველას გსურს რომ დავინახოთ, რომ ეს განვითარდება და ამის ნაწილი არის ვალდებულებათა ის კომპონენტი, რომელიც მოიცავს სისხლისამართლებრივი დევნის ქვეშ მყოფი პოლიტიკური ლიდერების მდგომარეობას, მათ შორის თქვენი სასამართლო მამკვა ხაზარაძე სასამართლო ზეზოში აწყობდით ყოველდღიურ ბრიფინგს. როგორ რასელით ეხა თქვენთან დაკავშირებით რაიმე სიგნალები ხო არ მოსულა? ავტოწერეთელიც არის აქ და ავთანდილ წერეთელი. ვფიქრობ, რომ ამ შეთანხმების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილი იყო პოლიტიკური ლიდერების დევნის შეწყვეტა და საზოგადოებრივ ეხლა ჩვენ როცა საუბრობთ ნორმალური არჩევნების ჩატარებაზე, ეს არ გულისხმობს მხოლოდ საარჩევნო სისტემას, ეს გულისხმობს საარჩევნო გარემოს. ეხლა თუ კი აპატიმრებენ პოლიტიკურ ლიდერებს, თუ მიმდინარეობს მათი სამართლებრივი პოლიტიკური ნიშნით დევნა, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ ვისაუბრებთ ნორმალურ საარჩევნო გარემოს. ამიტომ ეს შეთანხმება გულისხმობს ნორმალური საარჩევნო გარემოს ჩამოყალიბებას, როგორც აუცილებელ პირობას იმისათვის, რომ არჩევნების შედეგები იყოს ლეგიტიმური. ეს არის მორატორიუმი, ბოდიში გიორგი, არჩევნებამდე და შემდგომ თქვენი საქმეების განხილვა, თუ ეს არის შეწყვეტა თქვენი საქმეების. საზოგადოებრივ საქმეების განსახილველი არაფერი არის ჩვენ შემთხვევაში. გეტყვით შესაძლებელია, იქ უნდა შეწყდეს თავმოყარე როგორ გითხრათ, მასაჯულებას ნორმალური მასაჯულების პირობებში, რა თქმა უნდა, არანაირი სასამართლო პროცესი არ უნდა მიმდინარეობდეს, მაგრამ მოგონიოთ რომ ისეც ისე ჩამოყალიბდება არჩევნების შედეგად, განსაკუთრებით რომ მასაჯულება პოლიტიზირებული არ არის. ეს არის საზოგადოების შეთანხმება ყველა ხელისუფლების პირობებში. ყველა ოპოზიციურ პასუხისმგებლიან ძალას შორის, რომ უნდა დამთავრდეს პოლიტიკური მიზნებით მასაჯულების გამოყენება. ეს არის აუცილებელი ამ ქვეყნის ნორმალური განვითარებისათვის. დიდი მადლობა, დაგემშვიდობებ წარმატებას თქვენს სახელმწიფო ორგანიზაციას და გიორგი ვაშაძე. მოგესალმებით. გიორგი, მადლობა სტუმრობისთვის და პირველი კითხვა მინდა დაგისვა გამომდინარე. მადლობა, იმედია მოგწევთ თქვენც სიმპათიურად გამოიყურებით ამ ფონზე. გიორგი, ერთი რამ მინდა კითხოთ. ჩვენს კვლევას თუ მიედევნეთ თვალი, ახალი გამოქვეყნებულია და ტელემაყურებელი ალბათ ყოველდღიურად რაღაც დეტალებს უფრო ფოკუსირებულად კიდევ მიიღებს და შეაფასებს, მაგრამ ერთი რამ მოხდებოდა თვალში, მოსახლეობა გამოკითხული აფასებდა 2003-2004-12 წლის და 2012 წლიდან მოყოლებული
დღევანდელ დღემდე სხვადასხვა ხელისუფლების მუშაობას. ანუ უბრალოდ ქვეყნის განვითარებას აფასებს. პოზიტიურად ვითარდებოდათ, ნეგატიურად და ჩვენ ვნახეთ, რომ განსხვავება საკმაოდ დიდია. ძალიან დიდია, კი. მათ შორის მოსახლეობის ის ნაწილიც, რომელიც შემდგომში თუნდაც ნაციონალური მოძრაობის ან ევროპული საქართველოს მიმართ ჯამურად ასეთ მხარდაჭერას არ გამოხატავდა, ნახევარზე მეტი კი არა 70%-ზე მეტი ამბობდა, რომ დადებითად აფასებს იმ პერიოდს. ეხლა იმ პერიოდის მიღწევებსა და ვთქვათ მშენებლობებს და ასე შემდეგ შორის არიან ფიგურები, რომლებთა სახელებთანაც ეს ყველაფერი ასოცირდება, ხო? მათ შორის ხარ თქვენც ალბათ ერთ-ერთი პირველი ის გამოთქვეს, რომ მოგწონდა ის პერიოდი იუსტიციის სახლებია. თქვენ ახლა დაწყებული გაქვთ სტრატეგია აღმაშენებლის მთელი კამპანია, მაგრამ ამავე დროს ეს კამპანია ცოტა გვერდზე იყო გადაწეული პოლიტიკური რადიკალიზაციის გამო. მიღწეული შეთანხმების და ამ კვლევების შედეგების მიხედვით რა კორექტირები შევა თქვენი ორგანიზაციის და თქვენი პოლიტიკური აქტივობის გეგმებში? პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აბსოლუტურად რეალურად აფასებს დღეს არსებულ ვითარებას საზოგადოება და ეს ხომ თითოეული ადამიანის ჯიბეზე აისახება, თითოეული ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაზე აისახება. სტატისტიკის დეპარტამენტის ვებ-გვერდზე რო შევიდეთ, ციფრი არ არის, სადაც გაუმჯობესება არის ბოლო 8 წლის მანძილზე საქართველოში. იქნება ეს დასაქმების კუთხით და სამუშაო ადგილებით თქვენ კვლევაში ნომერ პირველი პრობლემა არის. იქნება ეს სოციალური მდგომარეობის კუთხით. იქნება ეს ეკონომიკური განვითარება ზოგადად რო ავიღოთ. იქნება ეს თუნდაც საერთაშორისო ასე ვთქვათ დემოკრატიის ვითარება რომელიც დღეს არის, ხომ? მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ რამდენიმე წლის წინ ქართულ ოცნებას ერთ-ერთი სასაუბრო ჰქონდა, რომ თითქოს უფრო დემოკრატიულია დღეს ასე ვთქვათ მართლობითი სისტემა ქვეყანაში, ვიდრე წინა ხილებს იცავს ადამიანის უფლებებს და აქაც უზარმაზარი უკუსლა გვაქვს ჩვენ ბოლო წლის მანძილზე. ძალიან რუსეთს სამკვლევაში ამოვარდა, რომ ძალიან ნეგატიურად აფასებს. ხო, ნეგატიურია. მოდი ესე ვთქვათ, ეს კვლევა აჩვენებს, რომ საქართველოს მოსახლეობა აბსოლუტურად პროდასავლურია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამას კითხვის ნიშანია ვერ ექნება ვერცერთ შემთხვევაში. ვერ მიიღებს ხელისუფლებას, რომელიც თამაშობს რუსეთთან და პრობლემები აქვს დასავლეთთან და რეზოლუციასთან, ასე ვთქვათ, ასოცირების შეთანხმებასთან დაკავშირებით რეზოლუცია ჩავარდა, იცით ევროკავშირში და ეს ევროკავშირთან და ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა იყო. ხუთშაბათს არის ახლა ევროპარლამენტის სესია და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ფიქრობ, რომ როგორ წარიმართება ეს სესია და რაც თავარია იმ შეთანხმებას, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ჩვენი დასავლელი პარტნიორებიც უყურებენ მარტო და მათი მონაწილეობით შედგა ხა ღიად თქვათ, ხო? მათი უშუალო მონაწილეობით. აქედან გამომდინარე დავარქვევას პოზიტიური ზეწოლა. პოზიტიური ზეწოლა. რაც შეეხება სტრატეგია აღმაშენებელს, ის რომ მუშაობს სტრატეგია აღმაშენებელი და ხალხს აინტერესებს რა იქნება ხვალ ეს ჩანს იმაში, რომ ახალ საქართველოს ჩვენ პოლიტიკურ ძალას აქვს ყველაზე მაღალი პოზიტივი პოლიტიკურ პარტიებს შორის. თქვენ კვლევაში შეგიძლიათ ნახოთ 33% არის ჩვენი პოზიტივი, რომელიც არის ყველაზე მაღალი მონაცემები. მე გულწრფელად გეტყვით, რომ ალოკაციის კუთხით მაქვს კითხვის ნიშნები და ტექნოლოგია უნდა გავეცნოთ, იმიტომ რომ არ მგონია რომ სწორად იყოს გადათვლილი ციფრები, განსაკუთრებით ჩვენს ახალ საქართველოს პარტიასთან მიმართებაში ამ კვლევაში. თუმცა აქ დიდ პრობლემას ახლა მე ვერ ვხედავ, იმიტომ რომ მოსახლეობა ამჩეველი თავის გემოვნებას ჩამოიყალიბებს საარჩევნო პროცესს პარალელურად. ის რომ პოზიტიური განრიგი კვლევა გვაქვს და ერთი ეგზიტ პოლი გიორგი, ასე რომ ეს ციფრები რა თქმა უნდა, კი. მაგრამ ჩვენთვის ის რომ ახალი საქართველოს მოქალაქეები ყველაზე პოზიტიურად აღიქვამენ დღეს პოლიტიკურ პარტიებს შორის, ეს არის გზავნილი, რომ სწორ გზაზე ვდგავართ, როცა სტრატეგია აღმაშენებლის ფარგლებში მუშაობთ, როცა ხალხს ვემუშავებით, როგორ უნდა იყოს დასაქმება, როგორ უნდა შევქმნათ, გავაძლიეროთ ეკონომიკა, როგორ უნდა ჯანდაცვის სისტემა, როგორ უნდა მოვატყროთ, როგორ უნდა ვიყოთ უფრო სოციალურად ორიენტირებულები, რაც გვაქვს ის თანაბრად გადავანაწილოთ. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე მესმის ეს არის თქვენი პოლიტიკური პროგრამა გამარჯვების შემთხვევაში, მაგრამ ეს შედეგები გვეჩვენებს, რომ მარტო ვერავინ ვერ იმარჯვებს. გჭირდება თანამშრომლობა ჯერ მაჟორიტარებში, რაც ამ კვლევის შედეგად ასე ვთქვათ, შეგვიძლია დასკვნა გავაკეთოთ და შემდგომ კოალიციური მთავრობის ჩამოსაყალიბებლად, იმიტომ რომ ქართული ოცნების გარდა დღეს ყველა დარწმუნებულია იმაში, რომ კოალიციური მთავრობა იქნება ქვეყნის მომავალი საბოლოოდ, ხო? მე აბსოლუტურად ვეთანხმები ამ საზოგადოების განწყობას. პირველი რომ ვარ ერთ-ერთი პირველი, ვინც მაჟორიტარული თანამშრომლობის მომხრეა და ინიციატორია და დღესაც ამაზე მქონდა ოპოზიციურ პარტიებთან საუბარი. უფრო მეტიც, ახალი საქართველო ჩვენ ვართ კოალიციაში სხვა 11 სუბიექტთან გაერთიანებული ოპოზიცია ძალაერთობაშიში, სადაც შეიძლება ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და სხვა პოლიტიკური ძალები, კანონი და სამართალი, სახელმწიფო ხალხისთვის, ასე შემდეგ და ის რომ გაერთიანებას ემხრობა ხალხი, ეს საპრეზიდენტო არჩევნებმაც აჩვენა. ჩვენ საოცარი ზრდა გქონდა მხარდაჭერის პირველ ტურში
ძალიან დიდი ზრდა გქონდა მხარდაჭერის გაოცებულიყო ყველა იმ შედეგით რაც იყო. რას ნიშნავს? ხალხს უნდა შეთანხმება, ხალხს უნდა თანამშრომლობა, ხალხს უნდა პროფესიონალების გაერთიანება, ხალხს უნდა საქმეზე და ხალხის პრობლემებზე ორიენტაცია და ქვეყნის გაჭირვებაზე ორიენტაცია, სამუშაო ადგილების შექმნაზე ორიენტაცია და არა ერთმანეთთან კინკლაობა და ერთმანეთთან დაპირისპირება. მე ვხედავ საქართველოს ოქტომბრის არჩევნების შემდეგ, სადაც ქართული ოცნება არის ოპოზიციაში, არის ფართო კოალიცია ხელისუფლებაში და ქართულ ოცნებას როგორც ოპოზიციაში მყოფ ძალას, ასევე აქვს შესაძლებლობა მიიღოს მონაწილეობა ქვეყნის განვითარებაში. ისე არ ვხედავ მე როგორც ახლა ქართული ოცნება ხედავს, რომ თუ ოპოზიციის ინიციატივაა რამე ნორმალური პროექტი, მაშინვე ცუდია. არ შეიძლება ეს გავითვალისწინო, არ შეიძლება არც ერთ შემთხვევაში ეს გაკეთდეს. ეს დამღუპველია ქვეყნისთვის. ევროპა, რომელიც ჩვენ მოგწონს, ევროპა ნიშნავს, რომ ოპოზიცია ნაწილია ხელისუფლების. ოპოზიცია მტერი კი არ არის ხელისუფლებაში მყოფი ძალის და ეს უნდა გავიაზროთ ჩვენ ყველაზე მეტად და აი ეს დიდი ფურცელი უნდა გადავშალოთ ჩვენს ისტორიაში და ამაზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული. თქვენ იყავით პირადად დღეს პოლიტიკური თავდასხმის ობიექტი ირაკლი კობახიძის მხრიდან მატყუარაო ასეთი ტერმინიც გამოიყენა თქვენთან დაკავშირებით. ანუ დღეს ირკვევა რომ აი ამ დოკუმენტს მართლმსაჯულების შესახებ მემორანდუმს აბსოლუტურად სხვაგვარად კითხულობთ თქვენი და ხელისუფლება. მოკლედ რამ დაძაბა ეს ურთიერთობა საბოლოოდ რომ გითხრათ? ხო, ჯერ ერთი რომ სამწუხაროა რა, როცა მართლა მატყუარებისგან გესმის შენ თავზე, იმიტომ რომ დიდი ტყუილის შედეგია იმ მდგომარეობა, რაშიც ვიყავით გუშინდელ დღემდე, სანამ შეთანხმება მოხდებოდა. ეხლა რაც შეეხება ირაკლი კობახიძეს, შეგახსენებთ რომ მე ვთქვი პირველად რომ 140-ზე გაიჟღერა და მაშინაც იგივე დაიწყოს რომ ეს ტყუილია უკეთ ეს არ ყოფილა. მე გამოვიდნენ და თქვენს რომ კი ბატონო 140-ზე არის ჩვენი შემოთავაზება. ხო, ანუ ტყუილს მართლა მოკლე ფეხები აქვს და დრო გვიჩვენებს აბსოლუტურად ყველაფერს. მე ერთი რამ მინდა ვისურვო რომ ზედმეტ სიტყვიერ პაექრობაშიც კი აღარ მინდა შევიდე ამ ადამიანებთან, იმიტომ რომ არ დავაზიანო შეთანხმება, რომელიც ჩვენი დასავლელი პარტნიორების მონაწილეობით იქნა მიღწეული და მე იმედი მაქვს რომ ქართული ოცნება გაიაზრებს იმ პასუხისმგებლობას, რაც იმ ორ დოკუმენტზე ხელმოწერით ყველა მხარემ ავიღეთ. მე ამ პასუხისმგებლობას ვიაზრებ და ამიტომაც აბსოლუტურად ესე ვთქვათ, ვცდილობ რომ კონსტრუქციული ვიყო და არ ავყვე ასეთი ტიპის ასე ვთქვათ წამოზახილებს, იმიტომ რომ ჩვენ იმაზე შევთანხმდით, რომ ეს შეთანხმება უნდა იყოს ყველაფერში გამოხატული და მათ შორის საჯარო რიტორიკაშიც უნდა იყოს გამოხატული. ერთი მხრივ საარჩევნო სისტემაზე და მეორე მხრივ პატიმრებმა უნდა დატოვონ საპატიმრო დაწესებულება. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, შეიძლება ტერმინზე პოლიტპატიმარი არის თუ არა, ჩვენ ვერ შევთანხმდით ქართულ ოცნებასთან და მათ განსხვავებული აზრი გქონდეს. მაგრამ ხო, პატიმრები გამოვიდნენ გარეთ და მე მართლა არ გვაინტერესებს ახლა ისინი ამას ეძახიან თუ ნორმალურად, მაგრამ კონკურენტულ გარემოში. არანორმალურია უბრალოდ, როცა პოლიტიკური ლიდერები ყოველ დღე სასამართლოში დადიან ნაცვლად იმისა, რომ მოსახლეობა შეხვდნენ და ეს შედის ჩვენი მოსახლეობის ინტერესში, მოისმინოს ბევრი პროგრამული შეთავაზება და განსხვავებაც უკეთესად დაინახოს. აი ეს თქვენი კვლევა აჩვენებს, რომ ქვეყანას ჭირდება ეროვნული თანხმობა და ჭირდება საქმეზე ორიენტაცია, საქმის კეთება, აღშენებულებია, დაწყებული ჯანდაცმებითი და დამთავრებული უსაფრთხოების სისტემა. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებ ხალხთან მუშაობაში და ჩვენ ტელემაყურებელს უნდა უთხრათ, რომ მთელი შემდეგი ბლოკი იქნება დატვირთული სტუმრებით, რომლებიც პოლიტიკური სუბიექტები არ არიან, მაგრამ პოლიტიკაში საკმაოდ კარგად ერკვევიან და შეუძლიათ კონტექსტურად აღიქვან სურათი, შეაფასონ და გარკვეული პროგნოზებიც გააკეთონ. ეს განსაკუთრებით საინტერესო იქნება დღევანდელი ჩვენი კვლევისა და გუშინდელი შეთანხმების კვალობაზე. პირველი ასეთი სტუმარი გახლავთ ბატონი გია ხუხაშვილი, მის შემდგომ უკვე სტუდიაში შემოგვიერთდებიან ბატონი გია ნოდია და ნოდარ ხარშილაძე. ბატონ გიას მივესალმებით. მოგესალმებით ბატონ გია. გაგვიხშირდა ძალიან თქვენი სატელევიზიო სტუმრობა, მაგრამ ისე დინამიურად ვითარდება პროცესები საქართველოში. საინტერესო არის. მე დავამატებ რომ კონტექსტის ანალიტიკოსის თვალსაზრისით ბატონი გია საკმაოდ საინტერესო მოსაზრებებით გამოირჩევა ხოლმე, ამით არის განპირობებული მისი სტუმრობის სიხშირე ჩვენს გადაცემებში. ჩვენ გუშინ ვსაუბრობდით, როგორ შეიძლება ჩამოყალიბდეს საარჩევნო სტრატეგიებიც და ტაქტიკაც განსხვავებული პოლიტიკური ორგანიზაციების. დღეს გამოვაქვეყნეთ ედისონის კვლევის შედეგები მთელი საქართველოს მასშტაბით, სადაც კონკრეტული ციფრებითაც შეგვიძლია უკვე სურათი უფრო მკაფიოდ დავინახოთ. რა იყო თქვენი მთავარი მიგნებები ამ კვლევებიდან გამომდინარე, როგორც ქართული ოცნების, ასევე დემოკრატიული ოპოზიციის ფლანგის მხარეს? Ну, მე ვფიქრობ, რომ ტენდენციები აქ პრინციპში სიახლე არანაირი არ ყოფილა შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ტენდენციები
ხელშესახებია პრინციპში და კვლევამ ეს ასახა ფაქტობრივი მდგომარეობა, კი უარყოფს ხელისუფლება ხშირ შემთხვევაში, რომ ტენდენცია დაუშვათ იგივე ინსტიტუტების ნდობასთან დაკავშირებით და ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებით არის ძალიან შემაშფოთებელი, მაგრამ ესეთია სურათი და ამას ჩვენ ყველა ნაბიჯზე ვხედავთ. ასე რომ რო გითხრათ რომ რაღაცეთ განსაკუთრებული ნახე რაც ჩემ შეხედულებებში რაღაც კორექტივებს შეიტანდა ესეთი სიმართლე გითხრათ არაფერი არ მინახავს ყველაფრის დადასტურება შემიძლია ეხა პროცენტებზე მე კონკრეტულ პროცენტებზე ვერაფერს ვერ ვიტყვი მაგრამ ტენდენციები ობიექტურად არის ასახული ჩემს აზრით. ნოდია, თქვენ ახსენეთ რომ მოულოდნელი თქვენთვის არაფერი იყო, მაგრამ არც ჩვენთვის შეიძლება ითქვას, მაგრამ მაინც საგულისხმო და ხაზგასასმელია ის ფაქტი, რომ საპარლამენტო არჩევნების წელს საპარლამენტო ქვეყნის პარლამენტს ყველაზე დაბალი ნდობა აქვს საზოგადოებაში, ასევე ძალიან დაბალი ნდობა ჰქონდა ცესკოს და პრეზიდენტის ინსტიტუტსაც. პრინციპში პრემიერ-მინისტრის თავრობას. ხო, არ დარჩა ქვეყანაში ინსტიტუცია პრინციპში, რასაც არჩევნების წელს ენდობა საზოგადოება. 99% მიუხედავად ამისა ამბობს, რომ აპირებს წავიდეს არჩევნებზე. პოლიტიკური სპექტრის ამოცანას სათხედავთ, რომ გადაუწყვეტელი ამომრჩევლებისთვის შექმნას გარკვეული ალტერნატივა ხმის მიცემ. გააჩინოს არა მარტო წასვლის სურვილი, არამედ ვინმე შემოხაზვის სურვილიც. ხო, ეს საკმაოდ რთული ამოცანა აღმოჩნდა, ხო, იმიტომ რომ ერთის მხრივ ხელისუფლებამ დაკარგა ლეგიტიმაცია და ეს ჩანს, ხო, ანუ ნდობა როგორც მართველი პარტიის მიმართ, ასევე მის მიერ ფორმირებული ინსტიტუტების მიმართ არის ძალიან დაბალი, მაგრამ მეორეს მხრივ ვერც ოპოზიცია ვერ ახდენს კაპიტალიზაციას იმ პროტესტის, რაც პრინციპში დღევანდელობით, ანუ დღევანდელი რეალობით არის განპირობებული. ესეთია მოცემულობა, თქვენ აი ალოკაციით რეიტინგების შედეგები რაც აჩვენეთ, პრინციპში ერთ-ერთი მე ამას გავხდიდი საკამათოდ, იმიტომ რომ მე არ ვიცი ახლა კონკრეტულად რა მეთოდიკით გაკეთდა, მაგრამ ცდომილება ჩემის აზრით აქ იქნება ძალიან დიდი, გამომდინარე იქიდან, რომ აქ სურათი რადიკალურად შეიძლება შეიცვალოს და არა იმ პროპორციით გადანაწილდეს ის საპროტესტო ელექტორატი, როგორც დაუშვათ ალგორითმი გვთავაზობს ამ კვლევის, არამედ პროპორცია იყოს სუსხვანაირი, რაც საბოლოო სურათს საარჩევნო დაკითხვა იყო დღეს რომ არჩევნები იყოს, დღეს რომ არჩევნები იყოს, ჩვენ თორემ პროცესი გარკვეულწილად შემოგთავაზეს ალოკაცია ნიშნავს ბატონ გია ხას უსვამს მეთოდიკას ალოკაციას შეწონილი ხმების ზედმე და ტექნოლოგიური საკითხია შევიშვათ მაგრამ ბატონ გია თქვენ რასაც ბრძანებთ აი ზუსტად იქითკენ მიყავდათ საქმე და გააგრძელებთ ალბათ რომ ოპოზიციას ჭირდება ახალი ენა ამ მრჩეველთან სასაუბროთ და ჭირდება ალბათ ახალი ოპოზიციური სუბიექტებიც ამას გულისხმობდით საიმისოთ რომ მზაობა არჩევნებზე წასვლის გადაიზარდოს მზაობაში რომ მართლა გახდეს პოლიტიკური პროცესის მონაწილე და ბოლოს მაინც სახში არ დარჩეს. ხო, საქმე იმაში გახლავთ რომ რაც აუმრჩეველს, ანუ აუმრჩევლის გარკვეულ ნაწილს აქვს უკვე თავისი არჩევანი ჩამოყალიბებული და ოქტომბრამდე ალბათ არაფერი არ შეიცვლება, შესაბამისად საარჩევნო კამპანია მიმდინარეობს ზუსტად იმისათვის, რომ ჩამოუყალიბებელი აუმრჩეველი გადანაწილდეს, ანუ მოიზიდოს, ყველა ეცდება, რომ ჩამოუყალიბებელი აუმრჩეველი ამა თუ იმ წესით მოიზიდოს. ეს ჩამოუყალიბებელი აუმრჩეველი, ხა მე უпроსწორად მისი უდიდესი ნაწილი არის აუმრჩეველი, რომელსაც არ უნდა არც წარსულში დაბრუნება, ანუ არც წინა ხელისუფლება და არც აწმყო არ აწყობს და ეს ჩანს თუნდაც ამ კვლევიდან. შესაბამისად ის ეძებს ალტერნატულ არჩევანს და აი აქ არის ზუსტად სწორი პოლიტიკური ტაქტიკა ოპოზიციის მხრიდან გასათამაშებელი. მე ამ მხრივ არც იმ 1%-იან ბარიერში დავინახავდი მაინც და მაინც დიდ საფრთხეს, ხო? ბარიერის დაწევაში პირიქით მე ვფიქრობ ამან შეიძლება სტიმული მისცეს ფრონტის ხაზის გაშლას. გამომდინარე იქიდან რომ ხელისუფლის ერთადერთი ტაქტიკა, ერთადერთი რაც მან იცის, ეს არის შუას გაკრეფა, ორპოლუსიანობის ფორმირება, გენერალური ბრძოლის გამოცხადება და მონოპოლური რესურსების პირობებში მოწინააღმდეგის დამარცხება. ეს იცის ბიძინა ივანიშვილმა, ეხლა სხვანაირად რამდენიმე ფრონტზე რო იბრძოლოს, ეს მისთვის მიუღებელია, გაუგებარია.
და ძალიან სუსტია ესეთ თამაში, მე ეს კარგად ვიცი, ხო? აქედან გამომდინარე ოპოზიციამ რაც შეიძლება ფართოდ უნდა გაშალოს, ესე რომ ვთქვათ, ეს ფრონტის ხაზი და ეცადოს ყველა რომ მოიზიდოს ამომრჩევლის მაქსიმალური რაოდენობა. თუ ეს ვერ მოხერხდა, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა აი ეს ამომრჩეველი ან სახში რჩება, გუშინაც ვისაუბრეთ ამაზე, ან ხდება ისევ ხელისუფლების ლუკმა, იმიტომ რომ ამომრჩეველი, რომელსაც არ აქვს რეალური არჩევანი, არავინ არ მოწონს, ბუნებრივია იმის ლუკმა ხდება, ვისთანაც მზად არის ერთჯერადი კონტრაქტი გააფორმოს, ანუ ერთჯერადად გაყიდოს თავისი ხმა. იმ შემთხვევაშიც კი, როცა აი პერსონალური რეიტინგი, მაგალითისთვის ბიზინა ივანიშვილის პერსონალური რეიტინგი მკვეთრად დაცემულია. და ყველას მოეხსენება ალბათ რომ ქართული ოცნების და ბიზინა ივანიშვილის რეიტინგი მიბმულია ხოლმე ერთმანეთთან, ხომ? ის არის გამოკვეთილი ლიდერი, რომლის რეიტინგი ბევრ ამას ამბობს მისი პარტიის სამომავლო, ასე ვთქვათ. იქ არის კიდევ მეორე ლიდერიც, რომელსაც შედარებით ყოველთვის პოზიტიური შეფასებები აქვს, ის არის ახაკალაძე, რომელიც არ უნდა დაგვაუწყდეს სამხედრო საინტერესოა. თუმცა დღეს ლიდერი ქართული ოცნების არა, რა ესეთ მე ამ შემთხვევაში არ ვლაპარაკობ საერთოდ რეიტინგებზე, იმიტომ რომ აი იმ ტიპის არჩევნები, რასაც ქვია ეს ორპოლუსიანობა, უფრო არა ესე რომ ვთქვათ, იმით იდეით გაკეთებული არჩევანისკენ უბიძგებს ადამიანებს, არამედ უფრო манипуლირებული არჩევნები გამოდის, უფრო რესურსების როლი ძალიან იზრდება და ესე რომ ვთქვათ, აი ამ სკეპტიკურად განწყობილ ამომრჩეველს ის ყიდულობს მარტივად რომ ვთქვათ, ფული აუცილებელი არის, ფულის გადახდაზე არ ვსაუბრობ ამ შემთხვევაში. ის ყიდულობს, ვინც მეტ რესურსს ჩადებს. რატომ? იმიტომ რომ ეს ამომრჩეველი ესე ფიქრობს, არავინ არ ვარგა, არავინ არ მომწონს და თუ წავალ არჩევნებზე, ხო, ერთჯერადად გავიყიდები, ანუ რაღაც სიკეთეზე, აი გაზი შემომიყვანეს სოფელში მაგალითად, ხო, ან წყალი გამიყვანეს და ასე შემდეგ, აი და აქ რა თქმა უნდა ხელისუფლებას აქვს აშკარა უპირატესობა. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ამ ადამიანებს, რომლებიც აი ესე რომ ვთქვათ, მოკლევადიან, ხო, ერთჯერად არჩევას აკეთებენ, ესეთ ადამიანებს მიეცეთ გრძელვად რომელიმე პარტია მაინც მისცეს მისი გემოვნების შესაბამისი გრძელვადიანი პერსპექტივა, გრძელვადიანი იმედი იმისათვის, რომ ესე იაფად არ გაიყიდოს, მოკლედ რო ვთქვათ, ხო? აი ამ სეგმენტზე იქნება ძირითადი თამაში და შესაბამისად მე ვფიქრობ, იგივე აი ნაციონალური მოძრაობა და მისი ლიდერი, როდესაც მუდმივად ესე რომ ვთქვათ, იმაზე აკეთებს აქცენტებს, რომ თავის ირგვლივ შემოიკრიბოს ყველა, ხო, საფუძველ ჯამში ეს არ აძლევს იმ შედეგს, აძლევს იმის საწინააღმდეგო შედეგს, რაც მას უნდა მიიღოს, ხო? ერთი მხრივ პიროვნული ამბიცია გასაგებია, რომ მას უნდა რომ სამყარო მის ირგვლივ ტრიალებდეს, მაგრამ მეორე მხრივ პოლიტიკური პრაგმატიკის თვალსაზრისით ეს უფრო დამაზიანებელია. გამომდინარე იქიდან, რომ ამ ტიპის ამომრჩეველის მოზიდვა ნაციონალური მოძრაობისთვის უპერსპექტივოა. შესაბამისად, ნაციონალური მოძრაობის ამოცანა დღეს ის კი არის, რომ თვითონ მოიგოს არჩევნები, რაც გაუგებარი ამოცანაა და მიუღწევადი ამოცანაა, არამედ მისი ამოცანაა, რომ ხელისუფლებამ წააგოს და ხელისუფლება წააგებს იმ შემთხვევაში, თუ კონსოლიდაცია კი არ მოხდება და მთელი ოპოზიცია კი არ გაერთიანდება, პირიქით, რაც უფრო მეტად გაიშლება, უფრო მეტ საარჩევნო სეგმენტს მოიცავს ოპოზიცია და ეს ზუსტად ართმევს ბიზინა ივანიშვილს აი ამ სამობილიზაციო რესურსს, ეგრეთ წოდებული. ჩამოყალიბდეს, არამედ გაიშალოს და მაქსიმალურად მოახდინოს კონსოლიდირება შემდგომში იმ ხმების, რომელიც ოპოზიციურად კატეგორიულად განწყობილ გასაგებია. დიდი მადლობა ბატონია. ბრუნდებით სტუდიაში გემშვიდობებით, მადლობა კიდევ ერთხელ. გია, ნოდია, ნოდარ ხარშილაძე, ბატონებო, თქვენ პირველ რიგში მადლობას გიხდით სტუდიაში სტუმრობისთვის. ადევნებდით თვალს დღევანდელი კვლევის შედეგებს, რომელიც ედისონ რისერჩის მიერ იქნა გამოქვეყნებული, თუმცა აქვე გეტყვით რამდენიმე მნიშვნელოვან შემჩნევას, რომელიც სიახლეს არ წარმოადგენს. მკაფიოდ კვლავ შენარჩუნებული არის ძალიან მაღალი მხარდაჭერა
დასავლური ინსტიტუტების და საქართველოს ინტეგრაციის, როგორც ნატოში, ასევე ევროკავშირში. ამავე დროს მკაფიოდ არის გამოკვეთილი იმ ქვეყნების თუ ორგანიზაციების რიცხვი, რომლებიც საქართველოს მოსახლეობას თავის მეგობარ და მოკავშირედ მიაჩნია. რუსეთთან მიმართებაში კრიტიკული განწყობა კვლავ შენარჩუნებული არის. ანალიზის სპორტთან დაკავშირებით სტარი გადაწყვეტილება მიიღო ხელისუფლებამ ამბობს. ბატონო, მაგრამ ამის პარალელურად აი მკვეთრად შეიმჩნევა დინამიკა სახელმწიფო ინსტიტუტებისადმი მოსახლეობის ნდობის კვლევის. ეს ეხება პარლამენტს, ეს ეხება საქართველოს მთავრობას, პრემიერ-მინისტრს, ეხება თვითმმართველობებს, სხვათა შორის ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და ასევე იმ ტიპის ორგანიზაციებს, რომლებიც კრავენ, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ინსტიტუციონალურ ბაზას. არაფერს ვამბობ ხა შეიარაღებულ ძალებზე ჯარისადმი დამოკიდებულება პოზიტიურია და პირველ ადგილზეა და ამისთვისაც ძალიან დიდი მადლობა. ბატონ გიო, თქვენით გვინდა რომ დავიწყოთ ამ შემთხვევაში. გუშინდელის შეთანხმების კონტექსტშიც ისმოდა ასეთი ბრალდებები, რომ ოპოზიცია არ უნდა წასულიყო ასეთ გადაწყვეტილებაზე, რომ თითქოს ვაჭრობას ჰქონდა ადგილი ამ შემთხვევაში და პოზიციები რომ კაცრად უნდა ყოფილიყო დაცული და ასე შემდეგ. აი ამ საარჩევნო წლის გათვალისწინებით იმ აუცილებლობების, რომელიც ჩვენ გვაქვს, სწორი იყო თუ არა შეთანხმება თავისი ფორმით თუ შინაარსით, რომელიც დღეს ჩვენ სახეზე გვაქვს. ჩემი აზრით ეს შეთანხმება არის გამარჯვება ქვეყნის და ამავე დროს გამარჯვება ოპოზიციის კონკრეტულად თუ პოლიტიკურ მოთამაშეებს შევადარებთ ერთმანეთს. აშკარაა რომ ხელისუფლებას არ უნდოდა უკან დახევა და ის იძულებული გახდა უკან დაეხია. რა თქმა უნდა, ამაში ძალიან დიდი როლი ჰქონდა ჩვენს დასავლელ მეგობრებს, პარტნიორებს, მაგრამ ამავე დროს საკმაოდ დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ოპოზიციის ერთიან და შეთანხმებულ და ამავე დროს მოქნილ პოზიციას. ამავე დროს ეს არის შეთანხმება. შეთანხმების ალტერნატივა არის იძულება. იძულების ბერკეტები ცხადია, არც დასავლეთს არ ჰქონდა და არც ოპოზიციას არ ჰქონდა. ასე რომ უნდა წასულიყო შეთანხმებაზე. ისეთ რამეზე შეიძლება შეთანხმება, რაც ასე თუ ისე მისაღებია ორივე მხარისთვის და ხელისუფლება, ანუ ამ შემთხვევაში ხელისუფლებასაც რჩება შანსი მოცემულ ვითარებაში, რომ იბრძოლოს გამარჯვებისთვის არჩევნებში, მაგრამ სრულიად რეალისტური შანსი აქვს გამარჯვებისა ოპოზიციასაც. ანუ ამ შეთანხმებით მინიმუმამდე დავიდა შეიძლება ითქვას იმისი ალბათობა, რომ ხელისუფლებამ ვერ მოიგოს პროპორციული არჩევნები, მაგრამ მოიგოს მხოლოდ და მხოლოდ და აბსოლუტური უმრავლესობა მოიპოვოს მხოლოდ და მხოლოდ მაჟორიტარული კომპონენტის ხარჯზე. თუმცა ივანოვია, აქვე მინდა რომ შეგაწყვეტინოთ და დღევანდელი კვლევა აჩვენებს და ძალიან საინტერესო ეს კვლევა ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ მთლიანად ეხმიანება თანამედროვე კონტექსტს და 2020-ის საარჩევნო სისტემას. ოპოზიციურად განწყობილ მოსახლეობას, როცა ედისონ რისერჩმა კითხა საქართველოს მასშტაბით, მზად არიან თუ არა ისინი მხარი დაუჭირონ მათ მაჟორიტარულ ოლქში, არა მათი პარტიის, მაგრამ საერთო ოპოზიციური ფლანგიდან წარდგენ კანდიდატურას, აბსოლუტური უმრავლესობა მათიც და მთლიანად ამომრჩევლების მომხრია რომ დაუჭიროს. კი, რა თქმა უნდა, მე სულაც არ ვთვლი რომ ხელისუფლებას ჯიბეში უდევს. დღეს უკვე დღევანდელ გონებთ 30-ივე მაჟორიტარი, მაგრამ უბრალოდ წარსული გამოცდილებით წარსულ არჩევნებში მან პრაქტიკულად ყველა მაჟორიტარული ოლქი მოიგო და აქედან გამომდინარე არსებობს ეს განწყობა, რომ აი მაჟორიტარები ხელისუფლებისაა, მაგრამ თუ ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს 2020-შიც ასე უნდა იყოს, ერთის მხრივ იმიტომ, რომ თუ პირველ ტურში გამოჩნდება, რომ მართლ პარტიას არ აქვს ძლიერი მხარდაჭერა, ეს მეორე ტურისთვის იმუშავებს საზოგადოების განწყობაზე და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ მართლაც შეძლებს ოპოზიცია საერთო კანდიდატებზე შეჯერებას. ასე რომ მე ვთვლი, რომ ეს არის გამარჯვება, როგორც თქვი, ქვეყნის გამარჯვება, მაგრამ ამავე დროს ეს ქვეყნის გამარჯვებაში იგულისხმება არა მხოლოდ ის, რომ უფრო მოწესრიგებულ და ლეგიტიმურ ვითარებაში ჩატარდება არჩევნებში, არამედ ისიც, რომ არსებობს რეალური შანსი იმისა, რომ შეიცვალოს ხელისუფლება არჩევნების გზით
რაც თუ მოხდა, იქნება თავისუფლი დემოკრატიის გამარჯვება საქართველოში, მაგრამ ამას უნდა გამოყენება, რა თქმა უნდა, არანაირი გარანტია იმისა, რომ ასე მოხდება, რა თქმა უნდა, არ არსებობს. კი ბატონო, შანს გამოყენება უნდა, ბატონო ნოდარ და დღეს ყველა ამბობდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეთანხმება მიღწეულია, ეს არ ნიშნავს საარჩევნო გარემოს ისეც რომელიც, ასე ვთქვათ, დემოკრატიული ქვეყნისთვის მაინც და მაინც სასურველი იქნებოდა. ხელისუფლებას დარჩა, ასე ვთქვათ, არსენალში ხრიკები, რომლითაც ის ეცდება საკუთარი შედეგის გაუმჯობესებას ამ არჩევნებზე. ფიქრობ თუ არა, რომ აი გაუმჯობესების რა ვთქვათ, მაგრამ შენერჩუნებას რომ ძალაუფლების შენერჩუნებას. კი ბატონო, მოდი ასე შედეგის გაუმჯობესებაზე მე მგონი ყველაზე ოპტიმისტურად განწყობილებს არ ფიქრობენ მათ რიგებში. საჯარო განცხადებებს თუ დავეყნობით გიორგი მაცას გაგახსენებ რომ მერყეობს ხოლმე ეს პროცენტი 40-დან 60%-მდე. ჩვენ ჟურნალისტები ვართ, ამ პოლიტიკური ჟურნალისტები და განცხადებების მიხედვით დიდი ხანია არ კი ბატონო, მოდი ჩვენ კვლევებს დავეყნოთ. ამ კვლევების მიხედვით ასეა, რომ არ აქვს ოცნებას დიდი მხარდაჭერა ისეთი, რომ მან დღეს მოიგოს არჩევნები, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ მის არსენალში მყოფ აი ამ ოცნებას აქვს საკმარისი მხარდაჭერა, რომ პირველ ადგილზე გავივიდეს, მაგრამ მთავრობის ფორმულა რა არის მათი შემაკავებელი ფაქტორი ამის თქმა მინდა? ორი მნიშვნელოვანი რაღაცა მოხდა, ხო? ეხლა პირველი რომ რაც თქვენ ამბობთ, პრინციპულად სწორი იქნებოდა და არის დღესაც, მაგრამ ბევრად უფრო სწორი იქნებოდა სრულად პროპორციული სისტემის განწყობა, რომ იყოს, როდესაც ბიზნესმენმა ეს დაპირება დადო და დასავლეთმა ტაში დაუკრა და მას ჰქონდა მაშინ დობის კრედიტი, რომელიც გაფლანგვაც მან მერე სწრაფად დაიწყო სისტემაზე ვარის თქმით. ანუ ამ ადამიანმა ეს ორი თვე ივაჭრა, იწვალა და 30 ადგილი მოიგო. ანუ ეს არის ფაქტი, თუ როგორც ბატონი კი ამბობს, მართლა ვიტყვით, რომ ყველა მაჟორიტარი მისია 2016 წლის რაციონალური გადაწყვეტა. მაგრამ ძალიან საეჭვო და იდეალურად დასია. ხო, მაგრამ ეს დაუჯდა რეპუტაციის ხარჯზე. ანუ ეს დაუჯდა გარედან ღია კრიტიკის ფასად და ეს დაუჯდა დამარცხების ფასად, იმიტომ რომ პირველად საქართველოს ისტორიაში ხელისუფლება ატარებს არჩევნებს არა ისე როგორც უნდა, არამედ ისე როგორც დააძალეს, ისე რომ არ ყოფილა არის დროს. ყოველს ხელისუფლება ატარებს არჩევნებს როგორც თვლი დასაჭიროდ, ხო? ის სისტემა იყო, რაც უნდათ. ეს იყო ზვიად გამსახურდია შევარდნაძე თუ მიხეილ სააკაშვილი, აროს არ ყოფილა იქ ვერავის. დღეს ეს არის პირველი პროცესი, ანუ ამაზე ეს ფსიქოლოგია და მეორე ეხლა ეს ყველაფერი ნეგატივი რაც იყო და კიცინგერის წერილები და ევროპარლამენტარები და ევროპის პოლიტიკოსები და ევროსაბჭოს წარმომადგენლები და ამერიკის სენატორი, მოგეთ ეს ყველაფერი არასად არ წასულა. ეს კი გადაიდო ეხლა რაღაც ეტაპზე გაჩერდება ეს ხალხი და დააკვირდება, მაგრამ აი იმ ხრიკების გამოყენება თუ დაიწყო, ეს ჩაერთვება ორმაგათის. იმიტომ რომ იმ ხალხმა ნდობა დაკარგა და დასავლეთში ნდობის მოპოვება დაკარგა, არის ძელვადიანი პროცესი. ეს არის ინსტიტუციური პროცესი, რომელსაც დიდი ხანი აკვირდებენ. ეხლა ამ ადამიანმა თუ ამ ეტაპზე, ეხლა აი ამ გაცხელებულ ტაფაზე თუ კიდე შეხდა თვითონ და ცეკვა დაიწყო, ეხლა უკვე სხვა რამის გამომწავა სანქციების საუბარი, იმიტომ რომ იქ არის საუბარი წერილებს თუ შევხედავთ, იქ საარჩევნო სისტემა არის მხოლოდ ერთ-ერთი კომპონენტი. კი ბატონო, საარჩევნო გარემოზეა ეგ საუბარი. გარემოზე არის წინა საპრეზიდენტო არჩევნებს კი გაუხსენეს, ხო? იმას რეკომენდაციები კი ბატონო. მოსამართლეებზეა საუბარი, ანუ მთელი კომპლექსი, ასე რომ ესე ასე ვთქვათ, მე გულუბრყვილოდ ამას არ შევხედავთ. არცად არ დაგახარჯა. წამოდგეთ, ანაკლია ემატება ამას თემაა, რომელიც კომერციული პროექტი გააჟღერა ამერიკის სახელმწიფო მდივანად. არ ხდება ძალიან ხშირად. ასე რომ მე ხრიკები კი აქვს, მაგრამ თუ ეყოს სისულელი და გამოიყენა, ბუმერანგივით ეხა ძალიან ცუდად დაუბრუნდება ეს ყველაფერი უკვე. გიორგი, შენის ნებართვით, კი ბატონო, რაღაც გითხოთ. მე მინდოდა ბატონო გიასთვის მეკითხა, თითო შეკითხვი და შემდგომი სტუმრები გვინდა რომ მოვიწვიოთ სტუდიაში. ბატონო გია, საუბარი არის ამ შეთანხმების ფორმაზეც, ჩვენ ვახსენეთ უკვე ეს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი პოზიტიურად არის განწყობილი, აბსოლუტური უმეტესობა დასავლური ინსტიტუციების მიმართ და ყველა ხვდება, რამდენ დიდი მნიშვნელობა აქვს მათ მხარდაჭერას საქართველოსთვის, ჩვენი უსაფრთხოებისთვის, ჩვენი ეკონომიკისთვის, ჩვენი ახალგაზრდებისთვის და ასე შემდეგ. მაინც შეიძლება გულმა რეჩხი გვიყო, როდესაც აი სკოლის დირექტორივით დაიბარებდნენ ამ ჩვენს ოპოზიციას და ხელისუფლების წარმომადგენლებს, რაღაცას ახლოს მიიყვავდნენ, თითქოს შეარიგებდნენ. მერე ისინი გაბუტულები გარეთ გამოვიდნენ, მერე ისევ და ბოლოს შედეგი იქნა მიღწეული, ხო? რაზე მეტყველებს ეს? რა ტიპის ქვეყანა ვარ ჩვენ ჯერჯერობით? უნდა შევხედოთ ამ პროცესს მხოლოდ როგორც ნეგატიურ ფორმას, როცა ვიღაცის კარნახით მოქმედებ, თუ ეს დროებითი და მნიშვნელოვანი აუცილებელი პოზიტიური ძალდატანება. მე მგონი მან საქართველოს მოქალაქეების დიდი კარნახიც იყო, შიდა წინააღმდეგობაც იყო, ზეწოლის თავარი ობიექტი. ფაქტია რომ არ იყო ჩვენი მოქალაქეების კარნახი და სხვა კაბინეტებიდან კარნახი დაჭირდა ამას. რაც უდაოდ კარგია. ხო, აი ყველაფრის უდაო შეიძლება არ იყოს, მესმის ეს ამბავი, რატო უნდა სჭირდებოდეს
რაღაც ამერიკის ელჩი ან გერმანიის ელჩი იმას, რომ ოპოზიცია და ხელისუფლება ერთმანეთს ნორმალურად დაელაპარაკოს. ნუ სამწუხაროდ ფაქტია, რომ სჭირდება და ეს რო სჭირდება, ეს ჩემი აზრით, ეს მისაღებია ასე თუ ისე ხელისუფლებისთვისაც, ოპოზიციისთვისაც და საზოგადოებისთვისაც, ყოველ შემთხვევაში მისი უდიდესი ნაწილისთვის, იმიტომ რომ ის რომ ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყანა განვითარდეს, ასე ვთქვათ, დასავლურ მოდელზე მთლიანობაში, ეს არც ამერიკას არ დაუზალებია ჩვენთვის, არც გერმანიას და არც ევროპას. ეს არის ჩვენი არჩევანი. ჩვენი ხალხის არჩევანი, ჩვენი ერის არჩევანი და ეს არჩევანი მოდის, ნუ ილია ჭავჭავაძიდან მოდის ისტორიულად, მაგრამ ნუ რაც ჩვენ გვახსოვს, ეროვნული მოძრაობის პირველივე დღეებიდან მოდის. ხო, ეს არის ძალიან თანმიმდევრული არჩევანი. და შესაბამისად ის რომ დასავლელი პარტნიორები ასეთ როლს თამაშობენ ჩვენი დემოკრატიის განვითარებაში, სტაბილიზაციაში, ხო? ესეც ამ არჩევანის ნაწილია. ახლა ჩვენ არა გვაქვს დემოკრატიის ძლიერი გამოცდილება და ჩვენ ვაღიარებთ, რომ დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისით ჩამოვრჩებით ევროპას. შესაბამისად, მაგრამ გვინდა დემოკრატიის მშენებლობა. ხო, მაგრამ ზოგადი, როგორც ასე ვთქვათ, ზოგადი პერსპექტივა, ხო, როგორც ზოგადი მიზანი, ამაზე ყველა თან ხდება. და ასე რომ ამ ვითარებაში თუ ევროპელი პარტნიორები ჩვენ პირდაპირ არაფერს არ გვაძალებენ, ესეც უნდა ითქვას, ისინი გვაძლევენ ასპარეს და ისინი გვეუბნებიან, რომ შეთანხმება არის აუცილებელი. მათ არ უთქვამთ, რაში უნდა მდგომარეობდეს ეს შეთანხმება. პროპორციული უნდა იყოს, გერმანული უნდა იყოს, 100+50 თუ 120+30, ხო? თავარია იყოს შეთანხმება. ისინი ამის ასე ვთქვათ, სივრცეს თავაზობდნენ და ამ სივრცეს იღებდა ხელისუფლებას ნებაყოფლობით ძალით იქ. არავინ არ შეუყვანიათ, არც თალაკვაძე, არც ირაკლი ყობახიძე და არც არავინ და ოპოზიციას მით უმეტეს ამას მიესალმებოდა. ასე რომ ეს ფორმატი მისაღები იყო ყველასთვის. მისაღები რო არ ყოფილიყო, ის არც შედგებოდა. ასე რომ ძალდატანებას აქ ადგილი არ ქონია პრინციპში. და ამიტომ ეს პრინციპში არის მისაღები. თუმცა რა თქმა უნდა, უკეთესი იქნებოდა, რომ არ დაგჭირდეს ასეთი რამ. შუამავლები არ დაჭირდეს საქართველოს ხელისუფლებას საქართველოსი ოპოზიციასთან. ეს არ უნდა იყოს, მაგრამ ამ ეტაპზე ორივე მხარეს მისაღებია ეს ფორმატი. კი ბატონო. და აქვე რომ დავაზუსტოთ, საერთაშორისო პარტნიორები არის თუ არა გარანტი იმის, რომ აი ეს ორი შეთანხმება, რაც ახლა დაიდო, რომ ივა ბოლომდე, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ღია საჯარო დაპირება მთლად ივანიშვილისგან. მაგაზე პრინციპში ნოდარ მოგვი ნაწილობრივ თქვა, რომ ის კაცი თუ კიდევ დაარღვევს ამას და იმ ცხელ ტაფაზე შეხდება. ხო, მაგრამ მაინც მინდა რომ ასე პირადად ივანიშვილის დაპირებაზე ვკითხო. თუ უშვებს ამას. ძალიან კონკრეტული რაღაც სენატის კომიტეტის სენატის საგარეო კომიტეტის აპარატის უპროსირო იყო ჩამოსული. კი ბატონო. სოჩა. და მე უკვე შემდეგ ინტერვიუ რო იყო თვითონ იცინგერთან, იქ სიტყვა სანქციები, ეს უკვე Wall Street Journal-ი აღარ არის, რომელიც ძალიან გავლენიანი, მაგრამ მაინც გაზეთია, ხო? პირდაპირ გაჟღერდა. შესაბამისად და თქვენს ისა ქართულ ხალხს არ დაუჭირთ. ანუ ეს მოლდოვური სცენარი არ იქნება, როდესაც ევროკავშირმა ჯერ მოუხსნა მოლდოვას დახმარებები და მერე მიადგენ უკვე. პირდაპირ თქვა, რომ ჩვენ დაუჭირთ იმას, რომ ვინც დემოკრატიას უშლის ხელსოდა. ეხა აქ თალაკვაძეს როლი და ყობახიძის როლი გასაგებია, ხო? შესაბამისად, ალბათ ამ შეთანხმებაზეც იმიწავიდა ბიძინა ივანიშვილი, რომ მიხვდა, რომ ეს საათი მოძრაობიდან 12 საათს ეწერა სანქცია. შესაბამისად, ეს გარანტია, სხვა არანაირ გარანტია, რომ ბიძინა ბიზნესმენი რჩება, როგორც აი ეს 30 ადგილი ივაჭრა, ესე შეეძლო, ეხა იცი რა ზავს 4-ვეს ერთად არ გამოუშვებს, ჯერ ერთს გამოუშვებს, მე მეორეს, იქაც რაღაცა, მაგრამ ეს ისე მისი მის გააფუჭებს, იმიტომ რომ ეხლა არის ძალიან რთულ სიტუაციაში ბიძინა თამაშობს რუსულად, რომ სანამ შეუძლია გევაჭრება, მაგრამ დასავლელებს ეს აი ამ ეტაპის მერე ძალიან აღარ მოწონთ, იმიტომ რომ იქ არის fair play, ხო, ანუ ღია თამაში როგორც ეს. ამიტომ მაინც არის იმის დიდი შანსი, რომ ბიძინას თითი უქნია. ეს თითი იქნებოდა, რომ სამწუხაროდ გიას დავეთანხმები, აქვე მეორეც დავუმატებდი, რომ ჩვენი მოქალაქეების ნება უნდა იყოს საკმარისი და არა გარედან თითის კნება იმისი, რომ ბიძინამ ეს და მაგრამ რა ვქნათ? ჯერჯერობით ახალი ქვეყანა ვართ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ორივეს. ჩვენი შემდეგი სტუმრები იქნებიან არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელები, ეკა გიგაური და მიხეილ ბენიძე და სანამ ისინი შემოგზანდებიან და დაიწყებენ საუბარს, უბრალოდ მე სოფოს კიდევ ერთხელ მინდა გაუზიარო
ის პირველადი შაბეშტილებები, რომელიც ჩვენ ედისონ რისერჩის კვლევის შედეგად დაგვეუფლა და მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე თქვათ ნეგატიური შემჩნევა, რომელიც მე ნამდვილად მაქვს, უკავშირდება სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ მოსახლეობის ნდობის კლებას. ეს ძალიან სამწუხარო ფაქტია, რამდენადაც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უსაფრთხოების კეთილდღეობის დონე სწორედ ამ ინსტიტუტების ეფექტური მუშაობა განაპირობებს და უბრალო ადამიანების თანამშრომლობა მათთან. არ არის საუბარი და გიორგი მარგველაშვილი იყო ქვეყნის მეოთხე პრეზიდენტი, ჩვენი სტუმარი და მან თქვა ასეთი რამ, რომ ბიძინა ივანიშვილმა სამწუხაროდ დაამკვიდრა ქვეყანაში სისტემა, როცა ავტორიტეტებსაც ებრძვის და ავტორიტეტულ ინსტიტუტებსაც. შესაძლოა, მაგრამ იგივე ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური ნებითაც მიუხედავად ბევრი შეცდომების შემდეგ გუშინ შედგა შეთანხმება, რომლის შესრულების შემთხვევაში ჩვენ მართლაც მივიღებთ მნიშვნელოვან პრეცედენტს, როდესაც საარჩევნო კამპანია შედარებით უფრო მკაფიო, მშვიდობიანი თამაშის წესებით შეიძლება წარიმართოს. რაც შეეხება სანდოობის რეიტინგს, მან ყველაზე მეტი სანდოობა მაინც ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს აღმოაჩნდათ, რომლებმაც უზრუნველყვეს ეს ამათი გვერდიგასწრობა და მე ამავე კვლევაში, რომელსაც ფორმულას მაყურებელს და არა მარტო კიდევ არაერთხელ ექნება შეიძლება სხვადასხვა დეტალი ნახოთ, არასამთავრობო ორგანიზაციებისადმი ნდობაც იყო განხილული. ეკა გიგაური, მიხეილ ბენიძე კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით მოგზაურობისთვის. ეკა პირველ რიგში, მოდი თქვენ მინდა რომ მკითხოთ, არასამთავრობო ორგანიზაციების წვლილი ქვეყანაში დემოკრატიული ფასეულობების დამკვიდრებაში და ადამიანის უფლებების დაცვაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ერთი ესეთი შემჩნევა ამ კვლევიდან გამომდინარე. ერთის მხრივ ცოტა თვალში მომხვდა და არ მესიამოვნა, რომ მაინცა და მაინც მაღალი არ არის არასამთავრობო ორგანიზაციებისადმი მოსახლეობის ნდობა. თუმცა არც მაინცა და მაინც პატარაა, მაგრამ თუ გამოვალთ იქ დასმული კითხვების სხვა ნაწილიდან, როცა მოსახლეობას ეკითხებიან თქვენთვის მნიშვნელოვანია თუ არა, რომ ქვეყანა იმართებოდეს დემოკრატიულად, ფაქტობრივად 100%, მოსახლეობის ამბობს, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როცა ეკითხებიან, იმართება ასე ქვეყანა, ისინი ამბობენ, რომ არა და ადამიანის უფლებები საქართველოში არ არის კარგად დაცული. ამ დროს ამ უფლებების ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, ლობისტიც და ადვოკატიც არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ ასეთივე ადეკვატური მხარდაჭერა არ არის. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ სიტუაციას, ცოტა ნაწყენი ხო არა ხართ და თუ პირიქით უფრო იმედიანად ხართ ამ ედისონ რისერჩის კვლევის შემდეგ? იცით, რატომ უნდა ვიყო ნაწყენი, პირიქით კარგია, ანუ ჩვენ კიდევ გავაუმჯობესებთ ჩვენს საქმიანობას, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ჩვენი რეიტინგი მთავრობაზე, პარლამენტზე და სასამართლოზე მაღალია. ამიტომ ხო, ეს არის ის მოცემულობა. ჩვენ არასდროს არ ვცდილობთ, რომ რაღაცა მივყვეთ რეიტინგებს და მაღალი რეიტინგები გქონდეს. ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ არაპოპულარულ თემებზე და ესეც არის შესაძლებელია პრობლემა ეს აღქმაში მოსახლეობის შეიძლება ეს იყოს მნიშვნელოვანი საკითხი. რაც გასათვალისწინებელია, მაგრამ ასევე უნდა ითქვას, რომ ჩვენ ძალიან ბევრი გვებრძვის, ხომ? თქვენ ხედავთ, რომ იგივე მაგალითად სახელმწიფო, რომელსაც დამტკიცდა, რომ იყო ძალიან ბევრი ყალბი ანგარიში და ისინი ფაქტიურად ხელმძღვანელობდნენ ძალიან ბევრ ასე ვთქვათ კამპანიას, საინფორმაციო fake ასე ვთქვათ ყალბ კამპანიას, ეს ყველაფერი ძირითადად უმეტესწილად და მნიშვნელოვნად იყო მიმართული ჩვენს წინააღმდეგ. ხომ? ამიტომ ესეც არის რა თქმა უნდა გასათვალისწინებელი და ისიც არის გასათვალისწინებელი, რომ ჩვენ ასევე გვებრძვის რუსული პროპაგანდა, ხომ? იმიტომ რომ მათთვისაც ლიბერალური ღირებულებები, ადამიანის უფლებების დაცვა, დემოკრატია საქართველოში არის აბსოლუტურად მიუღებელი. მათ არ უნდათ რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს, ჩვენთან დაცული იყოს ადამიანის უფლებები, დამოუკიდებელი ინსტიტუტები გქონდეს და შესაბამისად ებრძვიან აბსოლუტურად ყველას, ვინც ცდილობს რომ ასეთი რამ მოუტანოს ქვეყანას. უფრო კონკრეტული მაგალითებიც მახსოვს პერსონალურად, მაგალითად ირაკლი კობახიძე და ასე შემდეგ, კონკრეტული გამონათქვამებით სამოქალაქო სექტორის მიმართ, ასე რომ უფრო კონკრეტული ადრესატებით შეიძლება ვიპოვოთ, მაგრამ კიდე კარგად ვართ, მინდა ვთქვა, რომ კიდე კარგი. აი, თქვენ ახსენეთ, მაღალი ვართ სხვა ინსტიტუტებზე შედარებით ნდობითო და ცესკოს აქვს ძალიან დაბალი რეიტინგი ნდობის აი ამ კვლევაში და წელს საარჩევნო წელია ამ ინსტიტუციის ასეთ დაბალ რეიტინგს როგორ აფასებთ? იცით რა, იმ ფონზე რაც ამ ქვეყანაში ვითარდება განსაკუთრებით საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით და რასაც ბოლო დღეების განმავლობაში და ბოლო თვეების განმავლობაში ხედავდით, პრაქტიკულად საერთოდ
რომ ნდობა არსებობს კონკრეტული ინსტიტუტებისადმი, ესეც კი მიღწევა შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ვნახეთ კონკრეტული დაპირება საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით და შემდეგ სრული 180 გრადუსიანი შემოbrunება. ხო, ამ ფონზე ძალიან რთული არის რომ საზოგადოება ენდოს კონკრეტულ ინსტიტუტებს. ახლა მესმის რომ ეს CESCO-ს პრობლემა ამ შემთხვევაში შეიძლება არ ყოფილა, მაგრამ იგივე CESCO-სთან და ზოგადად არჩევნების ადმინისტრირებასთან დაკავშირებით სამწუხაროდ ბოლო პერიოდის განმავლობაში ის ნდობა, რომელიც ისედაც მყიფე იყო, გარკვეულწილად გაიფლანგა, მათ შორის 2018 წლის არჩევნები, ახლა ჩვენ ამ ხელისუფლების პირობებში არ ყოფილა, იყო ყველაზე ცუდი არჩევნები, ხო, ეს არ ყოფილა მაინც დასკვნა მახსოვს ასეთი ხო და შესაბამისად ეს ყველაფერი აისახება საბოლოო ჯამში, იქ ბევრი პრობლემა არის საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტება, იქ რაღაც ინტერესთა კონფლიქტის საკითხები, იგივე ხარჯვასთან დაკავშირებული საკითხები და ასე შემდეგ. არის ბევრი მიმართულება, სადაც მათ შორის საარჩევნო ადმინისტრაციას მართებს კიდევ უფრო მეტი მუშაობა იმისათვის, რომ ნდობა უფრო მაღალი იყოს მათთან. ეიკა და ესე ვთქვათ, მიშა, ორივეს მინდა გითხოთ ეს შეკითხვა. დაგისვათ, გუშინ მართლაც სასიამოვნო მოულოდნელობა მივიღეთ. კი ველოდით რომ რაღაც შეთანხმება მოხდებოდა, მაგრამ განსაკუთრებით მე მგონი უფრო სასიამოვნოდ გაგვაკვირვა პოლიტიკური ლიდერების პათოსმა, ტონალობამ, ერთმანეთის გვერდზე დგომამ, საუბარმა და ასე შემდეგ. ანუ ესეც სანატრელი დაგვრჩა ამ ქვეყანაში, რომ ხო, ანუ ერთმანეთის ლანძღვაგინებისა და ძალიან ესეთი მკაფიო იარლიყების, ნეგატიური იარლიყების დაკიდების პარალელურად რითიც ძალიან გადაიღალა ეს ქვეყანა. მარტო კი არ გადაიღალა, დასუსტდა. რატო არის რომ გამოეპარა ამასობაში ერთმანეთის ლანძღვაგინებისა. მიხედავთ იმისა, რომ მართლაც ბევრი დიდი რამე გვემუქრება საფრთხის სახით. პატარა საფრთხეზეც კი უკვე ზოგჯერ არაადეკვატურად ვრეაგირებ, იმიტომ რომ არ გვაქვს განცდა, რომ ამ ქვეყანას თვითორგანიზების სახელმწიფოს მეშვეობით დაცვის უნარი გააჩნია. ამიტომ მართლა ყოველას ინტერესია, მათ შორის ქართული ოცნების მხარდამჭერების თუ ოპოზიციის მხარდამჭერების ინტერესებში, რომ ეს შეიცვალოს ეს მიდგომები. თქვენ როგორ აფასებთ მიღწეულ შეთანხმებას და არასამთავრობო ორგანიზაციებმა რა უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ პოლიტიკურ დონეზე მიღწეული შეთანხმებები რეალურ ცხოვრებაში კიდევ უფრო ეფექტური იყოს. ჩემთვისაც სასიამოვნო სიურპრიზი იყო ეს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს შეთანხმება შედგა. მართალია ჩვენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები ვითხოვდით პროპორციულ სისტემას და ნამდვილად გვეგონა, რომ ამ შემთხვევაში ამ ფოკუსის გადატანა არ იყო სწორი და თქვენც ეჭვით ხომ არ უყურებდით ცოტა არ იყოს ამ პროცესს თავიდან. ხო, ეჭვით შეიძლება არა, მაგრამ ჩვენ ვფიქრობდით, რომ მაინც ჯობდა, რომ ერთ კონკრეტულ საკითხზე გაერთიანებულიყო ყველა, მაგრამ მიუხედავად ამისა, რა თქმა უნდა მივესალმო ამ ყველაფერს და ცხადია, ეს არის ბევრად უკეთესი იმ სისტემაზე, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს, მაგრამ რა არის, იცით, აი უკვე მესამე ჯერ გვპირდება ქართული ოცნება, რომ შეცვლის საარჩევნო სისტემას. ანუ პირველად იყო ეს პირველი საკონსტიტუციო რეფორმა, რომ ჩაატარეს, მაშინაც დაკვირდნენ, გადაიფიქრეს, აი ამის წინაც იგივე გააკეთეს და ახლა უკვე აი ეს დაპირებაა. იმედი მაქვს, რომ ისინი არ შეცვლიან თავიანთ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ეს იქნება მათთვის პირველ რიგში სავალალო და ძალიან ცუდი. მე საერთოდ ჯამში მინდა ვთქვა, რომ კარგი და დემოკრატიული საარჩევნო სისტემა ყველასთვის კარგია. ანუ ქართული ოცნებისთვისაც კარგია და არ არის არც ერთი პარტია, რომლისთვისაც განსაკუთრებულად კარგია ეს. ანუ ყველასთვის ძალიან კარგია. შედეგები აჩვენებს თან, რომ ვერც ერთი პარტია ვერ იმსახურებს მოსახლეობის იმ რაოდენობის ნდობას, რომ დამოუკიდებლად დააკომპლექტოს მთავრობა და ასე ვთქვათ მონოპოლისტური მდგომარეობა დაიბრუნოს. სამწუხარო ამ ყველაფერში ის არის, რომ აღმოჩნდა, რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები ჩვენზე უფრო მეტად ზრუნავენ, ანუ ქვეყანაზე, მოსახლეობაზე, საზოგადოებაზე, ხო? მან აღმოჩნდა რომ ეს იყო ის მოცემულობა და რა თქმა უნდა, მათ ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ ამისთვის, მაგრამ კიდევ მნიშვნელოვანი ალბათ ის არის, რომ ამ გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა შევხედოთ ამას და ყველაფერი გავაკეთოთ, რომ ეს გადაწყვეტილება არ იქნა შეცვლილი, პოლიტიკური პარტიებისთვის მნიშვნელოვანია, რომ უკვე კამპანიაში ჩაერთონ. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მოქალაქეებმა ვიცოდეთ, რას აპირებენ, რა უნდა შეცვალონ. ხო, აი თქვენ ნახეთ, რომ ძალიან დაბალი არის ნდობა ინსტიტუტებთან მიმართებაში. ხო, ეს ნდობა არ გაიზრდება, თუ არ ჩატარდება კონკრეტული რეფორმები, იგივე სასამართლოსთან მიმართებაში, სამართალდამცავ რა თქმა უნდა ვიცოდეთ, რას აკეთებენ ისინი, მათ შორის სიღარიბეს დაძლევასთან დაკავშირებით, ხო?
რამდენი ჩვენი მოქალაქეა, რომელსაც როგორ უჭირს და მათ არ იციან და მათ აქვთ შეგრძნება, რომ მათი პატრონი არავინ არ არის, რომ ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, არავინ არ შეეხება მათ პრობლემებს. ამიტომ ამ მოსახლეობას და მათ შორის 1/13 ხო არის ის, რომელსაც არავინ არ მოწონს და ოპოზიციამაც და ყველამ უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისთვის, რომ ეს ხალხი გამოიყვანოს და დააჯეროს მომავალში, ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იზიარებ თუ არა თქვენ ესეთ ფრთხილ ოპტიმიზმს მიღებულ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, პირველ რიგში რა თქმა უნდა, არ შეიძლება არ მიესალმო, როდესაც ამ ქვეყანაში რაღაც საკითხზე კონსენსუსი შეიძლება იქნას მიღწეული და ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც საარჩევნო სისტემას ეხება, მე ვთვლი, რომ ეს შეთანხმება არის ერთგვარად ისტორიული, იმიტომ რომ იძლევა საშუალებას, რომ აი ამ უმნიშვნელოვანესი არჩევნების წინ ქვეყანა გამოვიდეს პოლიტიკური კრიზისიდან და ჩვენ გადავერთოთ სწორედ უფრო მშვიდ, სტაბილურ წინასაარჩევნო რეჟიმში, სადაც პოლიტიკურ პარტიებს ექნებათ საშუალება მოეზადონ მშვიდად და არა ვთქვათ ქუჩის აქციების პროცესით, არამედ ჩვეულებრივი წინასაარჩევნო კამპანიის პროცესში ჩაერთონ. ცხადია, ჯერ ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი ჯერ კიდევ მაინც დაპირება, ან უნდა ვნახოთ ყველაფერი ფურცელზე, უნდა ვნახოთ რომ არენდობით ასე ვთქვათ. არა, არ ვენდო იცი რა, ხო, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში გამოცდილება გვაქვს ყველას, მაგრამ იმედი მაქვს რომ ამ ეტაპზე იმ ფონზე, როცა საერთაშორისო აქტორების მედიაციით მოხდა ეს პროცესი, ყველა დარჩება ერთგული თავისი ამ შეთანხმების. მნიშვნელოვანი არის რომ ის საარჩევნო ოლქების გადანაწილებაც იყოს მაქსიმალურად სამართლიანი. ცხადია, ეს არ არის სრულად პროპორციული, რა თქმა უნდა, ეს არ არის ის, რასაც ჩვენ ვითხოვდით, მაგრამ ეს არის გაცილებით უკეთესი ვიდრე დღევანდელი მოცემულობა და მართლაც თქვენი კვლევაც აჩვენებს და პრინციპში ყველა კვლევა აჩვენებს ისედაც, რომ მართლაც არც ერთ პარტიას უბრალოდ ფიზიკურად არ აქვს იმის რესურსი და ვერ უნდა ქონდეს შესაძლებლობა, რომ ერთპიროვნულად დააკომპლექტოს ასე არ ფიქრობს ქართული ოცნება საჯარო განცხადებებში. გიორგი მწერენ კი მითხრა, ეხლა ჩვენ ზუსტად ვიცით ისინი რას ფიქრობენ, გამოცნობა შეგვიძლია პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, პოლიტიკის გამშუქებელ ჟურნალისტებს, მაგრამ მათი რიტორიკა არის, რომ კოალიციური მთავრობა არ დაჭირდებათ, მათ აქვს საკმარისინდობა და ასე ეხლა რა მინდა რომ გითხო მიხეილ. თქვენ გაქვთ კარგი გამოცდილება, როგორ ინარჩუნებს ხოლმე ხელისუფლება ძალაუფლებას. არის ბევრი ხრიკი, რომელსაც თქვენ ზეპირად იცნობთ, ყველა არჩევნებში ეს თითქმის იდენტურია. აი ამ ხრიკების ამუშავების პერსპექტივაზე მინდა გითხოთ, იმიტომ რომ საარჩევნო გარემოს ასე ვთქვათ, დამშვიდება იყო მთავარი მოთხოვნა და არა მარტო პროპორციული, ასე ვთქვათ, მიღება, ხო? ეს ორი რამ, ეხლა ეს არ ნიშნავს გუშინდელი შეთანხმება არ ნიშნავს, რომ ჩვენ საერთოდ საარჩევნო გარემო გვექნება იდეალური და დემოკრატიული, ხო? ერთი საკითხი არის ის, რომ საარჩევნო გარემოს საწყისი სტარტი მაინც იყოს მაქსიმალურად ნეიტრალური და ასე ვთქვათ, პოლარიზებისგან სრულად დაცლილი ვერ იქნება, მაგრამ შეიძლება ნაკლებად პოლარიზებული და სტაბილური და ამის წინაპირობას ქმნის ეს შეთანხმება. რა თქმა უნდა, ამ შეთანხმებას უნდა იმპლემენტაცია და სხვათა შორის ეს არ არის ერთადერთი საკითხი, აი კითხვა დაისვა, რომ კიდევ რა უნდა გაკეთდეს და არასამთავრობო სექტორმა მათ შორის რა შეიძლება გააკეთოს. არის კიდევ ცალკე საარჩევნო რეფორმის სამუშაო ჯგუფი, რომელშიც ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი განიხილება, მათ შორის იგივე საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების საკითხი, ადმინისტრაციული რესურსების საკითხი, თუ სხვა მნიშვნელოვანი საკითხი, იგივე პოლიტიკური პარტიების ფინანსების საკითხი, სადაც სხვათა შორის ქართული ოცნების წარმომადგენელი ვარიანტი საკმაოდ მისასალმებელი ამ ნაწილში პოლიტიკური პარტიების ფინანსებში. იქ არის სხვა საკითხები, რაზეც გვაქვს ბევრი განსხვავებული აზრი. ამ საკითხებზე ვერ გავაგრძელებთ, მაგრამ თქვენ ძალიან აქტიური ხართ დამხრევი. დღეს თბილისში აჯარის ტელევიზიის საზოგადოებრივი მოძრაობის წარმომადგენლების პრესკონფერენციაც გაიმართა და ანუ პარალელურად მე არ მინდა რომ ჩავარდეთ რაღაც ისე ეიფორიაში რომ ყველაფერი მოგვარდა და ხვალიდან დაიწყება მედიის გაკონტროლების ცდელობა ძალსახად სახეს საარჩევნო გარემოში საარჩევნო კამპანია ანუ კი ამიტომ ამას ყველაფერს თქვენ ვიცი რომ მიადევნებთ და ჩვენ ძალიან აქტიურად მივადევნებთ თვალს საჭირო სოლიდარობასაც გამოვხატავთ მაგრამ ხელისუფლებას სჭირდება ამ ხრივ სერიოზული მონიტორინგი და შეფასებები ამის ენერგია თქვენ არ დაგელევოთ კი ვიცი მადლობას გიხდით მოგზაურობისთვის მინდა რომ მოგილოცოთ ახალი სტუდიები და ახალი მადლობთ დიდი მადლობა სასიამოვნო იყო სოფსანამ შემდეგ სტუმრები შემოგვიერთდებიან ბარემ თქვათ რომ ეს სტუმრები ჩვენთვის ახლობელი ადამიანები იქნებიან უთხრათ მაყურებელს ერთ-ერთი ჩვენი აქტიური პარტნიორი ვიცე-პრეზიდენტი ედისონ რისერჩის ქალბატონი ნინო ჯაფარიძე რომელიც გარდა იმისა რომ ამერიკის მოქალაქეა და ზოგადად ამერიკის შეერთებულ შტატებში და მსოფლიოს მასშტაბით სოციოლოგიურ კვლევებში და ამ ტიპის მიმართულებით სერიოზული გამოცდილება აქვს დაგროვილი
ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენთან ერთად იქნება ჩვენი არხის გენერალური დირექტორი ზუკვა გუმბერიძე, რომელიც მედიის შევიწროება ვახსენეთ ჩვენ და ამ ნაწილშიც უნდა აღვნიშნოთ მისი სახელი და გვარი სიაშია, რომელთა მიმართებაშიც ეს დევნა მიმდინარეობს და მასაც სასამართლო შეაქვს საქმე, ასე რომ და ხელს აწერდა იმ წერილს, რომელიც გაიგზავნა ასევე ევროპარლამენტში. დაინტერესებული პირია საიმისოთ, რომ მედია იყოს თავისუფალი. მოდი დავიწყოთ ზუკა თქვენგან. კიდევ ერთხელ ტელემაყურებელს შევახსენოთ, რატომ აქვს ჩვენი არხისთვის და საზოგადოებისთვის ამხელა მნიშვნელობა ამხელა თანხების ინვესტირებას ამ მიმართულებით და რას ველი ჩვენ შემდგომში აი ამ საარჩევნო წლის განმავლობაში. მოგესალმებით, გიორგი სოფო. გილოცავთ ახალი სტუდიიდან ეთერის დაწყებას. ძალიან საინტერესო ეთერი გამოვიდა. ამასობაში. ედისონის კვლევისთვის მიზღვნილი ეთერი გამოვიდა, ძალიან საინტერესო, მადლობა თქვენ. იმედი მაქვს მაყურებელიც ასე ფიქრობს, მადლობა. იმედი მაქვს მეც. კვლევები არის ძალიან მნიშვნელოვანი, ბუნებრივია, მნიშვნელოვანი კომპონენტი დემოკრატიული ცხოვრებისთვის, მნიშვნელოვანი კომპონენტი იმისათვის, რომ საზოგადოებას ჰქონდეს საშუალება, რომ მათი არჩევანი უშუალოდ არჩევნების დღესაც იყოს ინფორმირებული და მათ იცოდნენ თუ რას ნიშნავს მათ მიერ მიცემული ხმა ამა თუ იმ პარტიისთვის, რა არის ამა თუ იმ პარტიის, ასე ვთქვათ, შანსი გამარჯვების და ამ შემდეგ, ანუ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იყვნენ ინფორმირებულები და კვლევები არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ უშუალოდ არჩევნების დღეს ჩვენ ბევრჯერ გვინახავს, როდესაც მაგალითად საპრეზიდენტო არჩევნების დღეს ხელისუფლების წარმომადგენლები გამოვიდნენ ეთერით და თქვეს, რომ მათი ეგზიტ-პოლის მიხედვით ზურაბიშვილმა გაიმარჯვა პირველ ტურში, მიიღო 60%-ზე მეტი და ასე ვთქვათ, მეორე ტური არ იქნება. ესეთი ასე ვთქვათ, სტეიტმენტები, ესეთი გამოსვლები ბუნებრივია არასწორ ასე ვთქვათ, სტარტს აძლევს რიგ მოვლენებს და სწორედ ედისონ მეორე მხარის იყო ედისონ რისერჩი, რომელმაც თქვა, რომ მეორე ტური იქნება, რომ პირველ ტურში კანდიდატებმა მიიღეს დაახლოებით თანაბარი ხმები და ვერც ერთმა ვერ შეძლო პირველ ტურში გამარჯვება. სწორედ ეს აძლევს პოლიტიკურ პროცესს საშუალებას, რომ განვითარდეს სწორ კალაპოტში და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მკვლევარი ორგანიზაცია იყოს სანდო, როგორც გლობალური მასშტაბით, რაც ამ შემთხვევაში ედისონზე თამამად შეგვიძლია თქვა და ამას გარდა იცნობდეს იმ ქვეყნის კონიუნქტურას, სადაც ის უშუალოდ კვლევას ატარებს, რაც ასევე ედისონის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია თქვა, რომ მრავალი წელი არის ედისონ რისერჩი უკვე საქართველოში ატარებს როგორც პოლიტიკურ კვლევებს, ასევე ეგზიტ პოლებს. ამაზე უშუალოდ კალაპოტინოს მივცეთ შეიძლება. ჩვენი ერთი საჩქარია ძალიან. ჩვენ ასე ხელსარიელი დაგვხდით, მაგრამ გულთბილად ედისონი თქვენი პარტნიორია და გილოცავთ ასეთ წინვალე. ნამდვილად არის ეს ამბავი საამაყო. ფორმულასთან ერთად დავდებ აგერ. ქალბატონინო, ზურაბი საუბრობდა ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტზე პოლიტიკურ პროცესთან მიმართებაში ამ კვლევების. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაც მის საუბარში გამოიკვეთა, არის ასევე პოლიტიკური სტაბილურობისათვის ხელის შეწყობაც. ხო? როდესაც პოლიტიკურ მოთამაშეებს, რომლებიც სხვა ტიპის ბერკეტებს ფლობენ, მაგალითად ხელისუფლებაში, არ ქონდეთ თუნება манипулირება მოახდინონ რეალური შედეგების. აი ედისონ რისერჩი ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესო ორიენტირი აღმოჩნდა საპრეზიდენტო არჩევნებში. აღიარა ეს ხელისუფლებამ კიდეც, შემდეგ მეორე ტურით ჩატარდა, იქაც მონაცემები ძალიან დაემთხვა ერთმანეთს. ედისონ რისერჩის შესახებ კიდევ ერთხელ გვიამბეთ, რომ ჩვენო საზოგადოებამ იცოდეს, რამდენად მართლაც გლობალურ და მაღალი კვალიფიკაციის ორგანიზაციასთან გვაქვს ჩვენ საქმე და შემდეგ გადავიდეთ დღევანდელ უბრალოდ კვლევების დღევანდელ შედეგებზე. ედისონი ფორმულასთან ნაწილშიც საინტერესოა, რა დაგვრჩა წინ. კი ბატონო, ესე იგი ედისონ რისერჩი, როგორც იცით, ამერიკული კომპანია არის, ერთადერთი კომპანია, რომელიც ექსკლუზიურად ამერიკული ტელეარხებისთვის, თქვენ გადაცემის დასაწყისში ახსენეთ, ჩამონათვალი CNN, CBS, NBC და ასე შემდეგ, ყოველი არჩევნების დროს, ადგილობრივი არჩევნები იქნება ეს საქართველოში, უკაცრავად ამერიკაში primaries, შტატებში, როგორც იცით, ეხლა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი სამშაბათი დღის არჩევნები, სადაც დემოკრატიული პარტია ირჩევდა თავის კანდიდატს საპრეზიდენტოს. ანუ ეს იქნება შტატების შიგნით არჩევნები თუ მთელი ქვეყნის მასშტაბით საპრეზიდენტო არჩევნები თუ კონგრესის არჩევნები, ედისონი ატარებს ყოველთვის exit polls და ეს ნიშა გვაქვს ძალიან კარგად განვითარებული და ამ ცოდნას
ხშირად მოვახმართ საერთაშორისო ასპარეზზე და საქართველოში ზურაბმა სწორად ახსენა, რომ პირველად არ ვართ, უკვე მე პირადად 2017 წლიდან საქართველოში 2017 წლის არჩევნებიც ჩავატარე და exit poll-ი, წინასაარჩევნო კვლევებიც, 2018 წლის პირველი და მეორე რაუნდით საპრეზიდენტო არჩევნების და გვიხარია, რომ შარშანდელი წლის ნოემბრიდან ფორმულასთან თანამშრომლობით ჩავატარებთ 6 წინასაარჩევნო კვლევას და ასევე არჩევნებში 4 ოქტომბრის თვეში დანიშნულ არჩევნებში exit polls. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ მიკერძოებული კომპანია, ჩვენი ინტერესი, ერთადერთი ინტერესი არის, რომ წარმოვაჩინოთ საქართველოს მოსახლეობის რეალური აზრი, ყოველნაირი მიკერძოების გარეშე და ეს გადავცეთ მოსახლეობას და როგორც ხედავთ წინასაარჩევნო კვლევებში ჩვენ არ ვეკითხებით მხოლოდ პოლიტიკური შინაარსის მქონე კითხვებს, ანუ ვის აირჩევდით, ხვალ რომ იყოს არჩევნები. ჩვენ გვაინტერესებს მთელი ქვეყნის მდგომარეობა, მოსახლეობის აზრი. ამიტომ გვაინტერესებს თქვენი მიგნებები, თქვენ ახსენეთ, რომ თქვენ მიუკერძოებელი ხართ ობიექტური დამკვირვებელი, აი ამ კვლევაში თქვენთვის მიგნება რა იყო? ჩემთვის საკუთრებით დინამიკაში წინა კვლევასთან რომელიც გასულ წელს ჩატარდა. დიახ, დინამიკაში შეიძლება ითქვას ის, რომ სტაბილური არის საქართველოს მოსახლეობის აზრი იმის თაობაზე თუ როგორ ვითარდება ქვეყანა. უკმაყოფილების დონე არის ძალიან მაღალი, რაც არტყავს და აზიანებს და უმძიმებს მდგომარეობას ყველა პოლიტიკურ პარტიას, ხელისუფლებას, განსაკუთრებით რომელმაც ვერ შესძლო მიმართულება ქვეყნის განვითარების წარმართოს ისეთ რაკურსში, სადაც მოსახლეობას დაანახავდა, რომ ქვეყნის მიმართულება უმჯობესდება. ადამიანის ყოფა უფრო მარტივი ხდება. გაჭირვებული არის საზოგადოება. თქვენ როგორც ხედავთ, ნომერი 3 მთავარი პრობლემა შეიძლება ჩაითვალოს ეკონომიკურ პრობლემად. ფასების ზრდა, უმუშევრობა, ეს პრობლემა არა მარტო ამ ხელისუფლების დროს სახელდებოდა საქართველოში როგორც მთავარი პრობლემა, არამედ წინა მთავრობის დროსაც, ანუ რომ ვისაუბროთ ისტორიულ განვითარებაზე ქვეყნის, საქართველოს მოსახლეობა სურს, რომ უფრო დიდი და უფრო უკეთესი ტემპით ვითარდებოდეს ეკონომიკაც და დემოკრატიის ხარისხი, თუ შეიძლება ამაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველო დარჩეს რეფორმატორად, ოღონდ არ უნდა მხოლოდ ვსაუბრობდეთ რეფორმებზე, უნდა ვსაუბრობდეთ რეფორმების შედეგებზე და ითქვას უნდა ის, რომ მოსახლეობა ვერ ხედავს ამ რეფორმებს, რეფორმები შეჩერებული არის, როგორც ნახეთ კვლევიდან, სასამართლოს არენდობიან, პოლიტიკურ პარტიებს არენდობიან, მთავრობას, ხელისუფლებას, პარლამენტს არენდობიან, ანუ იმ ინსტიტუტებს, რომელსაც უნდა შექმნას ქვეყანაში საღი, ჯანსაღი, დემოკრატიული გარემო, კრიტიკა არის მათი მიმართულებით. თქვენ შეცდომი პრობლემები დაასახელეთ, ამჯერად ის კიდე ცალკე საქმე და ამისთვის ცალკე კონტრაქტია საჭირო ალბათ პოლიტიკური მოთამაშეების, რომ თქვენ ურჩიოთ მათ, რა უნდა გააკეთონ საიმისოდ, რომ მოსახლეობის ეს თქვათ უნდობლობა და ნეგატიური განწყობა გადაზარდონ პოზიტივში, მოიპოვონ მხარდაჭერა, არჩევნებზე უკეთეს შედეგი აჩვენონ. ჩვენ ახლა ვისაუბრეთ გუშინ მიღწეულ შეთანხმებაზე, რომლის საქმის კურსშიც თქვენ ბრძანდებით და სწორედ აი ამ კვლევის და გუშინდელი შეთანხმების კონტექსტურად დაკავშირება თუ შეიძლება რამენაერად, თუ ხედავთ, რომ მაგალითად ქართულ ოცნებამ რაღაცა ისწავლა, დასკვნები გამოიტანა აქედან გამომდინარე, ხო? მაგალითად პოლიტიკური სპექტრით უსწავლობს საკუთარ შეცდომებზე. მაგალითად თქვენს კვლევაში, რომელიც ჩვენ დღეს საზოგადოებას ვაჩვენეთ, ნაჩვენები იყო, რომ მიუხედავად სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნებისა და შეხედულებისა და თვით გიგი უგულავასადმი წარსულში დამოკიდებულებისა, მოსახლეობის გამოკითხულთა აბსოლუტური უმრავლესობა ამბობს, რომ ეს იყო მცდარი გადაწყვეტილება, არასწორი, რამაც მართლმსაჯულებისადმი ნდობა დაუქვეითა. შესაბამისად, როცა ხელისუფლება დღეს ოპოზიციას უთანხმდება იმაში, რომ პოლიტიკური мотиваციით დაპატიმრებული პირები ციხიდან გაათავისუფლოს, როგორც არ უნდა დაარქვან ამას, ხო? ეს გარკვეულწილად არის პოზიტიური პასუხი ამაზე, სწორად იქცევა, იმიტომ რომ ხალხის უმრავლესობას ხედავს აქ, რომ ეს პოლიტიკური მართლმსაჯულების ნაწილი არის. ანუ ხედავთ თუ არა თქვენ რესურს, თუნდაც საქართველოს ხელისუფლებაში, რომელიც ძალიან რთული ბუნებისაა, რომ აი ედისონ რისერჩის კვლევებიდან გამოიტანოს შესაბამისი დასკვნები და ქვეყნისთვის სასარგებლო გადაწყვეტილებები მიიღოს. მასალა ძალიან დიდია, იმედი მაქვს, რომ მოისმენენ და დავამატებდი იმას, რომ ხელისუფლებაში მყოფ პარტიას, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვხედავთ, რომ დღეს რო იყოს არჩევნები 29% მისცემდა ხმას ალოკაციის გარეშე, მარტო
მარტო ალოკაციის გარეშე ვისაუბრებ. ორი რესპონდენტის მხრიდან იყო დასმული ამასთან დაკავშირებით. გავუსვით ხაზი რამდენი არის ჯერ კიდევ გადაუწყვეტელი და ჩვენ არჩევნებამდე კიდევ ერთი 7 თვე ხო გვაქვს დარჩენილი, ამიტომ არ არის ტელეარხმა მიაწოდოს მხოლოდ ალოკაციით მონაცემები, იმიტომ რომ ძალიან შორს ვართ. არჩევნებამდე ბევრი რამე მოხდება ქვეყანაში კიდევ და ალოკაციით თუ ალოკაციის გარეშე თუ შევხედათ ჩვენ ამ მომრჩეველს, რომელიც გვეუბნება, რომ ხვალ რომ იყოს არჩევნები, მივცემდი ამ პარტიას ხმას. მინდა ვუთხრა ყველა პარტიას, რომ მხოლოდ და მხოლოდ ოცნებასა და ეროვნულ მოძრაობას გააჩნია ნაციონალურ მოძრაობას გააჩნია მეტნაკლებად სტაბილური, committed, აი ნამდვილად ამბობენ, რომ არ შეიცვლიან აზრს არჩევნებში. დარწმუნებული ამომრჩეველი, კი ბატონო. არის ამომრჩეველი. სხვა პარტიებს რაც შეეხება, იქ უფრო პრობლემატური სურათია. ანუ თუ ვთქვათ 50% ბატონი ნათელაშვილის პარტიისა ამბობს, რომ გადაწყვეტილება მყარია, 50 ამბობს, რომ არ არის მყარია და უფრო უარესი შედეგი აქვს კიდევ პატრიოტთა ალიანს და სხვა პარტიებს. ანუ ბრძოლა ამომრჩევლის ნდობისთვის, რომ უჩვენო, რომ გაგაჩნია იდეები, დაპლა და გეგმები და არა მხოლოდ ის, რომ ლიდერი ხარ და ზოგიერთ პარტიას ლიდერი ვინ არის, ესეც კი გაურკვეველია. თავარი არის, რომ მოხდეს ამომრჩეველთან კონტაქტი და გეგმის ჩამოყალიბებული გეგმის მიწოდება და ისე ნუ მოიქცევიან, რომ შეპირდებიან და მერე სუნთლიანად დაავიწყდება თუ რას შეპირდნენ. ჩვენ შემოგვემატა კიდევ ერთი მიხეილ შვილდაძე არ არის ამ ტელევიზიაში. პოლიტიკური სატირის სახეა ამ ტელევიზიას, მიხეილ შვილდაძე. ჩვენ ძალიან სერიოზული ტექსტები და სერიოზული პროცენტებით საუბრობთ აქ აგერ უკვე თითქმის 2 საათის განმავლობაში და შენგან ველით შეფასებას იმ მონაცემების, რომელიც უკვე ნახე, იმ რეალობის გათვალისწინებით, რაც გვაქვს ქვეყანაში. და იმ ბექგრაუნდის გათვალისწინებით, რაც აი მოძრაობიდან მოყოლებული აქვს მიშას, რომელსაც როგორც ტელევიზიაში, სწორედ პოლიტიკური სატირის წამყვანი. ხო, არ ვიცი როგორ გავამივა, მაგრამ მეც ჩემი აზრები რო ვიცი, რაზეც მე ფიქრებოდა, საკმაოდ რთული და მათემატიკური არის ის, მაგრამ შევეცდები რომ სატირულად მოყვება. ხო, არ ვიცი, რამე გასაგებად მაინც აუხსნა. პირველი რაც თავარია, ჩემი აზრით, რაც ჩანს ამ კვლევაში არის დინამიკა. საით არის დინამიკა, ანუ საით იქნება ზრდა, რა ვინ გაძლიერდება მომავალში და ვისი პოზიციები ნელ-ნელა უკან იხევს. ყველაზე რთული ჩემი დაკვირვებით არა მხოლოდ პოლიტიკაში, ზოგადად ცხოვრებაში არის ინერციის ცვლილება. ანუ უკან დახევიდან მოკრეფა და წინ წასვლა და ისევე როგორც როცა წინ მიდიხარ, ძალიან ძნელია ესე შეცდომის დაშვება, რომ ერთბაშად უკანსვლა დაიწყო. ამიტომ ამ თვალსაზრისით ამ კვლევამ ეს გამოაჩინა, რომ დინამიკა არის იგივე რაც ჩანდა ბოლო წლების განმავლობაში, ნელ-ნელა გამოკვეთილია, რომ ხელისუფლება ნელ-ნელა მცირდება, ოპოზიციურ ფლანგზე ნელ-ნელა გაძლიერება შეინიშნება, ის რომ მოსახლეობის უკმაყოფილება იზრდება, ეს მუდმივად გამოკვეთილად ცხადია, მაგრამ ეს არ არის დაუშვათ 77-78% რო ამბობს, რომ აქ დემოკრატია არ არის და რაღაც არასწორი მიმართულებით ვითარდება და რაღაც ძალიან დიდი რაოდენობით უკმაყოფილო ადამიანები პოლიტიკურ განლაგებაში არ ჩანს, ესე გამოკვეთილად არ არის, ხო? ამის კაპიტალიზება არ ხდება. ხო, ამის კაპიტალიზება უკვე პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, მხარდაჭერაში ვერ არის მომხდარი, მაგრამ ახალი საინტერესო ტენდენცია რაც არის აი ის იყო რომ გამოჩნდა როგორ მიცემენ ერთმანეთის კანდიდატებს ოპოზიციური პარტიები და იქ ჩანს რომ სადღაც დაახლოებით 10% და 8% არის ანუ როგორ რა დავარქვა ამას რაღაც ტერმინი შეიძლება არსებობდეს რომელიც იკარგება ანუ დაახლოებით 20%-ია 18-20% ხო იკარგება არ მიდის სხვა პარტიასთან და თუ თვითიზოლირებას ახდენს მაგრამ უმრავლესობა მაინც მიდის იქ საბოლოო ჯამში არ ვიცი ის ალოკაცია თუ რაღაც სხვა მეთოდი იყო როგორც მარტივად რომ დავინახოთ ის 53-47 განლაგებაში ასე ვთქვათ ანუ დემოკრატიული ოპოზიციური ფრონტი 53% აი ამ 40% იყო ქართული 20% დანაკარგი შიგნით ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მაგაზე მუშაობა ამიტომ ოპოზიციამ უნდა გააგრძელოს საუბარი ერთმანეთის ამორჩეველთან რა არა მხოლოდ მარტო თავის თავთან არამედ ერთმანეთს უნდა ესმოდეთ ყოველთვის რომ ბევრ ხალხს ელაპარაკებიან მარტო თავის ამორჩეველს არ ელაპარაკებიან თითოეული ეხლა რომ 2%-იანი პარტიები ჩანდა 1%-იანი პარტიები ჩანდა ზუსტად აი მანდ გაივლის
ქართული, ასე ვთქვათ, არ ვიცი, დემოკრატიის თუ რა დავკარბიდევ ზედმეტად მაღალი სიტყვაც დავარქვა, მაგრამ ამავდროულად პროცესი ძალიან მნიშვნელოვანი არის. ახლა ყველანი ვხვდებით, რომ ზუსტად ამ პატარა პარტიებზე გაივლის მათ მიერ საკუთარი ამოცანების შესრულებაზე და მეორე პრინციპულად საკუთარი პოზიციების დაცვაზე თანამშრომლობის უნარზე ოპოზიციის გაივლის ქართული დემოკრატია 2020 წლის არჩევნებში ეს იქნება უმნიშვნელოვანესი ფაქტორი. 100% მოსახლეობის ამბობს, რომ საქართველოში არის დემოკრატია. და ეს არ არის კარგი ინდიკატორი და ამ დღეს საუბრობდი თუ ეს შეთანხმება რას ნიშნავს. ეს არის თუ არა გარანტი, რომ ოქტომბრის არჩევნები მართლა იქნება დემოკრატიული. თუ ჩვენ მარტო ვიფიქრებთ იმაზე, რომ შეთანხმება მოხდა და ოპოზიციური პარტიები ვთქვათ, მაჟორიტარულ ოლქებში მართლა წარადგენენ ერთ კანდიდატს, თუ გინდ თავისი პარტიიდან არ იყოს და ამომრჩეველი მას მხარს დაუჭერს. ეს არის შეიძლება ეს ჩაითვალოს მიღწევად და წინასაარჩევნო გარემოს ხარისხის გაუმჯობესებად თუ არ გაუმჯობესდა წინასაარჩევნო გარემოს ველი მართლა თავისუფლად შეძლებენ თუ არა პარტიები წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარებას. შევეხოთ მედიას, ექნება თუ არა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს საშუალება რომ გამოვიდნენ და მიიღონ მონაწილეობა დებატებში არა მარტო საზოგადოებრივ არხზე, რომელსაც დიდი აუდიტორია არ აქვს, არამედ იმედზე, რუსთავზე და სხვა ტელეარხებზე, სადაც გადაკვეთა არ ხდება ამომრჩევლის დემოგრაფიულ მონაცემებში. ანუ თუ მე ვიცი რომ თქვენი არხისთვის ყველა არხზე უბრალოდ ყველასთვის კარი ღია. იქნება თუ არა ყველასთვის კარი ღია სხვა ტელე გადაცემებში. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და თუ ეს მართლა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ღერძი დემოკრატიული გარემოსი არ გაუმჯობესდა, მე ვერ ვხედავ დიდ იმედს, რომ ოქტომბრის არჩევნებში ამომრჩეველს საკმარისი ინფორმაცია ჰქონდეს, ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღოს. კი ბატონო, და აქვე ზურას უნდა ვკითხო აუცილებლად ფორმულას მაყურებელს გარკვეული გარანტიები რომ მივცეთ იმის, რომ ვიდრე ვართ ისეთები, როგორიც ვართ, მათ ექნებათ სანდო ინფორმაცია ამ არხისგან. ესეთები ვარ და ესეთები ნუ იყო და კიდევ უფრო უკეთესები. ვიდრე ამ ქვეყანაში ძალიან სწორი სიტყვა გიორგი, თუ დამეთანხმები, გამოცდილ ჩემს თუნდაც გამოვლილ პერიოდს მე შეცვლილი მაქვს არაერთი არხი აქ მოსვლამდე, ასე რომ ვიდრე წინასაარჩევნო ძალიან კარგი სიტყვა მედიასთან დაკავშირებით დამეთანხმები. სოფოს კითხვაში დავაზუსტებ. ჩვენ თლიანად არ გამოგვექვეყნებია კვლევა, თუმცა მე მქონდა საშუალება გავცნობოდი ძალიან ბევრ დეტალს. გადავღლედით მაყურებელს და ძალიან დიდ დროს აიღებდა ეს ყველაფერი. იქ ერთი მნიშვნელოვანი რამ მენიშნა, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის დემოგრაფიულ სტრუქტურაში ჩვენი ახალგაზრდობა შედარებით პასიურობას გამოხატავს პოლიტიკურ პროცესებში ჩართულობის და განსაკუთრებით არჩევნებში მონაწილეობის კუთხით. ასეა. რაც თავისთავად პირდაპირ აისახება არჩევნების შედეგებზე, იმიტომ რომ შედარებით ასაკობრივი კატეგორია ადამიანების მაღალი ასაკის უკვე თავის ჩამოყალიბებული შეხედულებების, პარტიებისადმი დამოკიდებულების თითქმის ვერაფერს ვეღარ ცურის ამ ქვეყანაში არჩევნებიდან არჩევნებამდე. ანუ რაზეც მიშა საუბრობდა, რაზეც ჩვენ საუბრობთ, რაღაც მნიშვნელოვანი გარღვევები ჭირდება ამ ქვეყანას. ეს მიიღწევა მხოლოდ მათ შორის ახალგაზრდული კომპონენტის მაქსიმალური მობილიზებით. ეხლა ზურასთან რა კითხვა მქონდა, თქვენ შეგიძლიათ შემდეგ გააგრძელოთ და გადაცემას დასასრულისკენ წავიყვანთ. ფორმულას ამ თვალსაზრისით ძალიან კაფიო სტრატეგია გააჩნია, თავად უკეთესად ახსნია ამას, რა არის ჩვენი მისია განსაკუთრებით ახალგაზრდულ აუდიტორიასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ნინომ დღეს ამერიკის საელჩოს შეხვედრის დროსაც აღნიშნა და ხაზი გაუსვა, რომ 75%-ზე მეტი მოსახლეობის, ასე ვთქვათ, ტელევიზიიდან იღებს ყოველდღიურ ინფორმაციას და ეს მნიშვნელოვანი ფაქტორი რჩება, მაგრამ არა, ნდობა არ არის ტელევიზიების მიმართ როგორც იყოს ისე, მაგრამ პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ პრობლემა კი არა, პირიქით კარგია დინამიკა, რომ ინტერნეტი და სხვა საშუალებებით მოხმარება იზრდება და ამ ხრივ რავს თავაზობ ჩვენ განსხვავებულს ჩვენს აუდიტორიას. ინფორმაციის მიღება ინტერნეტით ახალგაზრდა სექტორში. ცხადია, რომ ახალგაზრდები იქნება ძალიან მნიშვნელოვანი კატეგორია, ასე ვთქვათ, რომელიც მათ შორის მნიშვნელოვნად გასაზღვრავს არჩევნების ბედს, იმიტომ რომ დღეს ჩვენ საქართველოში ეგეთი მდგომარეობა გვაქვს, რომ ხელისუფლებაში მყოფი ან ხელისუფლებაში ნამყოფი პარტიები არიან საკმაოდ ძლიერად წარმოდგენილები განსაკუთრებით რეგიონში და განსაკუთრებით უფრო მაღალი ასაკობრივი, ასე ვთქვათ, სეგმენტებში და ჯგუფებში.
და არსებობს თბილისი, რომელიც საკმაოდ ფრაგმენტირებულია, ასე ვთქვათ, თბილისში ამორჩეველი და ახალგაზრდები, რომლებსაც რომელთან დობა ხელისუფლების მიმართ არის შედარებით ნაკლები, სხვა ასაკობრივ კატეგორიებთან, სეგმენტებთან მიმართებაში, მაგრამ აქ არის მნიშვნელოვანი ერთი ფაქტორი, რომ სამწუხაროდ აქტივობა ახალგაზრდა ამორჩევლების ჯერჯერობით არ იყო ხოლმე არჩევნებზე ისეთი მაღალი, როგორც ეს არის მაღალი ასაკობრივ სეგმენტში და ამაზე უნდა იმუშაონ პოლიტიკურმა პარტიებმა, იმიტომ რომ სოფლიოში ზოგადად ეს ტრენდი არის ახალგაზრდების ქცევითი მოდელები, გამოყენება მათ შორის მედიების და შედარებით უფროსების არის რადიკალურად განსხვავებული. ყველგან ესეთი ტრენდი არის, ჩვენც მაგალითად ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი იყო აპლიკაციის გაკეთება, რომ ხო, ანუ ჩვენ როდესაც დავიწყეთ ფორმულა, ეს რაც სურვილი გქონდა, რომ ერთის მხრივ ეს ყოფილიყო პლატფორმა, სადაც შეიკრიბებოდნენ ერთი ღირებულების მქონე ადამიანები და მეორე მხრივ ჩვენ ტექნოლოგიურად უნდა ყოფილიყავით პლატფორმა, რომელიც აბსოლუტურად ყველას ფილოსოფიაში ყველა დაინტერესებულ ადამიანს ჩვენი კონტენტით მისცემდა ტექნიკურ საშუალებას, რომ მათ ჩვენი კონტენტი მოეხმარათ და სწორედ ამიტომ ვთქვათ, ინვესტირება დავიწყეთ აპლიკაციის მიმართულებით, იმიტომ რომ ახალგაზრდების მოხმარება, მედია მოხმარება დღეს სოფლიოში არის შეცვლილი, ტრანსპორტში, არ ვიცი, არასახლის მოხმარება, აუტოჰომ მოხმარება და ასე შემდეგ. და სწორედ ამიტომ ჩვენი, ასე ვთქვათ, ბრენდის DNM-ში არის ახალგაზრდებთან ურთიერთობა, უფრო ასე ვთქვათ, ჩვენ დღეს როდესაც რეიტინგებს ვაანალიზებთ, ყველაზე რთულად მიღწევად კატეგორიებში ეს არის ახალგაზრდები, დასაქმებულები, ის კატეგორიები, რომლებიც როგორც წესი ტელევიზიებს უჭირთ ხოლმე რომ მოიცვან, აი ამ კატეგორიებში გვაქვს კარგი შედეგები, ეს კარგი არის, მაგრამ ბუნებრივია ჩვენთვის გამოწვევა არის, რომ ჩვენი რეიტინგი ვერ გაიზრდება და ვერ გახდება ჩვენ ტელევიზია ლიდერებში რო შევიდეს, ამის საჭირო რომ სხვა ჯგუფებზე, ასაკობრივ სეგმენტებზე, სხვა გემოვნების მქონე ადამიანებზეც გავიდეთ. ამიტომ ვიკითხეთ მე სანდოობის ნაწილი, ასე იწყებოდა ჩემი კითხვა, რომ სანდოობის ნაწილი ყველა სეგმენტზე გათვლილია, მას არ აქვს ასაკობრივი კატეგორია, მედია უნდა იყოს სანდო და exit poll-იც რაც ჩვენ გვექნება არჩევნების დღეს, ეს არაა ყველა ტელევიზიის ფუფუნება, ამაზე ბევრ ფულს ხარჯავს ტელეკომპანია ფორმულა, ხო? აი, ზურას არჩევანი მინდა ტელევიზიის მხრივ ამაზე რომ გაგვცეს ეს პასუხი სანდოობის კუთხით არჩევნებამდე მედია, რომელშიც ჩვენ მუშაობთ, მაყურებელს რას ეთქვით? მედია, როგორც ყველა ბიზნესი, მედიისთვისაც არსებობს მოკლევადიანი და, ვთქვათ, გრძელვადიანი გამოწვევები და ინტერესები. უფრო ადვილია ხოლმე მოკლევადიანი ეფექტის მისაღებად, უფრო მეტი სიყვითლის შემოტანა, ასე ვთქვათ, უფრო სხვა ტიპის კონტენტის წარმოება, თუმცა ჩვენ როდესაც დავიწყეთ ოპერირება, ჩვენთვის არ იყო მნიშვნელოვანი მხოლოდ მოკლევადიანი ეფექტი და იმისთვის, რომ ტელევიზია გრძელვადიან პერსპექტივაში იყოს წარმატებული, პირველ რიგში ეს არის სანდო და მიუკერძოებელი საინფორმაციო გადაცემები, მიუკერძოებელი თოქ-შოუები და ასე შემდეგ. ამის გარეშე ეს არის ფუნდამენტი, რომლის გარეშეც გრძელვადიან პერსპექტივაში ტელევიზიის წარმატება შეუძლებელია და ჩვენი, ასე ვთქვათ, ხედვა, ჩვენი ფილოსოფია სწორედ ეგეთია, რომ ჩვენ მიუკერძოებელი სანდო ინფორმაციის საშუალებით და ასევე ნელ-ნელა დამატებული გასართობი კონტენტის საშუალებით, ჩემი ცოლის დაქალების საშუალებით, ახალი სერიალის საშუალებით, კულინარიული გადაცემის საშუალებით, მუსიკალური გადაცემის საშუალებით. აი ეს არის ჩვენი ხედვა, რომ აი ამ სანდო მიუკერძოებელ ხარისხიან ნიუს შემოშენებული გასართობი კონტენტი. აი ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, არჩევანი და რატომ გახდა ედისონი ფორმულის პარტნიორი, იმიტომ რომ ჩვენ გვჯერა, რომ თავარი ფასეულობები, რომლებიც ფორმულას არ შიდევს და რომელიც გინდათ რომ მიუტანოთ თქვენს აუდიტორიას, რაც აუცილებელია რომ საზოგადოებაში ინფორმირებულობა იმის შესახებ რომ ფორმულა არსებობს და სად უნდა გიპოვონ და როგორ უნდა გიხილონ, აუცილებლად მისატანიენ, რომ ჯერ არ იცის ბევრმა ამის შესახებ და ჩვენთვის ნამდვილად 100%-იანი
შევხვდით ერთმანეთს გავუგეთ, თანხმედე არის ფასეულობების, არანაირი ზეგავლენა თუ შედეგი ესე შეცვალე არ იქნება, ამიტომ ვართ პარტნიორები და არჩევნების დღეს მართლა საზოგადოება საქართველოსი და მსოფლიოსი, იმიტომ რომ ჩვენ გავავრცელებთ ინფორმაციას საქართველოში რა ხდება, ჩვენი პარტნიორების როიტერი როგორც იცით ედისონის პარტნიორი არის, მივაწვით ინფორმაციას თუ საქართველოში რა მოხდა. პირველები თქვენი არქის და თქვენი ყველანაირი სოციალური ქსელი საშუალებით გაიგებს აუდიტორია და მნიშვნელოვანი არის ახალგაზრდებზე ვისაუბრებ თუ შეიძლება ერთი წუთით რომ შექმე ქმნით ჯგუფებს საფრთხე არის იმისა და ეს უკვე ყველა მიცის ვინც ამ სფეროს იკვლევს რომ Facebook-ში შექმნილი ჯგუფები ხშირად რაღაც ჩაკეტილ წრეში არიან ერთი და იგივე ფასეულობების და არა მარტო ფასეულობის აი აზრის პოზიციის მქონე ხალხი ესაუბრება ერთმანეთს უზიარებს ერთმანეთს ინფორმაციას და თუ თქვენ გაქვთ სურვილი რომ გაფართოვდეს აი ეს არეალი და ობიექტური საინტერესო მრავალფეროვანი ინფორმაცია მიეწოდოს ახალგაზრდების უფრო დიდ ფენას მნიშვნელოვანია მოხდეს გარღვევა ამ რაღაც არსებული პატარა ჩაკეტილი წრის იმიტომ რომ შენ თუ ამ მიკრო საზოგადოებაში ხარ და მხოლოდ ამ რეალობით ცხოვრობ და რაც ემართება მოსახლეობის ზოგიერთ პიროვნებს წარმომადგენელს პოლიტიკურ პარტიას ხელისუფლების წარმომადგენელს ამიტომ არის რომ უშვებენ შეცდომებს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ არესმით საზოგადოების გულის გერა. ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზაა ეს სხვათა შორის. რადგან არ ხმარობთ. აუცილებლად გავითვალისწინებ. მიშა, გადაცემა უნდა დავამთავრო და სანამ დავამთავრო ჩვენს გადაცემას, აი ამ ზოგად კონტექსტში შენი რჩევები კიდე რომ მივამატოთ და განსაკუთრებით ფორმულას როგორც მულტიმედია პლატფორმის კუთხით რა წვლილი შევატანა შეუძლია არა მარტო ახალგაზრდების, არამედ აი როგორც ქალბატონმა ნინომ ბრძანა ქვეყანაში ჯერ ერთმანეთის უკეთესად გამოცნობი და შემდეგ გამაერთიანებელი ღირებულებების საერთო ინტერესების გარშემო საზოგადოების გამაერთიანებელი როლის ათამაშოთ. პირველ რიგში, როცა ამ ტელევიზიას იდეის დონეზე განვიხილავდით, პირველი და მთავარი, რაც ყველაზე ხშირად მასში რა სიტყვა ჟღერდა ერთმანეთში როცა ვლაპარაკობთ, იყო ეს ღირებულებები. და ეს ღირებულებები, რავი, ცოტა სასაცილოც იყო, თითქოს ისეთი რამეა რა ღირებულებებზე ექსკლუზივი ხარ, როგორ შეიძლება გქონდეს ღირებულებებზე, მაგრამ ხო, ერთგულება ღირებულებების ნამდვილად შეიძლება რა და იდეა ამ ტელევიზიის ეგ არის რომ ხელი შეუწყოს ამ ქვეყანაში რეალური ხელშესახები დემოკრატიის ჩამოყალიბებას, ხელი შეუწყოს ამ ქვეყნის მთავარი ფუნქციის შესრულებას, რომ ეს ქვეყანა, ეს სახელმწიფო იყოს გარანტორი თითოეული აქ მაცხოვრებელი თუ შემთხვევით მოხვედრილი ადამიანის უფლებები რომ იქნება დაცული საერთაშორისო დონეზე. აი ამის ეს არის ამ ქვეყნის დამოუკიდებლობის იდეა. დემოკრატია ამ ქვეყანას სჭირდება იმისთვის რომ განახორციელოს თავისი ყველა იდეა ადამიანებმა განახორციელონ საკუთარი მთავარი უფლება, ეს არის თავისუფლების და სიცოცხლის უფლება. დემოკრატია არის რომ საზოგადოებამ დაუშვას საკუთარი შეცდომები რა და არა ვიღაც სხვისი შეცდომები, რომელიც ზედმეტად გაერთობა ძალაუფლებაში ექსპერიმენტებით, ან საკუთარი იდეების გენიალობაში რწმენით იქნება ზედმეტად გატაცებული. მთავარი არის რომ რეალური დემოკრატია მივიღოთ ამ ქვეყანაში. ჩემი აზრით ფორმულა ეს უნდა გააკეთოს პირველ რიგში, იყოს გამაერთიანებელი ფაქტორი, ეს არის მთავარი რა, რომ ყველაზე მეტად საზოგადოება სჭირდება ახლა საუბარი ისეთ თემებზე, ეს ყველა ფიქრობს, მაგრამ უჭირთ საუბრის წამოწყება, უჭირთ ერთმანეთთან დალაპარაკება. მთელი ამ პროცესების განმავლობაში მე პირადად ვაკვირდებოდი, როგორ უჭირდათ ძალიან პატივსაცემ და ღირსეულ ადამიანებს ერთმანეთთან კონტაქტი რაღაც თემებზე, სადაც უბრალოდ გამოკვეთილიც კი იყო ხოლმე, რომ საერთო ინტერესით შეიძლება გქონოდათ, მაგრამ ნუ არ ვიცი, ეს ჩვენი თვისება არის თუ ამ ვითარებამ, რომელშიც ვიყავით ამ პოლარიზაციის რაღაც ზენიტში შესული საზოგადოება ფიქრობ რომ ვიყავით უფრო მეტად რა და პოლარიზაციის მაჩვენებელი დაკლებულია, იმიტომ რომ ვაკვირდებით რომ ადამიანები ერთმანეთზე ლაპარაკებიან. მე თვითონ ვატყობ Facebook-ის გვერდზე, მე არ გამიფილტრავს ჩემი Facebook-ის გვერდი და ბევრი ადამიანი არის გასართობი გადაცემის წამყვანი რო ვიყავი, მაშინ დამემატეს ბევრმა რა და შესაბამისად პოლიტიკური სიმპათიების მიხედვით არ ყოლე ვარ ხალხშერჩეული და ამიტომ მე თვითონ მაქვს ჩემს გარშემო ბევრად მეტ განსხვავებულ ადამიანთან უბრალოდ კონტაქტი ჩვეულებრივი, ამას ვგრძნობ პირად ჩემი აკაუნტის დონეზე და ვფიქრობ რომ ეს მიმდინარეობს, ეს პროცესი მიმდინარეობს ეხლაც. თავარი არის რომ
თავარი არის საზოგადოებას ვარწმუნოთ საკუთარი ძალა ერთის მხრივ და შევძლოთ დავაჯეროთ რომ ნათელი მომავალი არსებობს რა ოღონდ ერთი რამე ჭირდება შენი ხელით უნდა შექმნა რა სხვანაირად არ გამოდის. მგონი რწმენა იმისა რომ ამ ქვეყანაში ადამიანია მთავარი და საზოგადოებაა მთავარი თვითონ საზოგადოებას ნამდვილად ჭირდება. ძალიან გრძელი გადაცემა გამოგვივიდა, მაგრამ დღევანდელი დღისთვის გვეპატიება. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივაწოდეთ კვლევის შედეგების სახით. ედისონ რისერჩის დამსახურებით და ფორმულას დაკვეთით ჩვენ საზოგადოებას. ხვალიდან ფორმულას ახალი ამბების სამსახური აქტიურად გააგრძელებს გამოკეთილი სხვადასხვა სფეროს დამუშავებას, კიდევ უფრო ღრმა ინფორმაციის მიწოდებას და ანალიზს საზოგადოებისათვის. ამით ვიქნებით დაკავებული მეც და სოფოც, როგორც პოლიტიკური მიმოხილველები დავარქვათ ასე ჩვენი არხის. ეს ახალი სტუდია ამ საქმეში ძალიან გამოგვადგება, ეს ახალი ნიუსრუმი, ახალი ამბების სამუშაოს სივრცე, რა თქმა უნდა, პრაქტიკულობის თვალსაზრისით და უფრო კვალიფიციური, მაღალპროფესიონალური ჟურნალისტური პროდუქტის მომზადების თვალსაზრისით ბევრ ახალ შესაძლებლობას აჩენს, ამიტომ მე მინდა ჩემს კოლეგებს, ფორმულას ყველა თანამშრომელს და მის გულშემატკივარს მიულოცო ამ ახალი შესაძლებლობებით ეთერში განახლებული ეთერით გასვლა. მიულოცო იმ ადამიანებს, რომლებიც ჯერ შეიძლება არც გვიყურებენ და არ იციან რამდენს კარგავენ. მაყურებელს დამსახურება ჭირდება და ჩვენ მინდა უთხრათ ჩვენს ტელემაყურებელსაც და იმათაც, რომელიც აწი შეგვამჩნევს და დაიწყებს ჩვენს ყურებას, რომ ჩვენ ვეცდებით ყოველდღიურად დავიმსახუროთ თქვენი ნდობაც და პატივისცემაც, რადგან ჩვენ თავად გცემთ ქართულ ტელემაყურებელს ძალიან დიდ პატივს. დიდი მადლობა, უნდა გახსოვდეთ ყოველთვის რომ ჩვენ მუშაობთ თქვენთვის, მე პირადად ყველა ჩემ თოქ-შოუში ვცდილობ რომ დავსვათ თქვენი კითხვები და ოდნავ მაინც თუ ამას ვახერხებთ, მადლიერები ვართ, მეტი არაფერი გვეთქვით. მშვიდობიანი ღამე მინდა გისურვოთ, მადლობა უთხრათ ჩვენ სტუმრებს და შევხვდებით ამ სტუდიაში არაერთხელ.